მშვიდობისა 22 ივნისის საქმიანი დილდის ეთერს ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ვაკის მარშრუტის მგზავრებს დღეს დილიდან განსაკუთრებით ჭავჭავაძის გამზირზე მოძრაობა სრულად აღდგენილია. მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების ძირითადი ნაწილი დასრულებულია, თუმცა ჯერ გზა ბოლომდე დახაზული არ არის და თუ გინდათ რომ მოძრაობა შეფერხების გარეშე შეძლოთ, BMG-ზე ჩახედეთ გადაადგილების ინსტრუქციას. რუსთაველის გამზირზე მოძრაობა ამ უქმეებზე კონკრეტული მიზეზით შეფერხდა, თუმცა ცენტრალური ქუჩა და იქ მდებარე პარლამენტის შენობა ყურადღების ცენტრში კვირას საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის გამო იყო. პირველი მოსმენით ცვლილებები დამტკიცებულია 136 ხმა 5-ის წინააღმდეგ. ვიდრე საქმიან სტუმრებს და თემებს გაგაცნობთ დღევანდელი ეთერისა და ლოკალურად ცოტა გარეთაც გავიხედოთ, როიტერსი წერს, რომ ევროკავშირის ეკონომიკა განიცდის კოლოსალურ ვარდნას და ის შეიძლება 2020 წლის მეორე კვარტალში 13%-ით შემცირდეს. საერთაშორისო სააგენტო ამონაცემებს ევროკავშირის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელზე კრისტინ ლაგარდზე დაყრდნობით წერს. ევროკავშირის პარლამენტის პლენარულ სხდომაზე სამეზობლო და გაფართოების საკითხებში ევროკომისარმა აღმოსავლეთ პარტნიორობასთან დაკავშირებულ სესიაზე თქვა, რომ ევროკავშირი აღმოსავლეთ პარტნიორობის დასახმარებლად 2,5 მილიარდ ევროს გამოყოფს. ბრიტანელმა მომღერალმა და დიზაინერმა ვიქტორია ბეკემმა თავისი ბიზნესის გადასარჩენად $8 მილიონ სესხი აიღო. The Sun წერს, რომ 4 წლის განმავლობაში ბეკემის ტანსაცმლის ბრენდის ზარალმა $42 მილიონი შეადგინა. კორონავირუსის პანდემიამ კი კომპანია გაკოტრების საფრთხის წინაშე დააყენა. ილონ მასკმა ლოს-ანჯელესში მდებარე სახლი $29 მილიონ გაყიდა. New York Post-ი წერს, რომ Tesla-სა და SpaceX-ის დამფუძნებელს კიდევ 8 სახლი აქვს. მასკს გაჭირვების გამო ეს გადაწყვეტილება ნამდვილად არ მიუღიაო, თუმცა ვიდრე პიკი და მასკი ჩვენთან ამ გადაწყვეტილების მიზეზებზე ისაუბრებენ, ჩვენებურ არც ნაკლებად საქმიან სტუმრებს გადავხედოთ საქმიან დილას ეთერში. რა გამოწვევების წინაშე დააყენა კორონავირუსმა მევენახეობა, მეღვინეობის დარგი და რატომ არ უნდა ველოდოთ ყურძენზე სუპერ მაღალ ფასს. Forbes-ის რეიტინგით ნომერ მე-3 წარმოების მოცულობით ბადაგონის მაგალითი იქნება. ჩვენთან სასაუბრო გიორგი სალაყაია, ბადაგონის მფლობელი და აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთება საქმიანი დილას ეთერში. რაბედიელის არსებული მონაცემებით საქართველოს ტურისტულ სექტორს და იმ ადამიანებს, ვინც მასთან დაკავშირებული მიმართულებებიდან შემოსავალს იღებდა. გალტენ დაგარტის განახლებული კვლევით ანალიტიკოსები კახა სამყურაშვილი და თათია მამრიკიშვილი შემოგვიერთებიან. რა სტრატეგიით ხელმძღვანელობს სააგენტო აწარმოეს საქართველოში, რომელიც მოლაპარაკებებს 400-ზე მეტ გლობალურ კომპანიასთან გამართავს და მათთვის საქართველოს ბიზნეს შესაძლებლობების გაცნობას გეგმავს. თორნიკე ზირაგიშვილი სააგენტო აწარმოეს საქართველოში დირექტორის მოადგილე შემოგვიერთდება სტუდიაში სასაუბროდ. საავიაციო რუბრიკით ვაგრძელებთ საქმიან დილას ეთერს. გიორგი მოლოდინაშვილი ტრადიციული რუბრიკით შემოგვიერთდება და მისი სტუმარი დღეს ჯორჯ კარამანოსი, KPI Aviation Marketing Solutions მმართველი დირექტორი იქნება. ბექა ბაციკაძე უმასპინძლებს რუსუდან შერმადინს, იმერენსის კომერციულ დირექტორს. დავით კლდიაშვილთან კი დღეს სტუმარი თორნიკე რევიშვილი, დერივატივების პროექტის მენეჯერი იქნება და საუბარი შედგება კანონზე ფინანსური გირავნობის და დერივატივების შესახებ. რა არის დერივატივი? როგორ შეიძლება მისი პრაქტიკული გამოყენება და რა სახის ეკონომიკურ აქტივობას შეუწყობს ის ხელს. საქმიან დილას ეთერს ვიწყებთ. დღეს 22 ივნისია. დერივატივზე აუცილებლად ვისაუბრებთ გადაცემის ბოლო ნაწილში, თუმცა იქამდე ძალიან ბევრი საინტერესო თემა, სტუმარი და რა თქმა უნდა ჩვენ რეპორტერების მომზადებული მასალა გელოდებათ. ბედნიერი და ბარაქიანი კვირეული ყველას. დღე კლება დაიწყო, თუმცა ჩვენ ყველანი რჩევით იგივენი მარად და მარად. დღეს 22 ივნისია. ყველას ბედნიერ და ბარაქიან დღეს გისურვებთ და ანა ლაპიაშვილთან ერთად მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ მორიგი საქმიანი დილაა და კვირეული, რომელსაც BMG-ს გუნდი წარმოგიდგენ. ძალიან ბევრი ამბავი გვაქვს, მაგრამ მათ შორის გამორჩეული მაინც არის Facebook-თან დაკავშირებული ამბები. ზრწოდეთ Facebook-ის ყოფილი აღმასრულებელი ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ ტექნოლოგიური კომპანია მომდევნო 10 წლის განმავლობაში დაიშლებაო. ეს ინვესტორ, უკვე მისი სტატუსი ინვესტორი არის, ჩამატ პალიჰაპიტია. იგი თავის ქონების ნაწილი მან სწორედ Facebook-ში ყოფნისას დააგროვა. იგი 4 წლის განმავლობაში სხვათა შორის ერთ-ერთი აღმასრულებელის პოსტი ეკავა. და ის 2007 წელს შეუერთდა კომპანიას და როგორც მოგახსენეთ, მთელი 4 წელიწადი გაატარა.
მას შემდეგ მან არაერთხელ გააკრიტიკა ყოფილი დამსაქმებელი, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მიაჩნია, რომ სოციალურ ქსელს მნიშვნელოვანი როლი აქვს იმაში, რომ მომხმარებელს მისცეს ინფორმაციის გავრცელების შესაძლებლობა, მაინც პალი ჰაპიტია ფიქრობს, რომ Facebook-ს და სხვა მის მსგავს გიგანტურ კომპანიებს იმუნიტეტი აღარ აქვთ რეგულაციების მიმართ და ინვესტორი ამბობს, რომ ისინი დაიშლებიან. კითხვაზე პასუხი დაიშლებიან ისინი, მისი პასუხია დაიშლებიან. უფრო კონკრეტულად Facebook-ის ყოფილი ხელმძღვანელი ამბობს, რომ სოციალური ქსელის ასევე სხვა ტექნოლოგიური გიგანტების, მაგალითად Amazon-ის, Google-ის, Apple-ის დაჯარიმება და მათ წინააღმდეგ გამოძიებები უკვე მასიურად დაიწყება მსოფლიოს მასშტაბით და თავდაპირველად მათ უზარმაზარ გადასახადებს დაუწესებენ. შემდეგ კი ისინი უკვე ნდობას დაკარგავენ. ესეთ განცხადებას აკეთებს მისტერ პალი ჰაპიტია და მისივე თქმით ამ პროცესს დიდი დრო არ დასჭირდება, რეგულატორები თავიანთ გზას იპოვნიან, ეს ინტერნეტ კომპანიები ძირს უთხრიან იმას, რაც რეგულატორებს სურთ და რაც ძალაუფლებაა. ასეთი განცხადება არის ჩუმად პალი ჰაპიტიას მხრიდან. აქტიურდება ტურიზმის და ინფრასტრუქტურით გამორჩეული ესპანეთი, ზიდიაში მთელი ევროპა და მსოფლიო. ესპანეთი გვარიანად დაზარალდა COVID-ის მართვის ფონზე და არ სტატისტიკა ჰქონდა საშური. მეტიც მხოლოდ ბოლო კვირეები, რაც მთავრობა შედარებით აუშვა შემაკავებელი ღონისძიებები, რომელიც აშკარად დაგვიანდა დროსა და სივრცეში ესპანეთში, რის გამოც საკმაოდ დიდი ფასი გადაიხადა ქვეყანამ. პანდემიის გამო ტურიზმის სექტორიდან შემოსავლები ესპანეთში 4 თვის მანძილზე განახევრებულია და სამხრეთ ევროპის ბევრმა ქვეყანამ უკვე გახსნა საზღვრები უცხოელი ტურისტებისთვის, თუმცა ესპანეთი ამ მხრივ კვლავ ჩაკეტილია. ქვეყანა მხოლოდ ევროკავშირის მოქალაქეებისთვის დღეს გაიხსნება. ესპანეთი მსოფლიოს რიგით მეორე ყველაზე ხშირად მონახულებადი ქვეყანაა საფრანგეთის შემდეგ, რომელიც წლის განმავლობაში 80 მილიონ სტუმარზე და ტურისტზე მეტს იღებს. ამ ფონზე ესპანეთის მთავრობამ ტურიზმის ინდუსტრიის დასახმარებლად 4 მილიარდ 300 მილიონი ევროს გეგმის შესახებ განაცხადა. ღონისძიებას, რომელზეც მთავრობის წევრები იყვნენ წარდგენილნი, ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელი ზურა პოლოლიკაშვილიც ესწრებოდა. ესპანეთის მთავრობა ტურიზმს ხსნის, ჩვენ მსოფლიოს ლიდერები ვართ და ამ კუთხით გადადგმული თითოეული ნაბიჯი უნდა იყოს უსაფრთხო, აცხადებს ესპანეთის პრემიერ-მინისტრი პედრო სანჩესი და ტურიზმის ინდუსტრიის დახმარების პაკეტიდან დაახლოებით 2,5 მილიარდიანი ევროს საკრედიტო გარანტიით შესთავაზა მთავრობამ ტუროპერატორებს. მთავრობა ასევე დაეხმარება კომპანიებს იპოთეკურ გადასახადებში 12 თვემდე პერიოდში და დაეხმარება ჯანდაცვის საჭირო ზომების მიღებასა და თანამშრომლობის ტრეინინგებში ტურიზმის გახსნის ცერემონიალს, როგორც ესპანეთის ტურიზმის ინდუსტრიისთვის დახმარების პროგრამის პრეზენტაციას პრემიერ-მინისტრის სანჩესის წარდგენით მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გემდივანი ზურა პოლოლიკაშვილის ესწრებოდა. ტურიზმის სექტორის განახლებით და ამის ისე გაკეთებით, რომ დაცული იყოს ყველა მოწყვლადი ჯგუფი, სამუშაო ადგილები და ეკონომიკური ზრდა ესპანეთს შეუძლია დანარჩენ მსოფლიოს ძლიერი სიგნალი გაუგზავნოს. ქვეყანა დიდი ხანია გლობალური ტურიზმის ლიდერია და მადლობას უხდი პრეზიდენტ სანჩეს ამ კუთხით ნაბიჯების გადადგმაში და ისეთი მაგალითის შექმნაში, რასაც ქვეყნები მიჰყვებიან. პოლოლიკაშვილის კოლეგები მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციიდან, რომლებიც გვარიანად გვაწყვიტავენ ნერვებს, თავიანთი კომენტარებით, თუმცა ამერიკის პრეზიდენტი ტრამპი არ უშვებს შანსს ხელიდან და უწყვეტს დაფინანსებას დოქტორ ტედროს გებრეუსის ჯანმოს ყველა ჯერზე. მოკლედ, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია იმედოვნებს, რომ ასობით მილიონი კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის წარმოება მიმდინარე წელს მოხდება. მომდევნო წლისთვის კი 2 მილიარდისა. იმის შესახებ თუ ვინ და როგორ შრომობს ვაქცინასთან დაკავშირებით, აცხადებს ორგანიზაციის წამყვანი მეცნიერი სუმი სვინინათანი, ეთყობა Forbes-ის კვირას უყურებს და ამიტომაც არის ასე იმედიანად განწყობილი, თუ მკითხავ, რადგან ვაქცინის შექმნაზე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის აღრიცხვით 13 მიმართულებით, ყველაზე აქტიური მიმართულებით, თორე ჯამში საუბარია 63-ზე მეტ ვაქცინაზე, მიდის მუშაობა და გამორჩეულად რეალისტური მაინც ოქსფორდის მეცნიერების და კვლევითი ცენტრის და კომპანია AstraZeneca-ს მიღწევებია. და ტემპიც იდეაში, რომელიც ვაქცინის გამოცდის კლინიკური ფაზის უკვე მესამე ეტაპზეა, შეკვეთებსაც იღებს სხვადასხვა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან მომავალ ვაქცინაზე და ვაქცინის შექმნის შემდეგ პრიორიტეტი იქნება წინა ხაზზე მყოფი ადამიანები, მაგალითად სამედიცინო პერსონალი, ასაკოვანი,
და სხვა დაავადებების მქონე ადამიანები და ის პირები, რომლებიც ცხოვრობენ ან მუშაობენ ისეთ ზონებში, სადაც ვირუსის გავრცელების რისკი მაღალია, მაგალითად საპატიმროებში, თავშესაფრებში და ასე შემდეგ. მოვისმინოთ ჯანმრთელობის დაცვის ორგანიზაციის წამყვანი მეცნიერის კომენტარი. იმედიანად და ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, თუმცა ვაქცინის შექმნა კომპლექსურია. ამას ბევრი გაურკვევლობა ახლავს. კარგი ისაა, რომ ჩვენ ბევრი ვაქცინა და პლატფორმა გვაქვს, რომელზეც მიმდინარეობს მუშაობა. ასე რომ თუ ერთი არ გამოვა ან მეორე, იმედი არ უნდა დავკარგოთ. ამჟამად დაახლოებით, როგორც გითხარით, 13 პოტენციურ ვაქცინას ტესტავენ. კლინიკური შემოწმებები ადამიანებზე ამდენიმე თვე არას მიმდინარეობს. ქვეყნები კი აგრძელებენ ფარმაცევტულ კომპანიებთან შეთანხმების დადებას, მანამდე ვიდრე რეალურად ვაქცინა შეიქმნება. მერწმუნეთ, SARS-CoV-2-ის ანუ ვირუსის და მისგან მომდინარე დაავადების COVID-19-ის წინააღმდეგ რაიმე სხვა იმაზე ეფექტური ვიდრე ვაქცინაა, ამ თითქმის 7 თვის თავზე არაფერი თქმულა ხეირიანი და შესაბამისად ჯერჯერობით არც გამოგონილა თუ არ ჩავთვლით პრევენციის ყველაზე ეფექტურ საშუალებებს, როგორიც არის პირბადე, ჰიგიენა, ზამთარ ზაფხულს და თქვენ წარმოიდგინეთ შემოდგომა გაზაფხულზეც და მაქსიმალურად ფიზიკური დისტანცია, სიტყვა სოციალური დაივიწყეთ, ისედაც არ გვაკლია ერთმანეთში სოციალური დისტანცირება, ფიზიკური დისტანციაა დასაცავი და იქ, სადაც ადამიანების სიჭარბეა და არავითარ შემთხვევაში არ განავრცოთ ეს დისტანცირება, არანაირი დისტანცირება ადამიანებზე, ვინც გიყვართ და ოჯახის წევრები არიან. ზემოთქმული პირობების გათვალისწინებით სითბო, ხვევნა, პროშნა, კოცნა არ მოაკლოთ არც ეხლა და არც შემდეგ, როცა კორონავირუსი დამარცხდება და ამის ღრმად მწამსრო კაცობრიობა ბეჭებზე დადებს ამ ვირუსს და შემდგომ მორიგი ვირუსული გამოწვევებისთვის მოემზადება. ვიდრე ხელისუფლების მოლაპარაკე თავები გაიღვიძებენ, ჩვენგან დაიდება მორიგი სიახლე და ექსკლუზივი მორიგ წერილზე და მე უკვე სხვებმა იმსჯელონ, არის თუ არა ეს ყველაფერი სიხარული თუ უბრალოდ შეწუხება. ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის სამინისტრომ, კერძოდ კი საერთაშორისო ლობიზმის რეგულირების სააგენტომ მორიგი წერილი გაასაჯაროვა, საუბარია ქართული ოცნების ლობისტების ჰოგან ლოუელსის მიერ ვაშინგტონში პარტია ქართული ოცნების სახელით გავრცელებულ განცხადებაზე, რომელიც კონგრესმენების მიერ მომზადებულ სტრატეგიულ დოკუმენტს შეეხება და შეგახსენებთ, რომ დოკუმენტში ბიძინა ივანიშვილი საქართველოში პუტინის მოკავშირე ოლიგარქად იყო მოხსენიებული და ნათქვამია, რომ შეერთებულმა შტატებმა მის წინააღმდეგ სანქციების დაწესება უნდა განიხილოს. ქართული ოცნების მიერ ვაშინგტონში გავრცელებული წერილის თანახმად პარტია ამ შეფასებასთან დაკავშირებით გამოთქვამს შეშფოთებას და სტრატეგიული დოკუმენტის ჩანაწერს უწოდებს უსაფუძვლოს. ციტირებ: პარტია ქართული ოცნების ხელმძღვანელის ბიძინა ივანიშვილის მმართველობის ქვეშ საქართველოს დასავლურ ალიანსს და შეერთებული შტატებს ქვეყნის ისტორიაში ყველაზე მეტად დაუახლოვდა, შესაბამისად დოკუმენტში წამოჭრილი ბრალდებები არის უსაფუძვლო. ესეთი რამ წერია დოკუმენტში. ამასთანავე ლობისტების მიერ გავრცელებულ წერილში ნათქვამია, რომ ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის პირველი ფილანტროპია და მას საქართველოში ქველმოქმედებაზე $1.5 მილიარდზე მეტი აქვს დახარჯული. გამომდინარე იქიდან, რომ შეგიძლიათ აღნიშნულ ინფორმაციას გაეცნოთ BMG-ის ვებგვერდზე, ალბათ დაახლოებით სადღაც 1 საათში, გეტყვით მოკლე ინფორმაციას ქართული ოცნების ლობისტური კონტრაქტების შესახებ, რომელიც ასევე საჯაროა. 2020 წლის მდგომარეობით პარტია ქართული ოცნება შეერთებულ შტატებში ლობისტურ მომსახურებაში ჯამში $1,200,000 იხდის და მის მიერ ორი კომპანიაა შერჩეული, ეს არის ჰოგან ლოუელს და DCI გრუპი. ეს არის ქართული ოცნების მიერ დაქირავებული კომპანიები. პირველის თვიური გასამჯელო გახლავთ $75,000, წლიურად $900,000, მეორესი კი თვეში $33,333 გამოდის და ის იცით კარგად ჩვენგან, რომ ოქტომბრის ბოლომდე გრძელდება. რაც შეეხება მთავრობის კონტრაქტებს, მთავრობის ადმინისტრაციის მიერ გაფორმებული ჯამში $900,000-იანი ხელშეკრულება, ასევე ორ ამერიკულ კომპანიასთან, ეს არის Straight Warriors-ი და Charter Strategy გრუპი. ეს გვაქვს ლობისტურ კონტრაქტებზე ხელისუფლების მხრიდან, თუმცა ასევე ლობისტებთან დაკავშირებით კონტრაქტი აქვს ნაციონალურ მოძრაობასაც. ცხადია, ეს არ არის ერთადერთი სიახლე ან ექსკლუზივი, რომელიც იქნება მიმდინარე კვირაში. გაწერილია და დაგიგმილია უკვე Forbes-ის კვირის, უკვე Forbes Talks-ის მომავალი გმირიც, გასული გადაცემის სტუმარმა
და მადლობა ჩვენს მეგობარს და დიდ გულშემატკივარს ზაზა ფაჩულიას შაბათის საუბრისთვის, ძალიან საინტერესო საუბრისთვის მოკითხვა ზაზას კიდევ ერთხელ. მან გამოთქვა ასევე სურვილი ვისაუბროთ ჩინას დამფუძნებელთან, რევაზ ვაშაკიძესთან და დიდი სიამოვნებით, სწორედ ბატონი რეზო იქნება შემდეგი შაბათის Forbes Talks-ის სტუმარი, რა შანსაც არ უშვებ ხელიდან, რომ მასთანაც გქონდეს კომუნიკაცია და მივიღო შესაბამისი რჩევები თუ მოვისმინო მისი მოსაზრებები ეკონომიკაზე და ბიზნესზე. ასევე დაგეგმილია ეს ბატონი რეზოზეა. ასევე დაგეგმილია და გაწერილია Forbes-ის კვირის შემდეგი თემებიც, რაზეც მუშაობა შეუდგებიან ჩვენი რეპორტიორები ამ დილიდან და მანამდე კი ისინი შეაჯამებენ გასულ კვირას და მცირედაც ამ კვირის ანონსს გვეტყვიან. ნინი ლონგირაშვილი მოეშურება TV1-ის ზოვრეთის ოფისისკენ, მასთან ერთად ვიხილავთ BMG-ის კიდევ ერთ რეპორტიორს. ვნახოთ ერთი საიდან მოდიან, ჭავჭავაძის გამზირი როგორც ვიცი გახსნილია. და მაინტერესებს ეს გზა ხო არ აირჩიეს მოსასვლელად, მით უმეტეს ამ თემასთან დაკავშირებით და ის რაც ეხება მასზე მომუშავე კომპანიას, ჩვენ აუცილებლად ბევრი გვექნება სასაუბრო, ჩვენ გვაინტერესებს ამ ბიზნეს ჯგუფის მოსაზრება ინფრასტრუქტურულ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც წელიწადზე მეტია ხორციელდება და დარწმუნებული ვარ, ბევრი საინტერესო სასაუბრო გვექნება ჯეოგრუპის მესვეურებთან. მანამდე კი ნინი ლონგურაშვილი, ნინი დილამშვიდობისა, აბა გითხარი ერთი სად იმყოფებია. დილამშვიდობისა, ანა გიორგი, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. თქვენ ალბათ ახლა კადრში ვერ ხედავთ, მაგრამ სამწუხაროდ ამ ბედნიერების ჟამს მე არ ვიმყოფები ახლა ჭავჭავაძის გამზირზე, მიუხედავად იმისა, რომ აი ამდენი წვალების შემდეგ გაიხსნა, ხო? და რატომ არ ვიმყოფები? იმიტომ რომ ჩემი თანამგზავრი, ესე რომ ვთქვათ, იქნება 10 წამში ალბათ ანუკა ჯოხაძე და მეც და ანუკაც მივეკუთვნებით ეგრეთ წოდებულ საბურთალოს კლასტერს. ოღონდ არა COVID-ის გავლენით, ცხადია უბრალოდ ესე ადგილმდებარეობით, ხო, იურიდიულად ფაქტობრივი საცხოვრებელი მისამართი. ამიტომ ვერ მოვხვდებოდით ჭავჭავაძეზე, დილამშვიდობისა ანუკა. დილამშვიდობისა, ჭავჭავაძე მომხვდა ყურში. ჭავჭავაძე იმიტომ რომ გიორგიმ და ანამ თქვენს რომ შემთხვევით ჭავჭავაძიდან ხომ არ მოდიან სამსახურში, იმიტომ რომ გაიხსნა, ხო, მოგეხსენება და მე ვუთხარი რომ არა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებული საბურთალოს კლასტერი. ანუ ის საბურთალოს კლასტერი არ ვართ, იმედი და კონკრეტულად. ეს აღნიშნული რომ COVID-ს არ ვეხებით. ხო და ეს ნუ მაყურებელს უკვე ვუთხარი რომ გაიხსნა ჭავჭავაძე და 1 წელზე მეტი დრო დასჭირდა, მაგრამ გაიხსნა. და მიუხედავად იმისა რომ ეს მერის ნერვებიც შეიწირა და მე მიხვდებით რომ ვაკაში არ ვცხოვრობ, ჩემი ნერვებიც კი შეიწირა ჭავჭავაძის აი ამ რეაბილიტაციამ. სხვათა შორის ვეკუა ხიზენიშვილის რეაბილიტაცია მათ შეიწირა ქალაქ თბილისის მერის და დარწმუნებული ვარ გლდანელების ნერვებიც, მაგრამ ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ რომ გასულ კვირას სარეაბილიტაციო სამუშაოების ნაწილი დასრულდა და მოძრაობა სრულად აღდგა ამ ქუჩაზეც, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის წინ დარწმუნებული ვარ კიდევ ბევრი მსგავსი ისტორია გველოდება, იმიტომ რომ აღნიშნული კონტრაქტორი აპირებს რომ გაუკეთოს რეაბილიტაცია წერეთლის გამზირსაც. და არანაკლებ პატარა გამზირია ჭავჭავაძის მსგავსად. ველოდებით სიახლეებს ამ მიმართულებითაც, რა თქმა უნდა. ალბათ შეიწირავს ჩვენს ნერვებსაც, კი ბატონო, თუმცა მოდი რადგან შეზღუდვა აი ამ მოხსნაზე, გზების გახსნაზე და ასე შემდეგ ვსაუბრობთ, აქვე ვთქვათ რომ სწორედ გასული კვირა იყო და 15 ივნისი იყო, როცა შიდა ტურიზმი გაიხსნა ქვეყანაში, ხო? და შესაბამისად 1 ივლისიდან უკვე იხსნება საერთაშორისო ტურიზმი. ეს უკვე ვიცოდით და უბრალოდ ავღნიშნეთ ფაქტი, რადგან ეს მოხდა წინა კვირას. თუმცა მე ვიცი რომ შენ ყავდა გიდების თემასთან დაკავშირებით გიდების საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელი. ქონდა კომუნიკაცია გიდებთან რომელიც ამბობდა რომ ქვეყანა არ იყო მზად ასე ვთქვათ შიდა ტურიზმისთვის, იმიტომ რომ სასტუმროები არ იყო შემოწმებული, არ აქვთ მათ ინსპექტირება ჯერ ყველა სასტუმროს გავლილი და შესაბამისად ეს ერთ-ერთი ძალიან დიდი ხარვეზი იყო და ამბობდა და ტემპს უწუნებდა ასე ვთქვათ შესაბამის უწყებას, რომელიც ახორციელებს შემოწმებას სასტუმროებს და რაც შესაბამისად ლიცენზირების გაცემას. ამასთან მეც ვიტყვი რომ მე გიდების ასოციაციის ასევე ერთ-ერთი ხელმძღვანელი ჩავწერე, მოგახსენებათ საქართველოში 2 გიდების ასოციაცია, მითხრეს რომ ისინი ელოდებიან მთავრობისგან პროტოკოლს, იმიტომ რომ არიციან საერთოდ რანაირად ჯარიმდებიან, რა ფასით ჯარიმდებიან და ასე შემდეგ. მოკლედ ამ მიმართულებით განუკითხაობა ბრჭყალებში ესე რომ ვთქვათ. ჯარიმდებიან, ხო, ჯარიმების მიმართულებითაც არ გვაქვს უფრო კონკრეტული ინფორმაცია. კი,
დარწმუნებული ვარ, მომავალი კვირა მაინც იქნება, მიმდინარე კვირა მაინც იქნება ამ მიმართულებით დაწვრთნა. ამასთან მოდი რადგან აი ეს შეზღუდვები მოგეთ სულ შეზღუდვებზე მოხსნაზე თუ დანიშნაზე გვაქვს საუბარი ცვლილებები შევიდა აზარტული თამაშების ამ კანონის ცვლილებაშიც ეს ეხება აზარტული თამაშების მიმწოდებელ ხო კომპანიებს რომლებიც სინქრონში აბა მოდი რამდენით ანუკა 100,000 ლარი ხო მოსაკრებელი იქნება 100,000 ლარი გადასახდელი და ნუ თუ დარღვევისთვის უკვე იქნება 200 და სხვა 2,000 ლარი და სხვათა შორის ანუ არ ვიცი რატომ ცოტა კითხავს ბადებს მაინც და მაინც გვესმის რომ სახელმწიფო გარკვეულწილად რაღაც მხარს უჭერს ბიზნესებს ეხმარება რაღაც ხელშეწყობის სხვადასხვა პროგრამებით შესთავაზა რომელიც ანტიკრიზისული გეგმით იყო გათვალისწინებული მაგრამ ფაქტია რომ ამ პერიოდში მაინც ასე ვთქვათ მაინც და მაინც პანდემიის პერიოდში მოუნდათ რეგულაციები გვიყვარს არა უყვართ რეგულაციები ხო აქვე მინდა ვთქვა რომ გასული კვირის ერთ-ერთი გახმაურებული თემა იყო რომ მოგეხსენება როგორც დახურული და ღია ტიპის რესტორნები უკვე გახსნილია და აქტიურად მუშაობენ თუმცა დაიწყო ასე ვთქვათ მათი შემოწმების ამბავი და გასული კვირის დასაწყისში შემოწმდა სულ 26 კვების ობიექტი საიდანაც 16 ობიექტი დაჯარიმდა თითო 10,000 ლარით და მამან ძალიან დიდი პროტესტი გამოიწვია კერძო სექტორში სამინისტროთანაც ჰქონდათ მათ ისინი ამბობდნენ რომ არ იყო წინასწარი გაფრთხილება იმიტომ რომ სიტყვიერი წინასწარ დათქმა იყო რომ თავიდან არ დაჯარიმდებოდა და იქნებოდა ასე ვთქვათ გაფრთხილება მაგრამ საბოლოოდ როგორ და რანაირად განვითარდება მოვლენები აქაც საინტერესოა და რა თქმა უნდა ამასაც BMG ბოლომდე მიყვება კი ამასთან მოდი რადგან ჯარიმებზე შეზღუდვებზე ასე შემდეგ ვსაუბრობთ აქვე რადგან გადასახდელი ეს ყველაფერი ადამიანების კომპანიის ბიზნესის თუ ნებისმიერი სხვა სახით ყველაფერი სჭირდება ხელფასი ხო მოდი ნომინალურ ხელფასზეც მივაწოდოთ კვირას 2020 წლის პირველი კვარტალის ნომინალური ხელფასი გამოქვეყნდა რომელიც 100 ლარით მეტია გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით და 1,202 ლარი შეადგინა თუ არ ვცდები კი და 70 თეთრი კი და ყველაზე მაღალი არის სადაზღვევო და საფინანსო ინდუსტრიაში ხოლო ყველაზე დაბალი სატყეო სოფლის მეურნეობაში და ასე შემდეგ და სხვათა შორის აქაც ნუ ტრადიცია არ ირღვევა და კაცების ხელფასი აღემატება ქალების ხელფასს კარგი, ამასთან მოდი რადგან ხელფასებზე ვსაუბრობთ, ისიც უნდა ვთქვათ, რომ ახალი პროექტი გვაქვს, რომელიც გულისხმობს ხელფასების სუბსიდირებას. სუბსიდირებას, რომელშიც იგულისხმება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, ასევე დევნილები, მოკეთ სოციალურად დაუცველები და მათ კომპანიები, რომლებიც სტატში ჩასავენ 50% სუბსიდირებას მოახდენს სახელმწიფო. ნუ ხო, საინტერესო ინიციატივა და ვნახოთ მიმართულებით. რეგულაციები და სუბსიდიები მთავრობის ეს არის, ხო? უძრავი ქონება გინდა ხელფასი გინდა თუ რაღაცა გინდა მოკლედ ასეთი ამბავი. მაგრამ გასული კვირა არ უნდა გამოგვჩეს, რომ დაგვირგვინდა ასე ვთქვათ ჯანდაცვის მინისტრმა ანგარიში ჩაგვაბარა, იმიტომ რომ ერთი წელია უკვე ეკატერინე ტიკარაძე ასე ვთქვათ ამოწყების სათავეში დგას და სხვათა შორის არ შემიძლია ეს ფრაზა არ თქვა რა თუ მუჰამედი არ მიდის თასთან თამედის ანუ თუ ტიკარაძე არ მიდის თელარასთან თელარა მიდის ტიკარაძესთან და თელარა მივიდა გასულ კვირის ბოლოს ტიკარაძესთან ჩაწერა საინტერესო ინტერვიუ ძალიან ბევრი მესიჯები გამოუგზავნა ესე რომ ვთქვათ BMG-ს მაყურებელს ტიკარაძემ ცხადია ეს BMG-ზეც დავდეთ და ეთერშიც გავიტანეთ მაგრამ აი შენ ვიცი და გამახსოვრა თავი აი ყოველთვის საინტერესოა ხოლმე იმიტომ რომ მე მგონი ამ ერთი წლის განმავლობაში აი ამადენის უკმაყოფილო ექიმი და ესე ვთქვათ კლასტერი ჩამოყალიბდა ექიმების კლასტერი ჩამოყალიბდა ხო არა მარტო ექიმების ბევრი არის ამ დადგენილების ესე რომ ვთქვათ უკმაყოფილო მომხრე ეს არის მე და მომახსოვრა ყოველ შემთხვევაში ხო იმით 520 დადგენილებით ტიკარაძე ნუ მე ეს ერთი წელი ამით იმახსოვს მაგრამ ალბათ შენც და ნუ სახწოს ეს 520 დადგენილება და რაც ყველაზე თავი ერთი წელი კი შეაჯამა სამინისტრომ ერთ-ერთმა ყველაზე მსხვილ ბიუჯეტიანმა უწყება მაგრამ მე ასევე დამამახსოვრდება დარწმუნებული ვარ და არ დამოუწყდება ეს ერთი წლის შეჯამება როცა რობოტი სამწუხაროდ ეკატერინე დამხმარე რომ ჩამოვიდა არა ჩამოვარდა და აქვე უნდა ვთქვათ აუცილებლად რომ ძალიან ისეთ გულწრფელი სიცილი მოყვა პრემიერის მხრიდან რომ გადარჩა არა უშოს გადარჩავარდა მაგრამ გადარჩა ხო, აი ასე, მთავარი ჩვენც გადარჩეს, ჩვენი ეკონომიკაც გადარჩეს, ჩვენი ჯანმრთელობაც გადარჩეს, მოკლედ ყველაფერი იქნება კარგად, ხო? დროებით. ფორმაშია გვანცალაღიძეც, მასაც დიდი სტუმრიანობა ჰქონდა Forbes-ის ოფისში, სადაც აქვს ქალების ნარატივის სახელდახელო სტუდია მოწყობილი. მოდი მისი ამ კვირის სტუმრებსაც გავესწროთ.
ქალების ნარატივით ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. გაეროს განვითარების ფონდისა და გაეროს მოსახლეობის ფონდის მიერ შვედეთის მთავრობის მხარდაჭერით. გაეროს ერთობლივი პროგრამის გენდერული თანასწორობისთვის ფარგლებში ჩატარებული კვლევა მთელი საქართველოს მასშტაბით. შედეგი და გაგრძელებული სვლა კამპანიის ფარგლებში. მნიშვნელოვანი მოსაზრებებით, ჩართულობით და გასათვალისწინებელი აქცენტებით. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ ყველაფრის შედეგად ვიხილავთ მეტ ლიდერ ქალს და ზოგადად გაიზრდება ქალების მონაწილეობა პოლიტიკაში. ქვეყანაში ბევრი წარმატებული ქალია, პოლიტიკოსები, პარლამენტარები, მთავრობის წარმომადგენლები, მაგრამ ადგილობრივ დონეზე ძალიან ცოტა ქალს ირჩევენ. მე გულზე ძალიან მომხვდა, რომ არ მოგატყოთო 2013 წელს მოსახლეობის 80% თვლიდა, რომ ქალს, რომელსაც აქვს ოჯახი, არ შეუძლია რომ იყოს ასე ვთქვათ წარმატებული და მისი ფუნქცია და როლი არის მხოლოდ ოჯახი. საკუთრებით შეცვლილია ხედვა ქალის როლი ბიზნესში, ქალის როლი პოლიტიკაში, განათლებაში, ეს იქნება იქ დიასახლისობაში, ანუ ოჯახის და საქმის შეთავსებაში. თბილისის მუზეუმების გაერთიანების ფარგლებში ქვეყნისთვის სასარგებლო საქმიანობით და საამაყო პროექტებით. სამწუხაროდ მუზეუმები დღეს არა მარტო საქართველოში, მსოფლიოშიც მოაზრებულია მხოლოდ ტურიზმისთვის ხელშემწყობ ფაქტორად. კრეატიული პროექტები ტურიზმის მხარდასაჭერად საქართველოში, ზრდა განვითარებისთვის და შედეგისთვის. შევქმნით სტანდარტი, ანუ ეს არის ბრენდი, გარკვეული ბრენდი, როგორ გადავაქციოთ სოფლად არსებული სახლები, ჩვეულებრივ ბუთიკ სასტუმრო სახლებად. ნაყოფიერი უქმეები იყო სააგენტო საწარმოო საქართველოსთვის გასული დღეები. მიხეილ ხიდურელმა ეკონომიკის მინისტრთან ერთად ნოკიას შემდეგ ნესტლეს წარმომადგენლობასთან გამართა ონლაინ შეხვედრა. ხაზზე საქართველოს ბიზნეს შესაძლებლობების წარსადგენად გლობალური კორპორაცია ნესტლეს ევრაზიაში რეგიონულ დირექტორთან და რეგიონული მენეჯერების წარმომადგენლებთან იყვნენ. Emerging Europe-ის 2020 წლის რეიტინგის მიხედვით ეკონომიკური პოტენციალის თანახმად თბილისი პირველ ადგილზეა. გამოცემა წერს, რომ თბილისი ლოკაციის ექსპერტების მხრიდან უფრო და უფრო მეტ ყურადღებას იპყრობს. მორიგი პოზიტიური შეფასება მოვისმინეთ EIB-ისგან, უფრო სწორად წავიკითხეთ CEP-თან დაკავშირებით ეროვნულმა ბანკმა სწრაფად შეამსუბუქა რეგულაციები და წარმატებით დაასტაბილურა გაცვლითი კურსი, მაშინ როდესაც კომერციულმა ბანკებმა მცესხებლეს კრედიტით გრაფიკით დაფარვა გადაუადეს, წერს აზიის განვითარების ბანკის საქართველოს მუდმივი წარმომადგენლობის დირექტორი. გასული კვირის მიწურულს არსებული მდგომარეობით დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს ინფორმაციით 19 ივნისს ერთჯერადი 300 ლარიანი კომპენსაცია 84,564 თვით დასაქმებულზე იყო გაცემული. სააგენტოს ინფორმაციით ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე სარეგისტრაციო პორტალის თანახმად სულ დარეგისტრირდა კომპენსაციის მიმღები თვით დასაქმებული 154,674 პირი. აღსრულების ეროვნულმა ბიურომ ვანრიკ აგროს აქტივების რეალიზაციის მიზნით აუქციონი
გამოაცხადა. საპარტნიორო ფონდის ინფორმაციით აუქციონი ვანრეკ აგროს გაკოტრების საქმის წარმოების ფარგლებში ტარდება ამ წარმოებისთვის კანონმდებლობით დადგენილი წესის შესაბამისად. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მშენებლობის პირველი ფაზა ოფიციალურად დასრულებულია და კი მზად არის, რომ 2020 წლის შემოდგომიდან სტუდენტების პირველი ნაკადი მიიღოს. მთლიან აჭარაში ახალი სათავგადასავლო სალაშქრო ტურისტული მარშრუტის მარკირება იგეგმება. გარდამავალი მარშრუტი კინტრიშის ეროვნულ პარკს ჯვარი-მინდორთან, ჭვანის ხეობასთან და გომის მთასთან დააკავშირებს. საჰაერო მიმოსვლის ნაკადების სრულ აღდგენას და COVID-19-მდე არსებულ ნიშნულზე დაბრუნებას ევროპის საჰაერო ნავიგაციის უსაფრთხოების ორგანიზაციაში 2022 წლისთვის ვარაუდობენ. ორგანიზაციის პროგნოზით ივნისის ბოლოსთვის რეგიონში ფრენების რაოდენობა დღეში 10,000-მდე გაიზრდება. ივნისის შუა რიცხვებისათვის ან ბოლოსთვის ფრენების რაოდენობა დღეში 15,000-ს გადააჭარბებს. გასული კვირის სამუშაო დღეების მიწურულისთვის საქართველოში აგროდიზელის ფასდაკლების ბარათი 60,000-ზე მეტ ფერმერზე იყო გაცემული. ამ პროგრამის ფარგლებში ბენზინგასამართ სადგურებზე ფერმერთა ორგანიზებული მომსახურების პროცესის შესანარჩუნებლად დადგენილი წესი რჩება ძალაში, რომლითაც ყველა ფერმერი 1 ივლისამდე შეძლებს გაანახდოს კუთვნილი საწვავის ფასდაკლების ბარათების 20% არანაკლებ 100 ლიტრისა. ევროზონის ბანკებმა ევროპის ცენტრალური ბანკიდან 1,310 მილიარდი ევრო უკვე ისესხეს, რაც რეკორდული რაოდენობა. აღნიშნული თანხა რეცესიის გამო დაზარალებული კომპანიების მიერ კრედიტებზე გაზრდილ მოთხოვნას მოხმარდება. ევროპის ცენტრალური ბანკი, რომელიც ბლოკის უმსხვილეს ბანკებს ზედამხედველობს, ხესხებლებს აძლევს უფლებას სადამსჯელო ზონების გარეშე დაწიონ თავიანთი ბუფერები და იმედოვნებს, რომ ისინი სესხების სტიმულირებას მოახდენენ. 6 თვის წინ ამოქმედებულმა ამ პროგრამამ, რომელიც ევროპის ცენტრალური ბანკის მიერ გრძელვადიან რეფინანსირებას მოხმარდება, წლის დასაწყისში კორონავირუსის კრიზისის გამო მცირედი რედიზაინი განიცადა, რომლის მიხედვითაც ბანკები მიიღებენ ფულს სულ მცირე -1%-ში. წინასწარი პროგნოზით ვარაუდობენ, რომ ამ მთლიანი სესხების მოცულობა 900 მილიარდიდან 1,400 მილიარდამდე იქნებოდა. კომპანიებმა პანდემიის დაწყების შემდეგ საკრედიტო ხაზები დაწიეს, რაც მკვეთრად განსხვავდება ევრობლოკში დაახლოებით 10 წლის წინ ფინანსური კრიზისის პერიოდისგან. მოდი გადავხედოთ ამ კვირაში უკვე დევს ან 10 თვის დაიდება Forbes-ის ვებზე ანონსი კვირისა. მადლობა შრომისთვის გიორგი ფირცხალავას და თამთა ჭიჯავაძეს. Forbes-ის გუნდის წევრებზე საუბრობ, რომლებიც მალე დაიმატებენ ახალ ძალას და ჩვენი ახალი მედია პროექტების ფონზე, რომელსაც გეგმავ ანა ლაპიაშვილთან, ელენე კვაჭილაშვილთან და BMG-ის გუნდის სხვა წევრებთან ერთად. ცხადია, ჩართული იქნება მთელი გუნდი, იქნება ეს პროდიუსერები თუ ტექნიკური მიმართულება, რადგან გამოწვევა, რომელიც დავისახეთ მორიგი ტელეპროექტად, გამოარჩევს კვლავ ბიზნეს მედიას გუნდს და მას უფრო მეტად გაუხსნის ახალ ასპარეზს საერთაშორისო ბაზრებზე. სწორედ რომ არა პანდემია გარანტირებულად უკვე ვიტყოდი და ვისაუბრებდი BMG-ზე, როგორც სრულიად საერთაშორისო სააგენტოზე, თუმცა წლის ბოლომდე ეს ნამდვილად ასეც იქნება. რამდენი ტალღაც ან კოდიც არ უნდა იქნიოს ახალმა თუ ძველმა კორონავირუსებმა. აი ამის ფონზე ასე გადალაგდა ეს კვირეული და მოდი გადავხედოთ მოვლენებს. საერთაშორისო სავალუტო ფონდი განახლებული გლობალური პროგნოზის გამოქვეყნებას გეგმავს. საერთაშორისო სავალუტო ფონდი და არა შეერთებული შტატების იუსტიციის სამინისტროს წერილი. პლაშკაზე. და როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდი არის მოსალოდნელი, თვის პროგნოზი იქნება გაცილებით ცუდი. პროგნოზთან შედარებით აღნიშნულ მონაცემებს ქვეყნების მთავრობები მოუთმენლად ელოდებიან. გარდა ამისა, მოსალოდნელია სხვადასხვა მნიშვნელოვანი ეკონომიკური მაჩვენებლების გამოქვეყნება ევროპასა და ამერიკაში. ამასთან შეერთებულ შტატებში კორონავირუსით დაინფიცირებულთა დღიური მონაცემების ზრდის გამო ელოდებიან ეკონომიკური მოლოდინების გაუარესებასაც. შეერთებული შტატების რამდენიმე შტატში თქვენთვის ცნობილია, რომ COVID ინფიცირების დღიური შემთხვევები გაიზარდა, ძირითადად ეს ეხება სამხრეთ და დასავლეთ შტატებს, რაც ანალიტიკოსების მოლოდინით გამოიწვევს ბაზარზე გაურკვევლობა. შენარჩუნდება თუ არა ეს ტენდენცია, ეს მიმდინარე კვირას გამოჩნდება. გასულ კვირას კი ფედერალური სარეზერვო სამსახურის მაღალჩინოსნებმა განაცხადეს, რომ თუ ვირუსის გავრცელების შეკავება ვერ მოხერხდა, მაშინ ეს შატდაუნის განხანძლივებას გამოიწვევს, ხოლო ბოლო პერიოდის დადებითი ტენდენცია უმუშევრობის დონის შემცირების შესახებ უარყოფითი გახდება. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მიმდინარე კვირას განახლებულ გლობალურ ეკონომიკურ პროგნოზთან ერთად აცხადებს, რომ გლობალური ეკონომიკა 30-იანი წლების
დიდი დეპრესიის შემდეგ ყველაზე მძიმე ფინანსური კრიზისის წინაშე აღმოჩნდება პროგნოზი მაშინდელი 3%-იანი იყო, კლებას გულისხმობ, ახლა კი ამ მაჩვენებელს კიდევ უფრო ზრდას ელოდებიან. როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდის მთავარი ეკონომისტი გიტა გოფინათი უკაცრავად აცხადებს, მსგავსი კრიზისი მსოფლიოს ამ დრომდე არასოდეს გამოუცდია. ევროზონაში დღეს მომხმარებელთა ნდობის ინდექსი გამოქვეყნდება, რომელიც საშუალებას მოგცემს გავაანალიზოთ თუ რამდენად სწრაფად ხდება მომხმარებელთა დამოკიდებულების აღდგენა, მაშინ როდესაც მსოფლიო ეკონომიკა თავად ჯერ კიდევ ბოლომდე არ გახსნილა. მომხმარებელთა ნდობის ინდექსი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორია მომხმარებელთა მიერ ხარჯვის მოცულობის გასაზომად. ამასთან მიმდინარე კვირას ევროზონის და დიდი ბრიტანეთის საქმიანი აქტიურობის ინდექსშიც გახდება ცნობილი და წინათვის ინდექსმა აჩვენა, რომ წარმოების და მომსახურების სექტორები ჯერ კიდევ მნიშვნელოვან კლებას განიცდიდნენ. ნახოთ რა მონაცემები იქნება ივნისში. რაც შეეხება სხვა მნიშვნელოვან ეკონომიკურ მაჩვენებლებს, რაც მიმდინარე კვირაში უნდა ველოდოთ, ეს არის შეერთებული შტატების მშპ-ს პირველი კვარტლის მონაცემები. იქ ცხადია, მნიშვნელოვან კლებას ელოდებიან, ასევე მოსალოდნელია უძრავი ქონების გაყიდვების განახლებული მაჩვენებლის გამოქვეყნებაც. გერმანიასა და იტალიაში ბიზნეს მოლოდინების შესახებ გახდება ცნობილი, რაც მთავრობისთვის ერთგვარი სახელმძღვანელო გახდება. საინტერესო იქნება საფრანგეთში სამუშაოს მაძიებელთა განახლებული მონაცემები, რაც შექმნის საერთო სურათს, თუ რამდენად მძიმე დაისახა პანდემია უმუშევრობის დონეზე. იტალიაში კი არაევროპულ ქვეყნებთან სავაჭრო ბალანსის შესახებ ახალი მონაცემები გამოქვეყნდება და გარდა იმისა, რომ მოსალოდნელია იტალიაში მომხმარებელთა ნდობის შესახებ მონაცემების გამოქვეყნება, საფრანგეთში გამოკითხული ბიზნესების ინდუსტრიული აქტივობის მონაცემები იქნება ცნობილი. მონაცემებს 4000 ფრანგ ბიზნეს ლიდერის გამოკითხვის საფუძველზე დგება. ისინი სხვადასხვა სექტორებს მოიცავენ. და ასევე მიმდინარე კვირას ელოდებიან სპორტული ტანსაცმლის წარმოებელი ბრენდის Nike-ის შემოსავლების შესახებ მაჩვენებლების გამოქვეყნებას. ფისკალური წელი Nike-ისთვის მაისში სრულდება, რაც ნიშნავს, რომ იქნება პირველი კომპანია, რომელიც მიღებულ ფინანსურ მაჩვენებლებს გნებად მოგებაზე გაასაჭიროებს მონაცემებს. მოსალოდნელია, რომ ის მონაცემებში ცხადია უარყოფითი ზეგავლენა იქნება შეერთებულ შტატებში აპრილი-მაისის ლოკდაუნისა და ასევე შესაძლოა იყოს გარკვეული პოზიტივები ჩინეთში არსებულ პერიოდში განახლებულ ბადაზე ადრე გაყიდვებს. ასეთი მასშტაბის ანგარიშები საქართველოსთან დაკავშირებით არ გვექნება, ყოველ შემთხვევაში კომპანიებს ეს გულისხმობ, მაგრამ ძალიან საინტერესო სიახლეები მაქვს და ამ კვირით გეკვებთან ერთად გავლილი და ნამუშევარი შედეგები მინდა რომ წარმოგიდგინოთ, რომელიც ქართული ბიზნესის სიახლეებს უყურისთავს. ქართული წვენი ალალი ნიუ-იორკსა და ნიუ-ჯერსიში იყიდება და პროდუქტის მწარმოებელი კომპანია აჩინებულის დამფუძნებელი გოჩა ღვინეფაძე PM-დისთან ამბობს, რომ პირველ ეტაპზე შტატებში ექსპორტზე დაახლოებით 12000 ბოთლი ალალი გავიდა. მალე უკვე მეორე საექსპორტო პარტიის გაგზავნასაც გეგმავენ და ახლა ლოს-ანჯელესში სულ 16000 ბოთლიევა ამბობს გოჩა ღვინეფაძე PM-დისთან. აი რაც შეეხება სხვა ქვეყნების ექსპორტს, კომპანიის დამფუძნებელი იმასაც გვიმხელს, რომ მოლაპარაკება მიმდინარეობს საბერძნეთთან, ისრაელთან, ჩეხეთთან და ლიეტუვასთან. ღვინეფაძის თქმით, კომპანია თვეში დაახლოებით 50000 ბოთლის რეალიზაციას ახდენს. აჩინებული საწარმო კი თელავში მდებარეობს და ის ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში შეიქმნა, გასული წლის ზაფხულიდან უკვე მუშაობს. საწარმოში ჯამში 2.800.000 ლარის ინვესტიცია განხორციელებული და თან სიახლეებსაც მომავალში არ გვაკლებენ და როგორც გვპირდებიან, ბევრი იქნება საექსპორტო ბაზრებთან მიმართებით. სამაგიეროდ კომპანია ჩირინაც არანაკლებ საინტერესო გეგმებს გვთავაზობს, რომელიც პროდუქციას ბიუბიუს ბრენდით უშვებს და ხორცის გადამამუშავებელი საწარმოს აშენებაზე კიდევ ერთხელ აკეთებენ აქცენტს. ჩირინას დირექტორის მოადგილე ქეთევან ვაშაკიძე ამბობს, რომ საწარმო ძეხულის წარმოებაზე იქნება ორიენტირებული და ქეთევან ვაშაკიძესთან როცა დავაზუსტეთ ეს ინფორმაცია გითხრა, რომ საწარმო გარდაბნის რაიონის სოფელ სართიჭალაში განთავსდება. უშუალოდ სამშენებლო პროცესი 2020 წლის ბოლოს დაიწყება, აი უკვე საწარმოს გახსნა კი 2021-ში გეგმება. ამ პროექტის საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით $5 მილიონ-მდეა და როგორც ქეთი ვაშაკიძე ამბობს, საწარმოს წარმოდება დღეურად 8-დან 10 ტონამდე პროდუქცია იქნება. გვაქვს ნედლეულის ბაზა, რომლის საშუალებითაც ვფიქრობთ, შეგვიძლია მაღალი ხარისხის ზეხუეული ვაწარმოოთ, მომხმარებელსაც
მეტი ასორტიმენტი შევთავაზოთ და ნედლეული ახალი პროდუქტების შესაქმნელად გამოვიყენოთ, ამბობს ჩირინას დირექტორი. საქართველოში მოცვის მსხვილმა მწარმოებლებმა, ისეთებმა როგორც არის ბლუველი, ლურჯი მოცვი, აგროლაინი, FCO და ასევე აგროთაჩი მოცვის მწარმოებელთა ასოციაცია შექმნეს. ეს ძალიან საინტერესო ამბავი იყო პრინციპში, მით უმეტეს თუ მისი თავმჯდომარის სიახლეებს გავეცნობით, ეკავებ ხოძე ის ფროითან ამბობს, რომ ასოციაციის შექმნის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო მოცვის სექტორში ინდუსტრიული ჯაჭვის განვითარების ხელშეწყობა. ის ასევე ამბობს, რომ მოცვზე გლობალური მოთხოვნა დინამიურად იზრდება და თუ ყველაფერი სწრაფად განვითარდება, მოცვის ინდუსტრია შესაძლოა მრავალი ფერმერის შემოსავლის მთავარი წყარო გახდეს და მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს საქართველოს ეკონომიკაში. აი სწორედ ამიტომ არის აუცილებელი ახალი ცოდნის და თანამედროვე პრაქტიკის დაუყოვნებლივ ათვისება და დანერგვა, სადაც ეს ასოციაციაში ერთ-ერთ მთავარ მიზნად ისახავენ. მოცვის მწარმოებელთა ასოციაციის წევრები შეიძლება იყვნენ როგორც მსხვილი, ასევე მცირე ფერმერები, ასევე ყველა სხვა დაინტერესებული პირი. ახლა დაფუძნებელი ასოციაციის მიზნებშია მოცვის მწარმოებელთა ინტერესების დაცვა და პოპულარიზაცია ქართულ პროდუქტს, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მირს ფარგლებს გეგმავენ, რომ აქტიურად გაუწიო. საქართველოში მოცვის აქტიური სეზონია. ამ დროისთვის მწარმოებლები მხოლოდ გურის რეგიონიდან მაგალითად დაახლოებით 250-მდე ტონა მოსავალს ელოდებიან. ისე სტატისტიკას რო ჩავხედოთ, ბოლო 5 წლის განმავლობაში კენკრის ექსპორტიდან მიღებული შემოსავალი სულ უფრო მზარდია და იმედია მომავალში, მით უმეტეს თუ მოცვთან დაკავშირებით ასეთი ორგანიზებულობა იქნება, კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. აი მაგალითად 2015 წელს მოცვის რეალიზაციით მიღებულმა შემოსავალმა ჯამში ქვეყნისათვის $214,900 შეადგინა. 2016-ში უკვე $475,000 აღწევდა, 2017-ში $477,000 გადააჭარბა, 2018-ში $445,900 იყო და 2019-ში $984,700-ია საუბარი. სოფლის მეურნეობის პროდუქტების რეალიზაციისთვის და მით უფრო საექსპორტოდ მნიშვნელოვანი სამაცივრო ინფრასტრუქტურაა, იმისთვის რომ ფერმერებმა და გლეხებმა მოწეული პროდუქტის შენახვა შეძლონ და მაგალითად არასეზონურ დროს კიდევ უფრო ძვირად გაყიდვის შესაძლებლობა ჰქონდეთ საკუთარი პროდუქციისა. ძალიან საინტერესო მასალა მოამზადა BMG-მ სწორედ ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით და აი როგორ სურათს გვაძლევს მაგალითად სტატისტიკა. 2019 წელს საქართველოში 109 ერთეული სამაცივრო მეურნეობა ფუნქციონირებდა, რომელთა უმრავლესობაც იყო შიდა ქართლის რეგიონში, 50% ნახევარი დაახლოებით განთავსებული და საქსეთის ანგარის თუ ჩავხედავთ, მოქმედი სამაცივრო მეურნეობები ქვემო ქართლშიც აქტიურად არის განთავსებული, საერთო ჯამური მოცულობის 11%, კახეთში 10.1%, თბილისში 9.2%, მას შემდეგ რიგითობის მიხედვით წილობრივად მოჰყვება სამეგრელო ზემო სვანეთი, იმერეთი, მცხეთა-მთიანეთი, გურია და სამცხე-ჯავახეთი. გამოკვლევის თანახმად 2019 წლის განმავლობაში მომსახურება ჯამში 516 მომხმარებელს გაეწია, ანუ 516 ადამიანის თუ ორგანიზაციის პროდუქტი იყო ამ სამაცივრო მეურნეობებში განთავსებული. ამ სამაცივრებში კი თავის მხრივ დასაქმებულთა საშუალო თვიური რაოდენობა არის 994-მდე. ამას გარდა სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ანგარიში იქვე მითითებული არის, რომ გასულ წელს მაცივარში შენახული იყო 212,400 ტონა პროდუქცია და მათ შორის იყო ქათმის ხორცი აქტიურად ამ სამაცივრო მეურნეობებში შენახული 61.3% იყო მისი წილი, პირუტყვის ხორცი დაახლოებით 19%-მდე, ხორც პროდუქტები 9%-მდე, ხილი და ბოსტნეული საკმაოდ მცირე რაოდენობით შეინახეს სამაცივრო მეურნეობებში, დაახლოებით 9%, 6.8% იყო თევზეული, 2.1% რძის პროდუქტები და დანარჩენ პროდუქტებს დაახლოებით 2%-ზე ოდნავ მეტი უჭირავთ. სამაცივრო მეურნეობების მოწყობაში სახელმწიფოს პროგრამები აქტიურად იყო გამოყენებული და სხვათა შორის მნიშვნელოვანი წვლილი აქვთ ამ მსგავს პროექტებში დონორ ორგანიზაციებსაც და აქტიურად აგრძელებენ ამ მხრივ მუშაობასაც და როგორც ამბობენ, მაცივარი პროდუქტს ამ პროდუქტს განსაკუთრებულად უხდებოდა და ზაფხულში ასეთი დახასიათებით პირველი ალბათ ლუდი უნდა გაახსენდეთ ადამიანებს, ქართულ წარმოებაზე უნდა მოგიყვეთ ამჯერზე და დიახ ლუდზე. გიორგი Forbes კვირასთვის ისეთი შესავალი მოამზადა აიას ბრენდის მეორე სიცოცხლეზე, პირადი მეხსიერებით მე მსგავს ნამდვილად ვერ შემოგთავაზებით, თუმცა ცოტას მოვიპარავ ამბებს და ქართული ლუდის კომპანიის ახალ ნაწარმზე, აიაზე და მის წარსულზე მეც მოგიყვებით საქმიანდილას მაყურებლებს. 1953 წელს ქუთაისელი მეწარმე რევაზ დვალიშვილი საბჭოთა ცენზურის მიუხედავად მაშინდელ ნორმებს არღვევს და ქუთაისში ნიკიას ქუჩის დასაწყისში ლუდის საწარმოს აწყობს. თავისი ტექნოლოგიით ჩამოსხმაც მალევე დაიწყეს. საქართველოს ლუდის ინდუსტრიაში და მთლიანად მეწარმეობაში შეიძლება ითქვას, რომ ეს ახალი გამორჩეული ეპოქა იყო. დვალიშვილმა ლუდს აია უწოდა და გარკვეულ
გარკვეული პასუხები თითქმის 70 წელია, რაც ეს ბრენდი მაინც მეხსიერებაშია შემორჩენილი. სხვათა შორის ცნობილი ქუთაისის რაგბის და გუნდიც, რომელიც მაშინდელ საბჭოთა კავშირში წარმატებულიც ყოფილა, სწორედ ამ სახელს ატარებდა. 70-იან წლებში ბრენდი იმდენად მოთხოვნადი ყოფილა, რომ მისი რიკოც აქეთ, ანუ გვირაბს აქეთ გადმოტანა კი აკრძალული იყო, მაგრამ მაინც ახერხებდნენ ვიღაცებიო. სამწუხაროდ შედარებით უფროსი თაობის გამორჩეული ბრენდი 80-იან წლებში მაშინ წყვეტს არსებობას და 30-წლიანი პაუზის შემდეგ უკვე ზედაზედმა გადაწყვიტა, რომ აიას ახალი ისტორია დაწეროს და ეს ახალი ფურცელიც უკვე იწყებს შევსებას. მოკლედ სალომე ჭიპაშვილმა არაფრით არ დათმო ამ სიუჟეტზე სხვა რეპორტერისათვის მუშაობის შესაძლებლობა, ვერაფრით გამორჩეოდა ქართული ლუდის ამბავი და მოგვიმზადა ძალიან საინტერესო ისტორია აიას. აიას აქვს ძალიან საინტერესო ისტორია ქართული ლუდის ინდუსტრიაში და ქართულ ისტორიაში რა, იმიტომ რომ პირველი ბრენდი იყო ქართული ლუდში 1953 წელს ისეთი განსხვავებული იდეა დაიბადა, რომ ყოფილიყავთ განსხვავებული ეს ლუდის ბრენდი და დარქმეუდა არა ადგილწარმოშობის სახელი, არამედ ყოფილიყო რაღაც ბრენდული სახელი. პირველი ქართული ბრენდი მოევლინა ესე ვთქვათ ქვეყანას 1953 წელს. ესეთი ბრენდი, რომელიც ერთნაირად ესე ვთქვათ აღზრდავდა როგორც ბრენდის განახტოვანებას, ასევე რაღაც ახლებულს, ასევე რაღაც რევოლუციურს, ასევე აბსოლუტურად ქართულს. ამ ყველა ფაქტორიდან გამომდინარე, გადაწყვეტა მივიღეთ, რომ ეს ბრენდი გაგვეცოცხლებინა, ისევ მომხმარებელთვის შეგვეთავაზებინა, იმიტომ რომ მოლოდინიც ძალიან დიდი იყო და ის ტრადიცია, ის ქართულობა, ის განსხვავებულობა ისევ დაგვებრუნებინა ბაზრისთვის. რამოდენიმე ასეული ათასი ლარის ინვესტიცია ჩაიდო ამ ბრენდის გაცოცხლებაში, მოხდა რამოდენიმე ჯგუფის ქართული, არაქართული დიზაინერების, კონცეპტის შემქმნელების მუშაობა ამ ბრენდზე. სითხე არის უნიკალური და ძალიან განსხვავებული და ძალიან საინტერესო, ასე რომ ძალისხმევა არ დაგვიშურია, იმიტომ რომ ბრენდს ძალიან დიდი ღირებულება აქვს და სხვანაირად მოქცევა არ შეგვიძლია. წარმოების პროცესს წინ უძღვებდა ხანგრძლივი შესარჩევი პერიოდი, რაც გულისხმობს, რომ ჩატარდა ძალიან მრავალი დეგუსტაცია. დეგუსტაციები ჩატარდა როგორც რეგიონში, ისე მთელი საქართველოს მასშტაბით. ლუდი აიას წარმოებისთვის გამოიყენება უმაღლესი ხარისხის ალაო და სპეციალურად შერჩეული სვის სახეობები. ეს არის არომატული ჯიშის სვია, რაც ქმნის გემოს და იმ სპეციფიურ არომატს, რომელიც გააჩნია ჩვენს ბრენდ აიას. კონტროლი მიმდინარეობს დაწყებული შემოსული ნედლეულიდან. ეს იგულისხმება როგორც უშუალო ინგრედიენტები, ისე შესაფუთი მასალები, ასევე შუალედური პროცესები. შუალედურ პროცესებში იგულისხმება როგორც ხარშვა, ისე ფერმენტაცია, ფილტრაციის პროცესები და რა თქმა უნდა, კონტროლი მიმდინარეობს ჩამოსხვისას ხაზიდან აღებული მზა პროდუქტის. ჩვენს კომპანიას გააჩნია FSS სერტიფიკატი. ეს სერტიფიკატი გაცემულია საერთაშორისო კომპანია ტუბსუდის მიერ, რაც გულისხმობს, რომ კომპანიაში სრულად დანერგილია სურსათის უმნაყოფობის პროცედურა. სახე არის აიას შუშის ბოთლი. აია ჩამოსხმული არის შუშის ფორმატში, ნახევარლიტრიანი, თვითონ ბოთლის დიზაინიც, ეტიკეტიც, როგორც გითხარით, სითხეზეც ძალიან დიდი მუშაობა და სამუშაოა ჩადებული. ჩამოსხმული არის როგორც 9 მილიონამდე მეტი ბოთლი, რომელიც უკვე გაშლილი არის საქართველოს მასშტაბით და ასევე ქართველებისათვის საყვარელი ფორმატი ეს არის 2,5 პეტის ფორმატი და ამაშიც არის წარმოქმნილი, იმიტომ რომ უფრო მეტად ხელმისაწვდომი ყოფილიყო ყველა ფენისთვის და საქართველოს მთელი მოსახლეობისთვის. აია არის უფრო მეტად პრემიალურ სეგმენტში ვიდრე მეინსტრიმ ბრენდები საქართველოში, თუმცა ისევ და ისევ ვიძახი, რომ ეს არის ძალიან მაღალი ფასი, რომ ხელმისაწვდომი არ ყოფილიყო
მოსახლეობისთვის და მოხმარებისთვის. დღესდღეობით ჩვენი პროდუქცია გადის 35-ზე მეტ ქვეყანაში ექსპორტზე, მათ შორის ამერიკაში, DST-ს ქვეყნებში, ევროკავშირის ქვეყნებში. ვფიქრობთ, რომ AIA-ს აქვს იმისი პოტენციალი, რომ თავი დაიმკვიდროს საერთაშორისო ბაზარზე, იმ ბაზარებზე, სადაც დღეს ჩვენ მიერ წარმოებული პროდუქცია იყიდება და არა მხოლოდ. ტურიზმის მარკეტინგის ხარჯები 9 მილიონი ლარით მცირდება. მას 2020 წლის ანტიკრიზისული ბიუჯეტი ითვალისწინებს, რომლის საკომიტეტო განხილვები პარლამენტში დასრულდა. 2020 წლის პანდემიამდელი ბიუჯეტის თანახმად წლის განმავლობაში ტურიზმის ადმინისტრაცია მარკეტინგული აქტივობისათვის 22.621.300 ლარის დახარჯვას აპირებდა. მთავრობა სათამაშო ბიზნესის მაკონტროლებელს უნიშნავს 15 წლიანი ექსკლუზივი ერთ კომპანიას ექნება სხვა ცვლილებებთან ერთად პირმა, რომელიც აფუძნებს სათამაშო ბიზნესს და დაადასტუროს საკუთარი ფინანსები და უნდა მოხდეს შესწავლა ბოლო ბენეფიციარამდე, მაგათად არის თუ არა ის ნასამართლები. საქართველოს გადასახადის გადამხდელებს შესაძლოა კერძო სექტორში დასაქმებულთა ხელფასების სუბსიდირება დაევალოთ, ეს კი მოხდება იმ შემთხვევაში, თუ პარლამენტი ქართული ოცნების წევრთა მიერ მომზადებულ კანონპროექტს მიიღებს. კანონპროექტმა მხარდაჭერა პარლამენტის ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე უკვე დაიმსახურა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი მონაცემებით 2020 წლის პირველ კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა მიმდინარე ფასებში იყო 11.73.800.000 ლარის ტოლი. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა 2.2% დაფიქსირდა, დეფლატორი კი გაიზარდა 6.1%-ით. საქსტატის ინფორმაციით ზრდა აღინიშნებოდა ისეთ დარგებში, როგორიც არის ჯანდაცვა და სოციალური მომსახურების საქმიანობები 3.9%-ით, მას გართობა ხელოვნება და დასვენება მოყვება, ასევე დამამუშავებელი მრეწველობა 5.7%-ით გაიზარდა, მშენებლობა 6.7%-ით, განათლება 7.9%, სახელმწიფო მმართველობა და თავდაცვა სავალდებულო სოციალური საფრთხეების ნაწილით ზრდას აჩვენებს 4.2%-ით, ტრანსპორტი და დასაწყობება 4.7%-ით და კომუნიკაცია 7.6%-ით. უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობების შედარებით მცირედით 1.6%-ით არის გაზრდილი. ამასთან კლება დაფიქსირდა ისეთ დარგებში, როგორიც არის პროფესიული სამეცნიერო ტექნიკური საქმიანობები 13.1%-ით. შემცირება საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობების მიმართულებითაც ელექტროენერგიის, აირის, ორთქლის და კონდიცირებული ჰაერის მიწოდების ნაწილშიც 6.6% კლება დაფიქსირდა. საქსტატის ინფორმაციით მთლიანი შიდა პროდუქტის დარგობრივ სტრუქტურაში ყველაზე დიდი წილით მაინც ვაჭრობა გამოირჩევა 13.9%-ს იკავებს და უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობები თითქმის 13%-ია, 1/10 აკლია. მას შემდეგ პოზიციებს იკავებს დამამუშავებელი მრეწველობა, სოფლის სატყეო და თევზის მეურნეობა, სახელმწიფო მმართველობა, ტრანსპორტი, დასაწყობება, მშენებლობა, საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობები. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით 2020 წლის იანვარ-მაისში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვა 4.205.800.000 დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით 16.8%-ით ნაკლებია. წინასწარ მონაცემებს თუ ჩავხედავთ, ამავე პერიოდში ექსპორტი 1.235.700.000 დოლარი იყო და აქაც კლებაა 16.2%-ით. იმპორტის შემთხვევაში 17%-იანი კლება დაფიქსირდა. საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2020 წლის იანვარ-მაისში 1.724.400.000 დოლარი შეადგინა, რაც საგარეო სავაჭრო ბრუნვის 41.2% იყო. იანვარ-მაისშივე სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი 258.100.000 დოლარით სპილენძის მადნებმა დაიკავეს და კონცენტრანტებმა, რაც მთელი ექსპორტის თითქმის 21% შეადგენდა. მეორე ადგილს იკავებს მსუბუქი ავტომობილები 159 მილიონამდე დოლარით და მესამე პოზიციაზე ფეროშენადნობებია დაახლოებით 109 მილიონი დოლარით. აი, რაც შეეხება იმპორტს, უმსხვილესი საიმპორტო სასაქონლო ჯგუფი 2020 წლის იანვარ-მაისში იყო მსუბუქი ავტომობილების სახით წარმოდგენილი, რომლის იმპორტმაც 222.800.000 დოლარი შეადგინა და მთლიანი იმპორტის 7.9% იყო. აი, მეორე ადგილს იკავებდა სპილენძის მადნები და კონცენტრანტები, ხოლო მესამეზე არის ამავე დროს ნავთობი და ნავთობპროდუქტები 195.600.000 დოლარით.
19 ივნისის მდგომარეობით ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე სარეგისტრაციო პორტალის მეშვეობით სულ საკომპენსაციო მიმღებთა რაოდენობა იყო 154,674 პირი დარეგისტრირებული. მათგან 84,564-მა 300 ლარიანი კომპენსაცია მიიღო. დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოს ინფორმაციით გადაირიცხა 25,369,200 ლარი. აი რაც შეეხება დასაქმებულებს, რომლებიც პანდემიის გამო დაზარალდნენ, 200 ლარის ოდენობით კომპენსაცია ჩაერიცხა 90,775 პირს. გადარიცხული თანხა კი 18,155,000 ლარს შეადგენდა. თანხები თავის მხრივ ეტაპობრივად ირიცხება და როგორც სააგენტო აღნიშნავს, კორონავირუსის პანდემიის შედეგად დაზარალებულთათვის საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებული კომპენსაციების მიმღები პირების რეგისტრაცია 15 მაისიდან არის დაწყებული და ის 1 ივლისამდე გახანგრძლივდა. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით, საჰაერო მიმოსვლის ნაკადების სრულ აღდგენას და COVID-19-ამდე არსებულ ნიშნულზე დაბრუნებას ევროპის საჰაერო ნავიგაციის უსაფრთხოების ორგანიზაციაში არც წელს და არც მომავალ წელს არ ვარაუდობენ 2022 წელია დასახელებული. ამავე ორგანიზაციის პროგნოზით თანახმად ივნისის ბოლოსთვის რეგიონში ფრენების რაოდენობა დღეში 10,000-მდე გაიზარდება. ივლისის შუა რიცხვებისათვის ან შესაძლოა ბოლოსთვისაც ფრენების რაოდენობა 15,000-ს გადააჭარბებს დღეურად. ეროვნულმა ბანკმა სწრაფად შეამსუბუქა რეგულაციები და წარმატებით დაასტაბილურა გაცვლითი კურსი მაშინ, როდესაც კომერციულმა ბანკებმა მსესხებლებს კრედიტების გრაფიკით დაფარვა გადაუადეს, წერს აზიის განვითარების ბანკის საქართველოს მუდმივი წარმომადგენლობის დირექტორი შეინ როზენტალი. ADB-ის წარმომადგენელი ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ბლოგში საუბრობს საქართველოს საფინანსო სექტორის მდგრადობაზე და აღნიშნავს, რომ არსებულ გამოწვევებს ის სრულად მომზადებული შეხვდა. ეროვნულმა ბანკმა კომერციულ ბანკებს მისცა საშუალება, რომ უკეთესად გამოიყენონ კაპიტალის ბუფერები, საკრედიტო ოპერაციების და ზარალის შესარბილებლად. ლიკვიდობის მისაწოდებლად ასევე გამოიყენებენ სხვა ინსტრუმენტები, რაც საპროცენტო განაკვეთების ზრდის თავიდან აცილების შესაძლებლობას იძლევა, განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესებისთვის. შედეგად რეალურ ეკონომიკაში კრიტიკული რესურსების უწყვეტი მოძრაობაა, ამბობს შეინ როზენტალი. Deutsche Welle-ის ინფორმაციით საფრანგეთში ხვალიდან კინოთეატრები და კაზინოები უკვე ხელმისაწვდომი იქნება. 11 ივლისიდან ქვეყანაში სტადიონების და ჰიპოდრომების გახსნაც იგეგმებოდა, თუმცა ერთდროულად 5,000-ზე მეტი ადამიანის შეკრება ნებადართული არ არის. საფრანგეთში ღია კაფეები და რესტორნები გახსნელი არის, მაგრამ 10-ზე მეტი ადამიანის თავშეყრა ჯერჯერობით მაინც აკრძალული რჩება. ევროპის ავიაკოსმოსური კორპორაციის Airbus-ის ხელმძღვანელი კომპანიის რესტრუქტურიზაციის გეგმას ამზადებს. ამ რესტრუქტურიზაციის გეგმასთან დაკავშირებულია კორონავირუსის პანდემიის შედეგად მიყენებულ ზარალზე გათვლები. ინფორმაცია Le Tribune-ში გამოქვეყნდა და სტატიაში გიომ ფორი კორპორაციის თანამშრომლებს მიმართავს. Airbus-ის ხელმძღვანელი აფრთხილებს საკუთარ თანამშრომლებს, რომ გლობალური საჰაერო მიმოსვლა 2019 წლის დონეს 2023 წლამდე უბრალოდ ვერ დაუბრუნდება. ფორი იმასაც წერს, რომ ეს შეიძლება 2025 წელსაც მოხდეს. წინასწარი შეფასებით მსოფლიოში კორონავირუსის შედეგად დაწესებული შეზღუდვების გამო 2021 წლებში Airbus-ის წარმოება 40%-ით შემცირდება. Le Tribune-ის თანახმად Airbus-მა კომპანიის განვითარების გეგმა, რომელიც კორონავირუსის პანდემიისგან გამოწვეულ სიტუაციასთან არის ადაპტირებული, შესაძლოა ივნისის ბოლოს ან ივლისის დასაწყისში წარადგინოს. ამასობაში იაპონიის ერთ-ერთი უმსხვილესი ავიაკომპანია Japan Airlines-ი მხარდაჭერის მიზნით თითოეული თანამშრომლისათვის 150,000 იენის, რაც დოლარში დაახლოებით $1,400 შეადგენს, გადახდას გეგმავს. საინფორმაციო სააგენტო კიოდო წერს ამასთან დაკავშირებით და იქვე აღნიშნავენ, რომ Japan Airlines-ში დაახლოებით 36,000 ადამიანია დასაქმებული. ისინი დახმარებას ივლისის დასაწყისიდან მიიღებენ. ფინანსების დაზოგვის მიზნით კომპანიის ხელმძღვანელი საზაფხულო პრემიის აღებაზე ამბობს უარს. კორონავირუსის გავრცელების გამო Japan Airlines-ის ზარალმა პირველ კვარტალში დაახლოებით 22,900 მილიონი იენი შეადგინა, აი დოლარებში უფრო უკეთ აღსაქმელი რო იყოს, ეს 215 მილიონი დოლარია. Market Watch-ის ინფორმაციით გერმანული ავტომწარმოებელი BMW 6,000 თანამშრომლის დათხოვნას აპირებს. კადრების შემცირების მიზეზად კომპანიის ხელმძღვანელმა კორონავირუსის პანდემიით გამოწვეულ ნეგატიურ შედეგებს ასახელებს. გავრცელებული ინფორმაციით კომპანია გახდა იძულებული, რომ თანამშრომლობა უკვე Mercedes-Benz-თანაც შეწყვიტოს. კომპანიებს თვითმართვადი ავტომობილების ერთობლივი საწარმო ჰქონდათ. ამ დროისათვის BMW-ში მსოფლიო მასშტაბით 126,000 ადამიანია დასაქმებული.
როგორ აისახება ეს კომპანიის აქციებზე ამას ვნახავთ და არც ეს გამოგრჩება, თუმცა რა გარიგებები დაიდო საქართველოს საფონდო ბირჟაზე და როგორ დაასრულეს ვაჭრობა ლონდონის საფონდო ბირჟაზე ქართულმა კომპანიებმა გალტენ ტაგარტის ინფორმაციაზე დაყრდნობით ამას ლევან თაღიაშვილის მომზადებულ ტრადიციულ მიმოხილვაში მოვისმენთ, რომელიც ახლა უკვე გვიერთდება საქმიანი დილის მაყურებლებისთვის მომზადებული ინფორმაციით. ლევან დილამშვიდობისა და გისმენთ. დილამშვიდობის ანა, მევესალმებით ჩვენს მაყურებელს. ბოლოს 3 კვირა ძალიან გააქტიურდა სავაჭრო სესიების დროს სააქციო საზოგადოება ლიბერტი ბანკი და ეს გასხვისებული აქციების რაოდენობას ნამდვილად ეტყობა. 93,000 ერთეული გაიყიდა გასულ კვირას, თუმცა თითოეულის ფასი 2 თეთრამდე იყო, ამიტომ ჯამურმა ღირებულებამ მხოლოდ 1594 ლარი შეადგინა. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ფიქსინგს და უცხოურ ვალუტაში განხორციელებულ ტრანზაქციებს, სააქციო საზოგადოება საქართველოს უძრავი ქონების, ანუ M კვადრატის 12 ობლიგაცია გასხვისდა $12,000, რაც დღევანდელი კურსით თითქმის 37,000 ლარია და საკმაოდ მსხვილი გარიგებების ნუსხაში შედის საქართველოს საფონდო ბირჟის მასშტაბებს თუ გავითვალისწინებთ. წავიდეთ ლონდონში და ვნახოთ სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციები, ორივე მათგანი მინუსში წავიდა გასული 7 დღის განმავლობაში. გალტენ ტაგარტის ინფორმაციით წლიურ ჭრილში 7.5 და 5%-იანი კლება აქვს საქართველოს რკინიგზისა და ნავთობისა და გაზის კორპორაციის ფასიან ქაღალდებს. როგორც იცით, ისინი ბირჟაზე არაა დალისტული და მათზე ეგრეთ წოდებული over the counter გარიგებები ხორციელდება. ლონდონის საფონდო ბირჟაზე კი, სადაც 4 ქართული კომპანია დალისტული, მხოლოდ ბანკებს ჰქონდათ მატება, დანარჩენი 2 კომპანიის ფასიანი ქაღალდები კი გაუფასურდა. რაც შეეხება მოცულობებს, ბიჯეოს აქციებზე 5,300,000 ფუნტ სტერლინგის ტრანზაქცია განხორციელდა, TBC ბანკის ფასიან ქაღალდებზე 2,4 მილიონის, ჯორჯია კაპიტალის 1 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს რაც შეეხება მის აქციებზე 215,000 ფუნტის გარიგებები დაიდო. ერთი წლის ჭრილში კვლავ 4 მათგანი მინუსშია და კლების დიაპაზონი 35-დან 65%-მდე მერყეობს. აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ 4-ვე 3 თვის ჭრილში პოზიტიურ მაჩვენებლებზეა გასული და ყველა მათგანს ორნიშნა ზრდა აქვს. ყველაზე ძვირადღირებულ ქართულ კომპანიად ლონდონის საფონდო ბირჟაზე კვლავ საქართველოს ბანკი რჩება 530 მილიონი ფუნტი, TBC ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია 502 მილიონია, ჯორჯია კაპიტალის 189, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის კი 113 მილიონი ფუნტი. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX უკვე მე-13-ია დაახლოებით ერთი და იგივე ნიშნულზეა და 86 ერთეულისგან შედგება, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. რაც შეეხება ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაციას, ის კვლავ 1,234 მილიონი ლარია, რაც 6 მილიონით ნაკლებია წინათვის მაჩვენებელზე, როგორც გრაფიკაზე ჩანს. მადლობა ლევან მიმოხილვისთვის. არ გემშვიდობებით, ველოდებით უკვე ნავთობის ბაზრის მიმოხილვას რამდენიმე წუთში. იქამდე სარეკლამო პაუზის დროს სტუმარი შემოგვიერთდება უკვე თათია ჩაფიჯაძესთან ერთად. საქართველოს მთავრობა წელს 80 მილიონი ლარით თველის და მეღვინეობის დაფინანსებას გეგმავს 2020 წლის ანტიკრიზისული ბიუჯეტის პროექტი თვალისწინებს, რომლის საკომიტეტო მოსმენებიც პარლამენტში დასრულებულია. რა გამოწვევების წინაშე დააყენა კორონავირუსმა დარგი და რატომ არ უნდა ველოდოთ ყურძენზე სუპერ მაღალ ფასს Forbes-ის რეიტინგით ნომერ მე-3 წარმოების მოცულობის ბადაგონის მაგალითზე ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში. გიორგი სალაყაია ბადაგონის მფლობელი და აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთდება საქმიანი დილას ეთერში.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. Silknet-ის მობილური ქსელის აბონენტებისათვის. ლოკალურ ქსელზე სასაუბრო პაკეტების ყველაზე დიდი არჩევანი Silknet-ისგან. აირჩიე 4 შეთავაზებიდან ერთ-ერთი, 50 წუთი მხოლოდ 3 ლარად, 100 წუთი 5 ლარად, 300 წუთი 10 ლარად, ხოლო 500 წუთი 15 ლარად. აქტივაციისთვის აგრეთვე ფიფკი 205 PS-ი და დარჩი ყოველთვის ხაზზე. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. Maleo G, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. ბათუმში NVG Beach პანორამაში ივნისის გრანდიოზული ფასტაკლება დაიწყო. იხდით მხოლოდ წინასწარ 3000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისას გეძლევა ჩანსი 36 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NVG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video G. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხიჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. Global Cell, ყველაზე იაფი როუმინგი მთელ მსოფლიოში. უფასო შემომავალი ზარები და SMS-ები. გამავალი ზარები და SMS-ები მხოლოდ 5 ცენტიდან. მობილური ინტერნეტი მხოლოდ და მხოლოდ 9 ცენტიდან. უფასო და ულიმიტო Facebook Messenger-ის, Viber-ის და WhatsApp-ის ჩატი. უფასო საკონსულტაციო დახმარება მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. Global Cell, ერთი სიმით მთელ მსოფლიოში. უფასო ზარებით და ყველაზე იაფი ინტერნეტით როუმინგში. მოგვეზრდათ სპალუდების გემო და უაზრო რეკლამები? მაშინ დარეგეთ ახლავე მშობლებთან ან მეგობრებთან და უბრალოდ მოიგეთ. შემდეგ კი ჩადით უახლოეს მაღაზიაში, შეიძინეთ მუდირავით და ისიამოვნეთ. მათთვის, ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი მუდი. როცა ბიზნესისთვის ყველა კარი დაიხურა, ჩვენ გავაღეთ საეთერო კარი. ერთად შევძელით და დავდექით ქართული საქმის შუაგულში. ერთად გავიარეთ კრიზისი. დაუთმეთ საეთერო დრო ქართულ კომპანიებს, იმისათვის რომ არ გაჩერებულიყვნენ, დაესახათ მიზნები და დაეგეგმათ მომავალი. კამპანია დასრულდა, მაგრამ არ სრულდება მხარდაჭერა. ჩვენ არ ვჩერდებით. ჩვენ ვდგავართ თქვენს გვერდით დღეს და ვიდგებით ხვალაც. TV პირველი, ყოველთვის, როცა ბიზნესს მხარდაჭერა სჭირდება. TV პირველი, ყოველთვის ქართული საქმის შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სოფლიო ეკონომიკის ტემპის შენელება ქართული ღვინის გაყიდვებსაც დაეთყო. პანდემიის გათვალისწინებით პირველად ბოლო წლების განმავლობაში ღვინის ექსპორტმა ზრდის ნაცვლად შემცირების ტენდენცია აჩვენა. რამდენი და რომელ ბაზრებზე შეინიშნება კლება და რას გეგმავს ხელისუფლება ამ სექტორის დასახმარებლად, თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს, რომელსაც თავი მოუყარა ინფორმაციას, რაზეც ხელმისაწვდომობა ჰქონდა. თათია, დილამშვიდობისა და გისმენთ. დილამშვიდობისა, ანა, დიახ, საქსტატის მონაცემებით იანვარ-მაისში კლება ღვინის შემთხვევაში -11.3% იყო, სპირტიანი სასმელების შემთხვევაში კი თითქმის 2%-იანი ზრდა დაფიქსირდა. პირველ კვარტალში კლება 9.6% შეადგენდა სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით. ქვეყნიდან სულ 44.261.000 დოლარის ღირებულების ღვინო გავიდა, 2019 წლის ანალოგიურ პერიოდში კი 48.966.000 დოლარის ღირებულება იყო. შემცირებული მოცულობა ყველა ძირითად იმპორტიორ ქვეყანაზე შეიძლება ითქვას, რომ თანაბრად ნაწილდება, შესაბამისად, მკვეთრი კლება რომელიმე ქვეყნის ხარჯზე არ გვაქვს. რაც შეეხება ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებს, ბოლო ინფორმაცია მათი მხრიდან იანვარ-თებერვლის მონაცემებზე დაყრდნობით გამოქვეყნდა, როცა კლება ჯერ კიდევ არ ფიქსირდებოდა მიმდინარე წლის პირველ ორ თვეში მსოფლიოს 39 ქვეყანაში 12.1 მილიონი ბოთლი ღვინო იყო ექსპორტირებული, რაც გასული წლის ამავე პერიოდის იდენტური მაჩვენებელია. ღირებულებაში კი ეს გასული წლის ორ თვეს 7%-ით აღემატებოდა. ანუ გამოდის, რომ ბოლო მონაცემებით -11% რეალურად 2 თვის კლების ამსახველია. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ცხადია, რომ წელს ყურძენზე არც ისე დიდი მოთხოვნა იქნება და შესაბამისად ფასიც არ იქნება მაღალი. სექტორის დასახმარებლად მთავრობა ისევე სუბსიდირების პროგრამას მიუბრუნდა. თველი 2020-ისთვის ხელისუფლებამ 80 მილიონი ლარი გამოყო. ამ თანხას ანტიკრიზისული ბიუჯეტის პროექტი ითვალისწინებს, რომლის საკომიტეტო მოსმენები პარლამენტში უკვე დასრულდა. და დოკუმენტიდან ირკვევა, რომ წელს მთავრობა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიუჯეტს 123.8 მილიონი ლარით ზრდის, რის შედეგადაც ეს უწყება ჯამურად 476.9 მილიონი ლარით დაფინანსდება. ამ თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი COVID-19 კრიზისის ფონზე მევენახეობის მიმართულებით დაიხარჯება, კერძოდ კი ქვეპროგრამა მევენახეობა მეღვინეობის განვითარება, რომელზეც გასულ წელს 16.9 მილიონი ლარი დაიხარჯა, წელს კი 80 მილიონით ფინანსდება, როგორც უკვე გითხარით. ბიუჯეტის განმარტებითი ბარათის მიხედვით პროგრამის ერთ-ერთ მიზანს მევენახეობის სფეროში დასაქმებული ფიზიკური პირების მიერ მიღებული ყურძნის მოსავლის რეალიზაციის ხელშეწყობა წარმოადგენს. COVID-19-ით გამოწვეული კრიზისიდან გამომდინარე 80 მილიონიდან 60 მილიონი ლარი სწორედ ყურძნის ფასის სუბსიდირებაზე დაიხარჯება, რაც ჩემს მიერ ზემოთხსენებული მოთხოვნისა და ფასის კლებით არის განპირობებული. გასულ კვირას პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტზე, სადაც ანტიკრიზისული ბიუჯეტის პროექტს განიხილავდნენ, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ გელა ხანიშვილმა ღიად თქვა, რომ ქაწითელის რეალიზაციის მიმართულებით პრობლემებს ელოდებიან და ამით ახსნა მევენახეობა მეღვინეობის განვითარების ქვეპროგრამის ბიუჯეტის ზრდაც. მინისტრის მოადგილის თქმითვე სერიოზულ პრობლემას ქმნის ასევე სახელმწიფო საწარმო აკურას მიერ ჩაბარებული ყურძენიც, დამზადებული ღვინო და გამოხდილი სპირტი, რომლის საბაზრო ფასი მკვეთრად დაეცა. თათია მიმოხილვისათვის საქმიანი დილას პირველი სტუმარი ამ თემაზე ქართული ალკოჰოლური სასმელების ერთ-ერთი წამყვანი კომპანია იქნება, რომელიც ამ ინდუსტრიის უმსხვილესი კომპანიების სამეულშია. მადლობა გიორგი სალაყაიას, რომ მოშებათი საქმიანი დილას პირველი ბლოკის სტუმარია. კომპანია ბადაგონის მფლობელი და აღმასრულებელი დირექტორი გვერდება. უკვე მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის. პირველ რიგში მინდა მოვიკითხოთ თქვენი კომპანიის საკუთრებაში არსებული ვენახების მდგომარეობა და ის მოლოდინები, რომელიც წელს გაქვთ, რა თქმა უნდა, იმ მოთხოვნიდან გამომდინარე, რომელიც თქვენს საექსპორტო ბაზრებზე დარჩა. როგორც სოფლის მეურნეობის მინისტრმა თქვა, არ უნდა ველოდოთ სუპერ მაღალ ფასს ყურძენზე. ამის მიზეზები და ინდუსტრიაში არსებული დღევანდელი გამოწვევები თქვენი გადმოსახედიდან რა შეიძლება იყოს? მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ყურძნის მდგომარეობას, მოგეხსენებათ ჩვენს საკუთრებაში არსებობს 400 ჰექტარი ღვინის ყურძენი, რომელიც ვენახი, რომელიც მინდა გითხრათ, რომ დღეს მდგომარეობით უკვე გარკვეულ ისეთ ფინალურ ფაზაში შედის და მდგომარეობა ძალიან დამაკმაყოფილებელია. რაც შეეხება ბაზრებს, რომელსაც თქვენ შეეხეთ, რა თქმა უნდა, ეს მოვლენები
საკმაოდ აისახა ღვინის ინდუსტრიაშიც, მაგრამ აქვე შემიძლია საბედნიეროდ გითხრათ, რომ არა ისე კატასტროფულად, რასაც ეს ციფრებიც მოწვევს, რომელიც თქვენ დაასახელეთ, ეს არის დაახლოებით 10%-იანი კლება. ეს კრიზისი მსოფლიო ბაზარზე ღვინის ინდუსტრიაში რაღაც განსაკუთრებულია საბედნიეროდ იმ კუთხით, რომ ნებისმიერი ეკონომიური კრიზისი ზოგადად ძდიდა მძიმე ალკოჰოლის მოხმარებას და არა ღვინის ღვინო ყოველთვის ეცემოდა. ამ შემთხვევაში მოხდა პირიქით გარკვეულის დაცკი იყო გარკვეულ ქვეყნებში ღვინის მოხმარების კუთხით. აი ბადაგონის მაგალითად რომელი ბაზრები გამოირჩეოდა? ჩვენ ნახეთ, რომ მაგალითად ზოგიერთ შემთხვევაში რუსეთში იყო ყველაზე დიდი კლება. თქვენს შემთხვევაში რომელმა ქვეყნებმა აჩვენა ზრდა და რომელმა ქვეყნებმა აჩვენა მოხმარების კლება, ანუ მოთხოვნიდან გამომდინარე? ჩვენ შემთხვევაში ეს სერიოზული კლება იყო თითქმის 0-ის ტოლი პირველი 5 თვის განმავლობაში ამ წლის. ეს იყო ჩინეთი, სადაც პრაქტიკულად გაჩერდა ექსპორტი. აქ გამომდინარე ის რეგულაციები, რომელიც თვითონ ჩინეთის რესპუბლიკას ჰქონდა, მოგეხსენებათ, რომ ორი თვე პრაქტიკულად არანაირი იმპორტირებული პროდუქტიც კი არ შედიოდა. მაგრამ უკვე პირველი შეკვეთები ასე ვთქვათ მივიღეთ ჩინეთიდან და რაც ძალიან გვახარებს. რუსეთის შემთხვევაში პრაქტიკულად კლება არ ქონია. რაც შეეხება იყო ჩვენ და გასაკვირად ეს საკმაოდ დიდის და პოლონეთის მიმართულებით და ასევე გარკვეულის დააღენიშნებოდა გერმანიაში. რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, დღეს მდგომარეობით ძალიან არასახალბიელო მდგომარეობა გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ყველანაირი სტატისტიკით შეერთებულ შტატებში ამ პანდემიის პირობებში მომატებულია ღვინის მოხმარება, ასევე მაინც იმპორტიორები შიშობენ რაღაც გარკვეულ რისკებს ხედავენ ახალი პროდუქტების დამატებაზე და ბატონო, ეს ხომ არ უკავშირდება იმას, რომ ქართულ ღვინოს ამერიკულ ბაზარზე ძირითადად სარესტორნე ბიზნესი მოიხმარს. აი თქვენ შემთხვევაში ეს არის საცალო გაყიდვები მაღაზიებში თუ ის არესტორნე მიმართულება აი ამ თქვათ მახასიათებლის გამო არის ამერიკული ბაზარი და ნუ იმ თქვათ ვირუსის გავრცელების მასშტაბების გამო შეგვიძლია ეს დავაკავშიროთ პრინციპში იმ ქვეყნებიდან გამომდინარე, რაც თქვენ დაასახელეთ. ნამდვილად ვერ დაგეთანხმებით მარტო ეს იყოს მიზეზი, ვინაიდან ჩვენ შემთხვევაში ჩვენ უკვე რიტეილშიც წარმოქმნილი შეერთებულ შტატებში აქ ზოგადად იმპორტირებულ ღვინოზეა საუბარი, ძირითადად გაზრდილია ადგილობრივი კალიფორნიული ღვინის მოხმარება თითქმის გასამაგებულია. აქ არის გარკვეულ რისკებზე, რომელიც დაკავშირებულია გზასთან და იმ არაპროგნოზირებად სიტუაციასთან, რომელიც ამჟამად შტატებშია. მაგრამ ეს ხო ასევე აღსანიშნავია და არანაკლებს აგულისხმობა, ვინაიდან ჩვენი გაყიდვების დაახლოებით 15% ეს არის ადგილობრივი ბაზარი, სადაც ძალიან აისახა ეს პანდემიის შედეგები იმ კუთხით, რომ ბოთლებული ღვინის კლება საგრძნობლად დაიკლო. ეს გამომდინარე იქიდან მოგეხსენებათ ჩვენი ქვეყნის სტრუქტურიდან, რომ სარესტორნო ბიზნესი მოიხმარდა ძალიან დიდ რაოდენობას, ასევე ის ტურისტები და ეს ჩვენი ქვეყნის სტუმრები, ასე იყო ძალიან დიდი მოხმარება. ეს რეალურად სამწუხაროდ აისახა პირდაპირ და მიუხედავად იმისა, ჩვენ მაინც ყველა ღონისძიება გავაკეთეთ, რომ მაქსიმალურად იყოს წარმოდგენილი ჩვენს ადგილობრივ დისტრიბუტორთან, რომელიც საკმაოდ ძლიერია, ეს გახლავთ დიპლომატ ჯორჯია, რომელმაც პრაქტიკულად ისევ აღადგინა ყველა რიტეილში, ყველა ქსელში და ასევე რესტორნებში. რესტორნებშიც მოგეხსენებათ, რომ არ არის ჯერჯერობით ის მოხმარებლის, რომელსაც ვისურვებთ. ბატონ გიორგი, დილამშვიდობის, მადლობა კიდევ ერთხელ თქვენი ჩართვისთვის და ესეთი კითხვა. მთავრობამ რამდენიმე თვის წინ ჯერ კიდევ გამოთქვა ერთგვარი პრევენცია, რომ საჭირო იქნება წლევანდელი რთველის სერიოზული მხარდაჭერა და ამას ცხადია პანდემიური ვითარებით ხსნის. რა ტიპის კონსულტაციები იყო აქამდე და თქვენ როგორც ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანიის მფლობელი და წარმომადგენელი, რა არის გასაკეთებელი, ანუ რა ტიპის კონსულტაციები მიდის?
მოგესალმებით ბატონო გიორგი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო თვითონ პანდემიის პირობებშიც ეს სახელმწიფო მხარდაჭერა ზუსტად 10-12%, რომელსაც დღეს ვასახელებთ ზოგადად ღვინის რეალიზაციის ვარდნა. სწორედ ამის კომპენსირება მოხდა იმ დაგეგმილი ღონისძიებებით, რომლებიც სახელმწიფო გაატარა კერძოდ საშემოსავლო ქონების გადასახადის გადავადებით და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ლოიალური დამოკიდებულება ბანკების კომპანიების მიმართ, რომელმაც პრაქტიკულად ჩვენ შეგვივსო ეს 10-12%-იანი კლება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მომავალ რთველთან დაკავშირებით რა თქმა უნდა გადის კონსულტაციები როგორც მსხვილ კომპანიებთან, ისე კერძო ფერმერებთან მიმდინარეობს და ვფიქრობთ, რომ არ იქნება ნამდვილად მარტივი რთველი. ჩვენი კომპანიის მაგალითზეც გეტყვით, რომ ჩვენ საკმაოდ დიდ მოსავალს ველით ამ წელს, გამომდინარე იქიდან, რომ სუსტად 2015-16 წლებში მოხდა ბევრი ფართობების დამატება და ზოგადად ქვეყანაში იყო ეს ტენდენცია. ამიტომ მთლიანად ქვეყანაში იქნება წელს ჩვენი ვარაუდით ჭარბი მოსავალი, რომელსაც აუცილებლად დაჭირდება რაღაც გარკვეული სუბსიდირება, რომ ყურძენი არ დარჩეს ჩაუბრალებელი. რაც შეეხება ჩვენს მაგალითზე, ჩვენ არ ვაპირებთ დღევანდელი მონაცემებით, თუმცა ესეთ პულსზე გვიდევს ხელი, როგორც თქვენ ჩვენ იმპორტიორებთან ერთად არ ვაპირებთ არც ერთი კილოგრამით ნაკლების მიღებას, თუნდაც რაც შაშან იყო, გამომდინარე იმ პროგნოზებით, რაც დღეს ხელთა გვაქვს და ვფიქრობთ, რომ ისეთი რამე კატასტროფული რაღაც გასაგებია. გავიგე. ბატონო გიორგი, იმ სარეალიზაციო გეგმიდან გამომდინარე, რომელშიც კლება ფიქსირდება, იყო ზოგიერთი ასევე მეღვინისგან საუბარი, რომ პრობლემა სწორედ ამ უხმოსავლიანობიდან გამომდინარე შესაძლოა მოსავლის დაბინავებისაც კი გახდეს საჭირო რაოდენობის ჭურჭლის არარსებობის გამო. თქვენ როგორ ხედავთ ამ შესაძლებლობას და რამდენად შეიძლება ესეც გახდეს მევენახეობა მეღვინეობისათვის პრობლემატური, რაც არ უნდა სუბსიდირებული იყოს? ამისთვის მე ვფიქრობ, რომ არის პროგრამა, ასე ვთქვათ, დისტილატად გამოხდის კუთხით, რომელსაც არაერთხელ მიმართავდა იგივე სახელმწიფო ქარხანა და ვფიქრობ, რომ ეს არ არის ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც დღეს არის. ბატონ გიორგი, ბოლო კითხვა მაქვს. ჩვენ რამდენიმე წლის წინ ამას აქტიურად ვაშუქებდით და მაინტერესებს, ამოიწურა თუ არა გაუგებრობა, არ ვიცი რა დავარქვა ის რაღაც რამდენიმე წლის წინ რაც იყო ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს და თქვენს კუთვნილ ბადაგონს შორის პრობლემა და ამ თემას რა სტატუსი აქვს დღეს? რაც შეეხება თქვენ ახლა გაგვახსენეთ ის, რომელიც გახსენებაც სამწუხაროდ მე ჩემ გუნდს და ჩვენს მომხმარებელს და ყველა ჩვენს გულშემატკივარს ნამდვილად ასე ვთქვათ მივიწყებული გვაქვს, იმიტომ რომ ის სამართლობა, რომელიც ტრიალებდა ჩვენს ირგვლივ. რამდენად ამოიწურა ეგ უსამართლობა ბატონ გიორგი? პრაქტიკულად ამოწურული არის რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ დეტალები. სამართლებრივი კუდები, რომლებიც ვფიქრობთ, რომ აი უახლოეს ხანებში ამოწურება. არ ვკითხულობთ რო ეთქვი. გასაგებია, ძალიან კარგი. წარმატებები ბადაგონს, წარმატებები გიორგი სალაყაიას, მადლობა ჩართვისთვის. კიდევ ერთხელ მაყურებელს, ვინც არ იცნობთ, გიორგი სალაყაია ბადაგონის მფლობელი და აღმასრულებელი დირექტორი იყო საქმიანი დილის პირველი სტუმარი. რუბრიკის წარმდგენია G4C. ევრო 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. ნავთობის ბაზრობისკენ აღარ არის. იდეაში სადღაც ბაზრობაც არის. ოპეკმა ნავთობზე მოთხოვნის დინამიკასთან დაკავშირებით წინა პროგნოზი უცვლელი დატოვა. ორგანიზაცია მიმდინარე წელს დღეში მოთხოვნას კვლავ 9.100.000 ბარელით შემცირებაზე ასწორებს. ანუ ამ შემთხვევაში საუბარია წინა წლის მონაცემებთან შედარებით. ოპეკის მონაცემებით ნავთობზე 2020 წლის მეორე კვარტალში შემცირება 81.300.000 ბარელამდე ჩამოვა, მესამე კვარტალში 92 მილიონ ბარელამდე, ხოლო მეოთხე კვარტალში 96.300.000-მდე. გარდა ამისა, ორგანიზაცია ელოდება პანდემიის ფონზე არაწევრ ქვეყნებში ნავთობის წარმოება წელს დღეში 3.200.000 ბარელით შემცირდებაო, რაც შეეხება თავად ოპეკის წევრ ქვეყნებს, მაისში წარმოება დღეში
6.300.000 შემცირდა და რეალურად 24.200.000 შეადგინა. ის აღსანიშნავია, რომ ბოლო თვეების განმავლობაში ნავთობზე მოთხოვნის შემცირების გამო ფასებიც დაეცა, რის გამოც ოპეკმა წარმოების შეკვეცის გადაწყვეტილება მიიღო, თუმცა რა ხდება მიმდინარე რეჟიმით და გამსაკუთრებით სამშობლოში, საქართველოში როგორ აისახება შავი ოქროს ვაჭრობის პერიპეტიები, ლევან თაღიაშვილი გვეტყვის კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა და გისვენთ. დილამშვიდობის გიორგი კიდევ ერთხელ საქართველოში ბენზინგასამართ სადგურების უმრავლესობაში ბენზინის გაიაფების ტრენდი დასრულებულია და ამის მიზეზი ბუნებრივია საერთაშორისო ბირჟებზე უნდა ვეძებოთ. ნიუ-იორკში ფასმა $2.5 მოიმატა ერთი კვირის განმავლობაში და კვლავ $40 ნიშნულს მიუახლოვდა. ამჟამად Bloomberg-ის ინფორმაციით ბარელი ნავთობის ღირებულება ნიუ-იორკში $20.75-ია. ლონდონში, სადაც ბრენტის ტიპის ნავთობი იყიდება და ფასიც მეტია, $40 ნიშნული გასული კვირის მიმოხილვის შემდეგ კვლავ გადაკვეთილია და მატება $3-მდე გვაქვს. ბოლო მონაცემებით ერთი ბარელი ნავთობია $42.19 ღირს. რა არის ამის მთავარი მიზეზები? როგორც Oil Price.com-ის ანალიტიკოსები წერენ, პასუხი OPEC+-ის ქმედებებსა და განწყობებში უნდა ვეძიოთ. ბირჟებზე სამისთვის მაქსიმუმი სწორედ იმ გადაწყვეტილებების შედეგია, რომელიც გაერთიანება რამდენიმე კვირის წინ მიიღო და დღეში 10 მილიონი ბარელით შეამცირა მოპოვება. გარდა ამისა, გადაწყვეტილებას წამოეწია ეკონომიკების გახსნა და შედარებით გაზრდილი მოთხოვნა, რამაც მიუხედავად პანდემიის მეორე ტალღის შიშებისა, ფასების ზევით წაიყვანა. როგორც ჩანს, ნავთობმომპოვებელი სახელმწიფოები მყარად დგანან საკუთარ გადაწყვეტილებაზე და ჯერჯერობით არ აპირებენ ნავთობის ფასზე ზეწოლის შემცირებას. ასევე საინტერესო იყო ამერიკის შეერთებული შტატების სანქციები მექსიკური კომპანია Libre Abordoზე, რომელმაც ვენესუელას ნავთობი შეიძინა. მოგეხსენებათ, შტატებს მკაცრი სანქციები აქვს დაწესებული ვენესუელაზე მისი მთავრობის ქმედებების გამო და ამ მიმართულებას ზედმიწევნით მიჰყვება. ასევე აღსანიშნავია საუდი არამკოს მიერ ასეულობით თანამშრომლის გათავისუფლება. ჩვენ მისი IPO-ზე რამდენიმე კვირის განმავლობაში გიყვებოდით, რადგან ის მსოფლიოს უმსხვილესი კომპანიაა. ეს გამოწვეული იყო პირველი კვარტლის ფინანსური მაჩვენებლებით, რადგან კომპანიის მოგება 25%-ით შემცირდა და მისმა მენეჯერებმაც არ დააყოლეს. ახლა კი დროა ყველაზე საინტერესოზე საქართველოს ბაზარზე გადავიდეთ. როგორც თავში ვახსენეთ, აქ ბენზინის გაიაფების ტრენდი გამქრალია და არაბრენდირებულ კომპანიებში დაკვირვებული თვალი შენიშნავდა, რომ უკვე მომატებულია ფასი დაახლოებით 10 თეთრით. რაც შეეხება ბრენდირებულ კომპანიებს, ისინი იმდენად ნელი ტემპით ამცირებდნენ ფასებს, რომ ჯერჯერობით ძველ ნიშნულსაც კი არ მიახლოვებიან და Lukoil-ში როგორც ხედავთ 4 თეთრით გაიაფდა კიდეც საწვავი, თუმცა კვლავ იგივე აზრზე დავრჩები და დაგიანონსებთ, რომ თუ საერთაშორისო ფასები ასეთი ტემპით წავიდა ზევით, აუცილებლად აღმავალი ტრენდი შეცვლის ფასების გაიაფებას. ყველაზე ძვირად პრემიუმის ტიპის ბენზინი ახლა რომპეტროლშია, რეგულარი კი რომპეტროლსა და უпростоრეთ რეგულარი რომპეტროლსა და გალფში მათი ფასები $1.99 და $1.89 თეთრია, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. ყველაზე იაფი ბენზინით კი ბაზარზე კვლავ Lukoil-ი პოზიციონირებს და თუ არ ჩავთვლით ლოიალური მომხმარებლის იმ ბარათებს, რომლის გამოყენების შემთხვევაში დაახლოებით 7-დან 15 თეთრამდე ფასდაკლებას მიიღებთ, ასეთი გვაქვს სიტუაცია. ასეთი ამბავიც მაქვს, ლევან, მადლობა შენთვის და ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის. არ ვიცი ვინ და როგორ მარჩიელობს ნავთობის ამ კრიზისთან დაკავშირებულ პანდემიის ფონზე. მარჩიელობაში გულისხმობ მოგებულებს და წაგებულების შესახებ ანალიტიკას. ჩემთვის ცალსახაა, რომ საუდელებმა ამ კრიზისით იხეირეს და მეტიც აგრძელებენ ხეირს და აგერ მორიგი დასტური, ჩემო ბატონო. საუდის არაბეთის სახელმწიფო ნავთობი კომპანია, Saudi Aramco, არაბულ ნავთობ კომპანია Saudi Basic Industry-ში, SABIC-ზეა საუბარი, 70%-იანი წილი შეიძინა. Reuters-ი ადასტურებს, რომ აღნიშნული წილის შეძენა ნავთობ კომპანიას 69 მილიარდი 100 მილიონით. 69 მილიარდი 100 მილიონი დაუშვდა. გარდა ამისა, Saudi Aramco-მ გადახდის ვადა 2028 წლამდე გაახანგრძლება. ამ დრომდე კი გადახდის ბოლო ვადა მხოლოდ 2025 წელი იყო შეთანხმებული. სესხი ამ გარიგებისთვის შესაბამისმა სუვერენულმა ფონდმა PIF-მა უზრუნველყო და გადახდა საუდის არაბეთის ნავთობ კომპანიამ ჯერ კიდევ 2020 წლის აგვისტოდან დაიწყო და ის ამას როგორც გითხარით 2028 წლის აპრილამდე დაასრულებს. Saudi Aramco არა მხოლოდ საუდის არაბეთში, არამედ მსოფლიოში შემოსავლების მიხედვით უმსხვილეს კომპანიას წარმოადგენს. კომპანია ნავთობის რეზერვებს ფლობს, რომელიც 270 მილიარდ ბარელზე მეც მოიცავს და მან ბოლო 3 თვეში დაახლოებით 5 კომპანიაში, მათ შორის წამყვან ევროპულ ენერგოკომპანიებში შეიძინა აქციები, ასე რომ საუდელები აგრძელებენ შესყიდვებს და კომპანიის კაპიტალიზაციის გამსხვილებასაც. გავალთ რეკლამაზე და მალე გიბრუნდებით. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5 სტანდარტის საწვავის საქართველოში.
კალტენდაგარტის ახალი კვლევა ტურიზმის გამოწვევები 2020 წლის მეორე ნახევარში აჩვენებს, რომ პირველ ეტაპზე საქართველოს ტურისტულ ბუშტში ქვეყანათან მხოლოდ მცირე რაოდენობა მოხვდება, რადგან საქართველოს ძირითადად მეზობელი ქვეყნის მოქალაქეები სტუმრობენ და იქ ახლა ეპიდსიტუაცია სახარბიელო არ არის. რაბედიელის ამონაცემებით საქართველოს ტურისტულ სექტორს და იმ ადამიანებს, ვინც მასთან დაკავშირებული მიმართულებებიდან შემოსავალს იღებდა. კალტენდაგარტის განახლებული კვლევით ანალიტიკოსები კახა სამყურაშვილი და თათია ამრიკიშვილი შემოგვიერთდებიან. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. Sadaris, aseti super ambavi, sandomis tkvinis gapari, upros gaproli nam skhari, akhareb tits da patares, verapes ver sheadare, subta da gemrielia, gemoro melit shenia. Transgarda ambasadaris, aseti super ambavi, sandomis tkvinis gapari, da gemrieli nam skhari zalian, upros patares, verapes ver sheadare, subta da gemrielia, gemoro melit shenia. Satna khawam dros ase sandos, vinari samdonis esaris Sandomi, Sandomi brandია და მე მას ვენდობი ამ დროს ყველაზე Sandoms. წყლის ზალა უსაზღვროა, მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. ქართულ-ამერიკულ საერთაშორისო სკოლა პროგრესში მოსწავლეთა მიღება დაიწყო. სკოლა პროგრესი გაძლევ ჩანს საქართველოს სამ ქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში. მიიღოთ უმაღლესი ხარისხის განათლება და სწავლა განაგრძოთ ნებისმიერ საერთაშორისო უნივერსიტეტში. ორმაგი აკრედიტაცია, ორენოვანი სწავლება, IP პროგრამა. მოდი პროგრესში და მიიღე ამერიკული განათლება შენს ქალაქში. აქ შენი პროგრესია. გერმანული კომპანია ხოხბაუს პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუპტოპ ტერასა აუზით. აირჩიებინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. მე ურჩევ ყველას, ვისაც უნდა რომ გარანტირებულად ჰქონდეს კარგი ვენახი და კარგი ღვინო დააყენოს, რომ გამოიყენოს აი ეს პრეპარატი, რომელსაც ქვია ნორბეკვინარი. აი კატრისის, რომელიც არის ერთადერთი შემომტანი და უკეთესი პრეპარატი არ არის დღეს საქართველოში. ძალიან ვენდობი და ძალიან მიხარია, რომ ესეთი კომპანია არსებობს, როგორც კატრისია. ჭრაკი, აქტიურად ჩვენ ჭრაკი დავამარცხეთ. ფორმულა კონსტრაქშენი.
პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. Formula Construction აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითწწორებად იატაკს. Formula Construction სოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 839 923. გჭირდებათ სამშენებლო ტექნიკა. ჯეორენჩი შეგიძლიათ იქირაოთ ყველა სახის სამშენებლო მოწყობილობა, რომელიც თქვენ სამუშაო პროცესს გაამარტივებს და დააჩქარებს. ქირაობასთან ერთად შეგიძლიათ შეუკვეთოთ ტექნიკის ტრანსპორტირება თქვენ სამშენებლო ობიექტზე. ჯეორენდი დაზოგეთ დრო და თანხა. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი მონაცემებით 2020 წლის პირველ კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა მიმდინარე ფასებში 11 მილიარდ 63 მილიონ 800 ლარს გაუტოლდა. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა 2.2% იყო, დეფლატორი კი 6.1%-ით გაიზარდა. საქსტატის ინფორმაციით 2020 წლის იანვარ-მაისში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 4 მილიარდ 205 მილიონ 800 დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით 16.8%-ით ნაკლებია. მაისში მწარმოებელთა ფასების ინდექსი დროებითი განთავსების საშუალებებით და საკვების უზრუნველყოფით მომსახურებაზე წინა თვესთან შედარებით 4.7%-ით არის გაზრდილი. ინფრასტრუქტურის სამინისტრო სიღნაღის მუნიციპალიტეტში ბოდბის მონასტერთან მისასვლელ გზას, ავტოსადგომს და ვიზიტორთა ცენტრს აშენებს. მიმდინარე სამუშაოების მონახულებისას მინისტრმა თქვა, რომ პროექტები ემსახურება იმას, რომ ყველა რეგიონში მეტი შემოსავალი შევიდეს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა ამერიკის სავაჭრო პალატის წევრებთან გამართულ ონლაინ შეხვედრაში მიიღო მონაწილეობა, რომელზეც მინისტრმა თქვა, რომ მთავრობის მიერ გამოცხადებული პროგრამები ფერმერებს მეტი სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის წარმოებაში დაეხმარება. გასული თვის განმავლობაში საქართველოში გამომუშავებული ელექტროენერგიის მოცულობა 985 მილიონ კილოვატ-საათი შეადგინა. ეს 2019 წელთან შედარებით 14.6%-ით ნაკლებია. ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორის ესკოს მონაცემებით გასული თვის განმავლობაში საქართველოდან ექსპორტირებული ელექტროენერგიის მოცულობა 51%-ით არის შემცირებული და მან 65 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა. ქვეყანაში იმპორტირებული ელექტროენერგიის მოცულობა რამდენჯერმე გაიზარდა და 6 მილიონი კილოვატ საათი დაფიქსირდა. აჭარის მთავრობის ინფორმაციით, სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში მაღალმთიან აჭარაში სანერგე საჩითილე მეურნეობების განვითარების ხელშეწყობით აღჭურვილი ტექნოლოგიებით აღჭურვილი ახალშენისა და შუახევის საჩითილე მეურნეობაში მილიონზე მეტი ჩითილია დარგული, რომელიც აჭარის ყველა მუნიციპალიტეტის ფერმერს უფასოდ დაურიგდა. აჭარის მთავრობის ინფორმაციით, საგანგებო ბიუჯეტის ფარგლებში აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამის ბოსტნეული კულტურების წარმოების განვითარების ხელშეწყობის ფარგლებში ქობულეთის მუნიციპალიტეტში ამავე დროს 53 სათბურში 30,000 ჩითილია დარგული. ფინანსთა სამინისტრომ ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშებების მოწყობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებები მოამზადა, რომელსაც პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს. კანონპროექტი პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა პირველი მოსმენით განიხილა, თუმცა დამატებითი კითხვების გამო საკანონმდებლო ინიციატივას კენჭი არ უყარეს და ის გადადეს. კანონპროექტი ცვლილებებს ბევრი მიმართულებით ითვალისწინებს, მათ შორის ჩნდება აზარტული მომგებიანი თამაშების მიმწოდeblis ცნება, რაც აქამდე არ არსებობდა. განმარტებით ბარათში ასევე მითითებულია, რომ კაფეოდ უნდა დარეგულირდეს საქართველოს ტერიტორიაზე ისეთი პირების მოქმედების საკითხი, რომლებიც არ ფლობენ თამაშის მიწოდების შესახებ ნებართვას. ცვლილებებით პირმა, რომელიც აფუძნებს სათამაშო ბიზნესს, უნდა დაადასტუროს საკუთარი ფინანსები და უნდა მოხდეს შესწავლა ბოლო ბენეფიციარამდე, მაგალითად არის თუ არა ის ნასამართლები. კანონპროექტით იგეგმება, თუ სურვილი ექნება შესაბამის პირს და განახორციელოს აზარტული და მომგებიანი თამაშებების მიწოდება 100,000 ლარის ოდენობით მოსაკრებლის გადახდა და ამასთან ცვლილებები ითვალისწინებს სანქციებსაც. მომგებიანი თამაშის მიწოდების ნებართვის მფლობელის მიერ სანებართვო პირობების დარღვევისათვის ჯარიმა 2,000 ლარით იქნება განსაზღვრული.
სათამაშო ბიზნესის ასოციაციის ხელმძღვანელი ზურა ბერუაშვილი ამბობს, რომ ფინანსთა სამინისტროს არანაირი კონსულტაციები არ გაუმართავს ბიზნესთან იმ კანონპროექტზე, რომელიც საქართველოში სათამაშო ბიზნესს ახლებურად შესაძლოა მომავალში არეგულირებდეს. ბერუაშვილმა დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის ხტომაზე თქვა, რომ სწორედ ფინანსთა სამინისტროს მიერ მომზადებულ კანონპროექტს განიხილავდნენ. კანონპროექტი კი მინისტრის მოადგილე მიხეილ დუნდუამ წარადგინა, რომელსაც კომიტეტზე დაუსვეს კითხვა ჰქონდა თუ არა კომუნიკაცია სათამაშო ბიზნესთან კანონპროექტის მომზადებისას, ან მომდევნო ეტაპზე, რაზეც მან თქვა, რომ სათამაშო ბიზნესთან კონსულტაციები მუდმივად არის. სექტორის წარმომადგენლები კი კომუნიკაციის არსებობას უარყოფენ და ამბობენ, რომ მათ ბევრ თემასთან დაკავშირებით უპასუხო კითხვები რჩებათ. აჭარის მთავრობის ინფორმაციით, პანდემიის მიუხედავად ბათუმში განათლების და მეცნიერების ქალაქის მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. ამ ეტაპზე კომაროვის სკოლის ფილიალის სასწავლო კორპუსის და საცხოვრებელი კამპუსის მშენებლობა მიდის. 250 მოსწავლეზე გათვლილ კომაროვის სკოლის ბათუმის ფილიალის თანამედროვე ტიპის შენობაში საბუნებისმეტყველო და კომპიუტერული ლაბორატორიები მოეწყობა. იქნება ბიბლიოთეკა, საკონფერენციო და სპორტული დარბაზები, ასევე სპორტული მოედანი. თავის მხრივ, აჭარის მთავრობა ამბობს, რომ სკოლა აღიჭურება თანამედროვე ინვენტარი და პროექტის ფარგლებში 100 მოსწავლეზე გათვლილი საცხოვრებელი კამპუსი აშენდება. COVID-19-ის შედეგად მსოფლიოში ტურისტების რაოდენობა მინიმუმ 58%-ით შემცირდება მიმდინარე წელს, რაც ინდუსტრიისათვის რეკორდული ვარდნაა. ტურისტული ბუშტები მსგავსი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის ქვეყნები ერთმანეთთან ეტაპობრივად ხსნიან საზღვრებს. პირველ ეტაპზე საქართველოს ტურისტულ ბუშტში ქვეყანასთან მხოლოდ მცირე რაოდენობა მოხვდება, ვიზიტორების 6%-ია საუბარი. საბაზისო სცენარით კი 2020 წელს საერთაშორისო ვიზიტორები საქართველოში წლიურად 65%-ით შემცირდება და დაახლოებით იგივე დონის შემოსავლების კლებაა მოსალოდნელი. ტურისტული ზონებიდან ყველაზე დიდი ზიანი აჭარას, მცხეთა-მთიანეთს და თბილისს მიადგება. 2021 წელს კი გაჯანსაღების ტემპი COVID-19-ის ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე იქნება დამოკიდებული. აი ასეთია გალტენტაგარტის განახლებულ ანგარიში ნაწილი მიგნებებისა, რომელიც სააგენტომ მოამზადა. ძალიან საინტერესო ანალიზი და რიცხვები, რაც ამ სფეროში და მასთან დაკავშირებულ სექტორებში დასაქმებული ადამიანების შემოსავლებზე პირდაპირ აისახება. რა წერია ამ ანალიზში, რა განასხვავებს მას წინა, თქვათ, პროგნოზებისაგან, ამაზე ვისაუბრებთ კახა სამყურაშვილთან, გალტენტაგარტის უფროსი ანალიტიკოსი და გალტენტაგარტის ანალიტიკოსი თათია მამრიკიშვილი შემოგვიერთდა საქმიანი დილას ეთერში. მოგესალმებით, მადლობა მიმოხარჯვებთან ერთად. ძალიან საინტერესო პრეზენტაციისთვის მადლობა. პარასკევი საინტერესო იყო. მიგნებების რა ვთქვათ, პანდემიას რა უთხარი, მაგრამ დავიწყოთ ნამდვილად ამ თემაზეც საუბარი. მიგნებებიც საინტერესო იყო, მაგრამ არასასიხარულო. ძალიან საინტერესო იყო შინაარსები გულისხმობ. მიგნებებზე ის თემა არის, როცა წინასწარ. სიხარული გვაკლდა. ხო, არ მაქვს ხოლმე რაიმე შიშები, გალტი მუშაობს და გამოცდილი გუნდია. ფაქტია, რომ ეს კიდევ ერთხელ დააპდეითებული თუ განახლებული მონაცემები არის დღევანდელ ეპიდსიტუაციაზე დაყრდნობით, რაღაცა სიახლეები და სინათლე შევიდა პროგნოზებში. მე მხოლოდ ნაწილი წარმოვადგინე მიგნებების, რომელიც თქვენ ერთგვარ გაიდლაინად მოამზადეთ ამ კვლევის თავში, თუმცა მინდა რომ ეხლა თქვენგან დავიწყოთ საუბარი და საერთო სურათს 2020 წლისა ტურიზმის სფეროში რას უყურებთ? პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ანუ სადაც საზღვრები გაიხსნება, 1 ივლისს არის დაანონსებული და ჩვენ გვინდოდა გვეცა და აი წარმოგვედგინა რაღაც სცენარები, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები, რაც საკმაოდ რთულია ამ პირობებში, იმიტომ რომ აი მაგალითად, როდესაც აი ნახსენებ ტურისტულ ბუშტებზე ამზადებდით კვლევას, 2 კვირის წინ ისრაელი ხვდებოდა მაგალითად ჩვენი კლასიფიკატორით ამ სიაში და დღეს ვეღარ ხვდება, ანუ 1 ივლისიდან წესით ვეღარ გავუხსნით. მუდმივ ცვლადობაზე მოუნიშნავს. ისევ სიგნალებში ხელების ცეცების ერთ დღეს ანუ ეპიდსიტუაცია ნორმალურია, თითქოს შეგვიძლია გავხსნათ, მეორე დღეს უარესდება ეს ყველაფერი და ამ პირობებში ძალიან რთულია, როცა საზღვრის გახსნა არ იცი, როდის იქნება, თვითონ ბიზნესისთვის ძალიან რთულია, რომ დაგეგმოს რამე. აქედან გამომდინარე, შევქმნით რამდენიმე სცენარი და საბაზისო სცენარით სამწუხაროდ არც ერთი სცენარი არ არის ისეთი, რომელიც რაღაც სასიამოვნო შეიძლება და ოპტიმისტურად შეიძლება ჟღერდეს. საბაზისო სცენარით 65%-ით ცირდება ვიზიტორები. ესეც იმის ხარჯზე, რომ 3 თვე ფაქტობრივად ჰქონდა ვიზიტორების მატება პირველ კვარტალში, თორემ კიდევ უფრო დიდი იქნებოდა ეს რიცხვი. შემოსავლების კლება დაახლოებით გულისხმობს 2.1 მილიარდი დოლარის დანაკარგს სექტორისთვის, რაც ძალიან დიდი რიცხვია, 3.2 იყო შარშან. და იმედი გვაქვს, რომ
ეს სცენარი არ ხდება და ხდება უფრო ოპტიმისტური სცენარი, რომელიც დამოკიდებულია ეპიციტუაციის გაუმჯობესებაზე. პირველ რიგში ჩვენ მეზობელ ქვეყნებთან, იმიტომ რომ ბევრი ქვეყანა მოხვდა ამ ტურისტულ ბუშტში, ძირითადად ევროკავშირის ქვეყნები, მაგრამ ევროკავშირის ქვეყნებიდან იმდენი ვიზიტორი არ ყავს სამწუხაროდ, რომ ამან დაგვიკომპენსიროს ეს დიდი დანაკარგი. საბოლოო ჯამში ისევ მეზობლებზე ვართ დამოკიდებული და მეზობლებთან რთული სიტუაცია და ჯერჯერობით მათთან საზღვრის გახსნა ალბათ არც განიხილება, ერთადერთი ალბათ თურქეთთან თუ შეიძლება ერთ-ერთ თვეში დღეს რა დინამიკაც არის. შეიძლება თუ არა ითქვას, რომ მე მიჭირს ვიკითხო, რამდენი რასი ხშირით დაკორექტირდება პროგნოზები და მონაცემები. ამიტომაც ეს გადაზღვეულია ტრადიციულად რამდენიმე ტიპის სცენარისგან. მაგრამ ის სტატუს კვო, ახლა რაც გვაქვს მეზობლებთან დაკავშირებით, რომელიც აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, რომ ჩვენი მთავარი წყარო იყო ტურისტული შემოსავლებისა, აქ ფაქტის სახეზე გვაქვს. და ის რომ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ეს სწრაფად და მალე გადაივლის, ტყუილია. კი, თურქეთზე გეთანხმებით, თუმცა არც თურქეთშია მშვიდი ვითარება COVID სიტუაციასთან დაკავშირებით. ამ კუთხით რა გაქვთ ნაფიქრი თქვენს თქვათ მომავალ პროგნოზებთან მიმართებაში? ანუ ოპტიმისტურ სცენარში როგორც აღვნიშნე, ეს გათვლა გვაქვს ზუსტად, რომ აი სექტემბრიდან შეიძლება პირობითად აი მეზობელ ქვეყნებთან გავხსნათ საზღვრები. სხვა შემთხვევაში ამას არ განვიხილავთ და სცენარების და ზოგადად პროგნოზების შეცვლა ვფიქრობ, რომ ამ პერიოდში შეიძლება იმაზე ხშირად მოგვიხვდეს, ვიდრე სხვა თანაბარ პირობებში იქნებოდა, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნეთ, სიტუაცია ძალიან დინამიურია და დღეს ერთი მდგომარეობა, ხვალ ეპიციტუაცია ისე იცვლება, რომ ანუ უკვე აზრს კარგავდეს შეიძლება ერთი თვის წინანდელი პროგნოზები. ამას მე მგონი შევეგუეთ, წელიწადში წელი რთული იქნება, მაგრამ წინა თქვათ თქვენი კომენტარებისგან განსხვავებით ამ კვლევაში საუბარია იმაზე, რომ 2021-შიც რჩება საკმაოდ დიდი ბუნდოვანება. მაშინ როდესაც იყო საუბარი, როცა გატმა პირველი პრეზენტაცია მოამზადა, რომ 2021-დან სწრაფ აღდგენას ვარაუდობდით, იმიტომ რომ ტურიზმის სექტორის მსგავსი კრიზისების პრაქტიკა აჩვენებს, რომ ძალიან სწრაფად შეიძლება მისი გამოცოცხლება. დღეს რას ხედავთ? ოღონდ შემთხვევაში იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რაც დღეს გვაქვს, აი 2021 წლისათვის რა პერსპექტივები ჩანს? იდეაში ეს ყველაფერი დამოკიდებულია ეპიციტუაციის გაჯანსაღებაზე, როგორც თქვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც არსებობს საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტების აზრები და ასე შემდეგ, ვფიქრობ, რომ 2021 წელს შეიძლება მეტნაკლებად დასტაბილურდეს ეპიციტუაცია და აქედან გამომდინარე ტურიზმაც დაიწყოს გაჯანსაღება. თუმცა, მაინც ბევრი კითხვის ნიშანია. ერთი რისი აღნიშვნა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ტურიზმის კრიზისები ზოგადად გრძელდება 10-20 თვის განმავლობაში და ეს ისეთი სექტორია, რომელიც ძალიან მალე აღიდგენს თავის დაკარგულ პოზიციებს. როგორც კი ეპიცაფრთხეები მოიხსნება, ძალიან სწრაფად დაიწყებს ზრდას. კი, თავარია მწვანე შუქი და არ ჭირდება ამას ისეთი დიდი დრო აღსადგენად, როგორც შეიძლება სხვა სექტორებს დასჭირდეთ. და ოპტიმიზმის საფუძველი ამ ეტაპზე, იმიტომ შეიძლება ვიჩანდეთ ესე პესიმისტური, რომ 2021 წელსაც გაგრძელდეს, იმიტომ რომ ჯერჯერობით ეს მწვანე შუქი არ არის და სანამ არ აანთებს ამას საზოგადოებრივი ჯანდაცვის სფერო ვაქცინა რა, მარტივად სანამ ეს ბურნალობა მათ შორის. თათია, როგორც უფროსი ანალიტიკოსი გალტენ ტაგარტის და ამ თემაში ჩართული პირი. შეიძლება თუ არა, რომ ჩვენი მთავარი გზავნილი მიღმა იმისა, რომ ინდუსტრია დეტალურად უნდა გაეცნოს და იმედი მაქვს, რომ გაეცნო უკვე თქვენს ანალიტიკას, იყოს ის, რომ ტურიზმის ინდუსტრია წელს მინიმუმ 2020 წელს უნდა მოემზადოს ვარესისთვის, ჩვენ რომ არავრიოთ -65 და მერე გაგვიხარდება რომ 50-ზე დაკორექტირდება, ან შეიძლება ავიდეს 70-ზე ვარესისკენ, უფრო ვარესისთვის 2020-ში, რადგან ზედმეტად გაურკვეველი რჩება ბევრი რამ და ის რაც ვახსენეთ უკვე ვაქცინასთან დაკავშირებით, ის არ ჩანს არც პროგნოზის დონეზე, არც შემოდგომაზე და არც სხვაგან. ხომ არ ჯობს რომ ინდუსტრია აქ მზად იყოს უფრო ცოტა მძიმე სცენარისთვის და ისე გადააზღვიოს თავი. დიახ, ბუნებრივია, ჩვენც ასე ვფიქრობთ, რომ სჯობს, აქ ვახსენებ იმასაც, რომ ჩვენ თვითონ სექტორის წარმომადგენლებს გამოვკითხეთ და ჩავატარეთ კვლევა, სადაც დაახლოებით 150-მდე თბილისსა და რეგიონებში რეგისტრირებულმა სასტუმრომ მცირე საშუალო და დიდი ზომის სასტუმრებმა მიიღო მონაწილეობა და მათი მოლოდინებით ზუსტად ემთხვევა იმას, რასაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ მიერ გამოკითხულთა მხოლოდ მცირე ნაწილი, დაახლოებით 8% ფიქრობს, რომ მხოლოდ 0-დან 6 თვემდე გაგრძელდება ეს კრიზისი. დანარჩენი თითქმის თანაბრად ნაწილდება
ფიქრობენ, რომ 6 თვიდან 12 თვემდე ან 1 წლიდან 2 წლამდე გაგრძელდება კრიზისი. შესაბამისად, მოლოდინებიც ჩვენსავით არის თვითონ სექტორის წარმომადგენლებისგან პესიმისტური. მაგრამ მოლოდინებთან ერთად მათ ვდგათ გარკვეული საჭიროებები, იმიტომ რომ ეს მოლოდინები რაც არ უნდა ოპტიმისტური ჰქონდეს, რეალურად არ არის მოლოდინებზე დამოკიდებული, ეს არ არის ეკონომიკის ის სფერო, რომელიც მოლოდინებით განისაზღვრება ცოტა სხვა მიმართულებით თუ ართ ამ ნაწილში, მაგრამ მათი საჭიროებები. თქვენ ეს ნაწილიც გამოიკითხეთ, დღეს რა საჭიროების წინაშე დგანან ტურისტული სექტორის წარმომადგენლები და მინდა რომ რეგიონების მიხედვით ჩავშალოთ, იმიტომ რომ შიდა ტურიზმზე როცა ვსაუბრობთ, ხომ თბილისგან განსხვავებით, რეგიონებში შეიძლება სხვა პერსპექტივა ჰქონდეთ. და აი რა ხდება რეგიონების მიხედვით იმ საჭიროებებთან დაკავშირებით, პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვკითხეთ ის თუ რა სჭირდებათ ამ ეტაპზე სექტორის წარმომადგენლებს, ძირითადი ჩამონათვალი რაც იყო მათ მიერ, ვთქვათ, ცეცხლების გადავადება, საპროცენტო ხარჯების სუბსიდირება და ასე შემდეგ, პრინციპში ამათი დიდი ნაწილი შესრულდა, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი რაც ჩვენ დავინახეთ, ფიქრობენ, რომ საბანკო და საგადასახადო ვალდებულებების შესრულების ნაწილში მათ შეექმნებათ პრობლემა. ჩვენ ანუ ვიცით, რომ სახელმწიფომ გამოყო დახმარების პაკეტი ტურიზმის სექტორისთვის და მესამე ეტაპი, ვთქვათ, რომელიც იყო ყველაზე მოცულობითი 200 მილიონი ლარის დახმარების პაკეტი, რაც ამ სექტორისთვის გამოიყო. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აქედან 60 მილიონი არის დაახლოებით, რაც საპროცენტო ხარჯის სუბსიდირებაში ეხმარება სასტუმროებს და განთავსების საშუალებებს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ნაწილი, ანუ ეს თანხა, რაც გამოიყო, შეიძლება არ იყოს საკმარისი, იმიტომ რომ ჩვენ რომ ვუყურებთ ამ სექტორის დაკრედიტებას დაახლოებით 1,7 მილიონი ლარის ვალი აქვთ ამ სასტუმროებსა და რესტორნებს აღებული და მათი საპროცენტო ხარჯი არის დაახლოებით 1 წლის მანძილზე 115 მილიონი ლარი. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ სექტორს სჭირდება დამატებით დაახლოებით 2-ჯერ მეტი დახმარება, რაც გამოიყო იმისათვის, რომ 1 წლის განმავლობაში, ანუ ამ კრიზისის ხანგრძლივობიდან და მასშტაბურობიდან გამომდინარე, ამ სექტორს უფრო მსუბუქი პირობები შევუქმნათ. რაც შეეხება რეგიონებს, ანუ ჩვენ ჩავშალეთ, თქვათ, თბილისი და სხვა დანარჩენი რეგიონები, პრინციპში, ანუ ჩვენ ვკითხეთ მათ რამდენად, თქვათ, აქვთ მოლოდინები, რომ შიდა ტურიზმი ნაწილობრივ მაინც, თქვათ, შეძლებს ჩაანაცვლოს იმ საერთაშორისო ვიზიტორების შემცირებას. თბილისში ჩვენ მიერ გამოკითხულთა დაახლოებით ნახევარი ფიქრობს, რომ შიდა ტურიზმზე დიდი იმედს არ ამყარებენ, იმიტომ რომ მათთან დიახან დაახლოებით 80%-ისთვის 0-დან 10%-მდე არის მხოლოდ შიდა ტურისტების წილი, შესაბამისად, ბუნებრივია, რომ არ ამყარებენ დიდ მოლოდინებს. რეგიონებში შედარებით უფრო ოპტიმისტური მდგომარეობა არის და თვითონ ფიქრობენ, რომ აი შიდა ტურისტების წილი მათ ჯავშნებში გაიზრდება და შესაბამისად ეს დაეხმარება ცოტა მაინც კრიზისის შემსუბუქად. ცოტა ის რაც აერთიანებს რეგიონის და დედაქალაქის ინდუსტრიის წარმომადგენლებს. არის თუ არა თავარი პრობლემა, რომ თავარ პრობლემას პანდემიის პირობებში ისინი ვალდებულებების, ანუ საფინანსო ინსტიტუტებთან არსებული ვალდებულებების მომსახურებას მიიჩნევენ, თუ არის რაიმე საპირწონე ამ პრობლემისა, თუ მაინც ეს არის ყველაზე ორივე გამოკითხულთან თბილისის და რეგიონებშიც უმეტესობა ამბობს, რომ ამ საბანკო და საგადასახადო ვალდებულებების შესრულების ნაწილში ექნებათ ორივეს პრობლემა. კიდევ ერთი დასტება ბოდიში გიორგი, ჩვენ ახლა სასტუმროებზე ვსაუბრობთ, მაგრამ ტურიზმის სფერო ძალიან ბევრი მიმართულებით შემოსავალს სხვადასხვა ტიპის ადამიანებისთვის უზრუნველყოფს. აქ საუბარი Airbnb-ით გაქირავებაზე, წეგან ღვინის, თქვა, გაყიდვებზე საუბრობთ, რომელზეც პირდაპირ აისახა, რესტორნები იქნება, კაფეები იქნება თუ ელემენტარულად ბრძოლები, რომლებიც ამ ტურისტებს ემსახურებოდნენ. აი ამ მიმართულებით ეს 65%-იანი კლება სტუმრებისა წლიურად, რამდენად შეიძლება რომ რაღაცა ფორმით იყოს დაბალანსებული, ან თუნდაც, რა ვიცი, გიდების მომსახურება, რომელიც ადგილობრივებს დიდად არ აქვთ ხოლმე აქტიურად გამოყენებული. აი ამ ნაწილში, როცა დახმარების პაკეტზე ვსაუბრობთ, რომელიც იყო სასტუმროებისათვის იგივე სესხის თანადაფინანსება და ასე შემდეგ შეთავაზებული, აი ამ დანარჩენი მიმართულებისათვის რა პერსპექტივები ჩანს და რა გამოწვევები ჩანს? გამოწვევები პრინციპში ერთნაირი აქვს მთლიანად ტურიზმის სექტორის ყველა წარმომადგენელს გიდები იქნება ეს თუ სასტუმროები, რესტორნები და ასე შემდეგ, ანუ საერთაშორისო ტურიზმზე იყო ძირითადად მათი დიდი ნაწილი დამოკიდებული და შესაბამისად ყველა შეექმნება პრობლემა. ჩვენი აზრით ალბათ Airbnb ყველაზე უკეთეს მდგომარეობაში არის ამ პირობებში, იქიდან გამომდინარე, რომ მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო მოგზაურობა შეზღუდულია, ყველა მაინც ფიქრობს თუ გადაწყვეტს სადმე უცხოეთში წასვლას და დასვენებას, აი კერძო ბინაში მაინც დაისვენოს და სხვებისგან იზოლირებული იყოს და ანუ ხალხმრავალ თქვათ იგივე სასტუმროში და ასე შემდეგ თქვათ ნაკლებად წავიდეს. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ შესაძლებელია Airbnb უკეთეს სიტუაციაში იყოს თქვათ ვიდრე სხვა დანარჩენი წარმომადგენლების სექტორის. ჩვენ ნახეთ ბანკების მხრიდან, ბანკების და ხელისუფლების მთავრობის კოოპერაციით ერთგზის გადადება, შემდგომ მოვისმინეთ პრემიერ-მინისტრის და ბანკების განაცხადი მეორე რიგზე, შემდგომი სამი თვის გადავადებით. არის პაკეტი, რაზეც
კახა თქვენ საუბრობდით და თათიამაც ჩაშალა, მაგრამ რჩება ეს მაინც მთავარ პრობლემად. გადავადება მუდმივად ვერ მოხდება. არის რაღაცა გარდამტეხი აქ საჭირო. სიტუაცია ურთულესია, იმიტომ რომ არ ვიცით მისი დასასრული და ამაში არა ვართ უნიკალურები. მთელი მსოფლიოში ესეა. არის თუ არა აქ რაიმე ტიპის მიგნება, უფრო ალბათ ფინანსისტური გახ. რა შეიძლება იყოს გამოსავალი? ანუ პირველ რიგში იმას აღვნიშნო, რომ ეს დახმარების პაკეტი გათვლილი იყო რაღაც ვადაზე, რომ სიტყვაზე ნოემბერში ჩაცხრებოდა ეს ყველაფერი, მაგრამ ნოემბერში რომ ჩაცხრეს, მაინც გაუჭირდებათ შემდეგი რამდენიმე თვე სექტორს და შესაბამისად ისინი ცალსახად საჭიროებენ სეზონურობის ხარჯების დაგროვილის და ბევრი ძალიან ბევრი რაღაცა მათ აუცილებლად დასჭირდებათ დახმარება. სექტორი იყო რეალურად 3.3 მილიარდი დოლარი, და ხდება 1 მილიარდი დოლარი. შესაბამისად ძალიან ბუნებრივია, რომ ამ პირობებში უამრავ ობიექტს სასტუმრო იქნება ეს რესტორანი თუ ასე შემდეგ გაუჭირდება ვალდებულებების მომსახურება. ფიქრობ რომ ზოგადად შეიძლება რაღაც ესეთი სუბსიდირების და მსგავსი ტიპის დახმარებების მომხრე არ ვიყოთ არც მე და არც თქვენ, მაგრამ მგონი ეს არის განსაკუთრებული შემთხვევა, როდესაც აბსოლუტურად მოუმზადებელი ვიყავით ყველა, მაგრამ განსაკუთრებით ტურიზმის სექტორი, რომელსაც ერთ დღეს ყავდა გავსებული სასტუმროები, გავსებული რესტორნები და მეორე დღეს საერთოდ გაქრა შემოსავლები. შესაბამისად, თუ გვინდა რომ სექტორმა მალე აღიდგინოს თავისი თავი და რეალურად ეს სექტორი ქვეყნის ეკონომიკის მთავარი მამოძრავებელი იყო წლების განმავლობაში, ალბათ რაც შეგვიძლია მაქსიმალურად უნდა დავუდგეთ ხარში ეს არის. შეიძლება ალბათ თვითონ სექტორის წარმომადგენლებმაც უნდა შეუწყონ ამ ყველაფერს ხელი. ჩვენს გამოკითხვაში მაგალითად ჰქონდა ერთ-ერთი კითხვა, თუ აპირებდნენ ისინი ვთქვათ ფასების შემცირებას იმისთვის, რომ მეტი ტურისტი მოეზიდათ. ჩვენი აზრით, პირველ ეტაპზე ისინი უფრო მეტად იქნებიან დამოკიდებული შიდა ტურიზმზე, ვიდრე ვთქვათ საერთაშორისო ვიზიტორებზე და ტურისტებზე. შესაბამისად, ჩვენი შიდა ტურისტები არ არიან იმდენად წყიდველუნარიანი, როგორც ვთქვათ საერთაშორისო ტურისტები და შესაბამისად, პირველად ჩვენ რომ ვკითხეთ, პრინციპში ისინი ეს კვლევა ივნისის პირველ კვირაში ჩატარდა, მაშინ არ აპირებდნენ ისინი ფასების უმრავლესობა არ აპირებდა ფასების შემცირებას. თუმცა ეხლა თქვენს ხედავთ და ჩვენც ხედავთ, რომ დიახ, თვითონ უკვე დაიწყეს ფასების შემცირება და ეს ტრენდი თუ გაგრძელდება, ბუნებრივია ეს შეუწყობს ხელს იმას, რომ მათ კახა მახსენდა წეგან, რომ ჩვენს ეკონომიკაში მთავარი მამოძრავებელი ძალაც კი იყო, ისეთ დიდ მოცულობას განიერებდა. ჩემგან ბოლო კითხვა იქნება, ქვეყნები, რომელიც საქართველოს მსგავსად ტურიზმის ასეთ დიდ წილს ეკონომიკაში იკავებდნენ. ჩვენი და მათი დღეს არსებული მდგომარეობა რო შევადაროთ ერთმანეთს. ერთი არის რომ ჩვენთან ეპიციტუაცია ძალიან ბევრ ქვეყანასთან შედარებით სტაბილურია, რამაც ბევრი სხვა დაარეგულირა, მაგრამ თუ კი ტურისტი არ იქნება ამ სექტორისათვის ძალიან რთულია რაღაცა პლუსად ჩაიწეროს ეს ამ შემთხვევაში მიღწევა. თქვენი შედარება მაინტერესებს ამ კვლევაში სხვა ქვეყნებთან მიმართებით როგორ არის? შეგვიძლია პირობითად ჩვენ სულ ვადარებთ, რომ ხორვატია არის ჩვენი საყვარელი მაგალითი, ასე რომ ვთქვათ. ცოტა წლებით გაგვიწევს 10-15 წლით ჩვენზე წინ არიან. ისეთ მდგომარეობაში ჩააგდო ისინიც, როგორც ჩვენში და იქაც სულ მცდელობაა რომ რაღაც მოიფიქრონ, საზღვარი გახსნან, რაღაც უსაფრთხოების ზონები დანერგონ. ისეთი ქვეყანა არ არის, თიც რო გაიშვერა და იტყვი რომ ისინი რამაგრად აკეთებენ რაღაცას. ყველა ერთ ნავში ვზივართ და ყველგან ცუდი სიტუაციაა. დახმარების პაკეტებზე გქონდა ასევე ნაწილი და ძირითადად ერთი და იგივე ტიპის დახმარებებია მეტწილად. ზოგან არის რაღაც შიდა ტურიზმის წახალისების მექანიზმები, ვაუჩერები და ასე შემდეგ. თუმცა ეს არ არის აბსოლუტურ უმრავლესობაში დაახლოებით ნახევარ ქვეყნებში არის ესე. ზოგადად ერთ ძალიან საინტერესო ის არის, რომ ამ აღმოსავლეთ ევროპის ტურისტულმა ქვეყნებმა საკმაოდ კარგად გაართვეს თავი ამ ეპიდემიას, როგორც ჩვენ ისე ხორვატიამ, საბერძნეთმა და შეიძლება ამ მობილიზებულმა ტურიზმის სექტორმა შეუწყო კიდეც ხელი, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენთან სასტუმროებში კარანტინები გაკეთდა უცებ და ამან მნიშვნელოვანწილად შეუწყო ხელი და ეს გამოცდილება მე მგონი დაგვეხმარა ამ ეპიდემიის მართვაში. ხოლო რაც შეეხება იმას, რას აპირებენ, ბევრი სხვადასხვა საინტერესო რაღაც აქვს, მაგალითად ჩეხეთს აქვს ფერადის სისტემა შემუშავებული. გულისხმობს იმას, რომ მან არის ქვეყნები, მწვანე ქვეყნები, რომელთანაც არ გჭირდება არაფერი, არც PCR ტესტი არაფერი, არის სტაფილოსფერი ქვეყნები, სადაც ნაწილობრივ გჭირდება, ნაწილობრივ არ გჭირდება. ხორვატიაში ხო კიდე მაგალითად როცა ვაუჩერები დაარიგეს რესტორანში და ბარში გადასახდელად, იმისთვის რომ ტურიზმის სექტორი წაეხარჯა. კი, და ერთი საინტერესო იყო კიდე, საბერძნეთის შემთხვევა, საბერძნეთმა კუნძულოვანი ქვეყანაა და თითო კუნძულზე რაღაც სასტუმროები გამოყო საკარანტინო ზონებად, თუ პირობითად
დაინფიცირდება ტურისტები ან რისკის ქვეშ იქნებიან, მოათავსებენ იმ ზონებში თავისი პერსონალით და შეიძლება ბევრი რაღაცაა ისეთი, რაც ჩვენ კვლევაშიც არის, ანუ რა გააკეთეს სხვა ქვეყნებმა უსაფრთხოების ზონებში, რაც შეგვიძლია გავითვალისწინოთ ჩვენც მათ შორის. ჩვენი პრობლემა ის იყო, რომ იმ 3 მილიარდ 300 მილიონიდან რაც ბრძანე, უმეტესწილად ეს იქნებოდა მეზობლებისგან, სადაც მძიმე ვითარებაა და აქ ამ ნაწილში მათ ჯანმრთელობას უსურვებთ, ჩვენ უბრალოდ ამ ნაწილში დიდად არ გაგვიმართლა და იმედია დროზე მოყოჩაღდებიან ჩვენი რეგიონის ევროკავშირში ერთმანეთთან დადიან და იქ უბრალოდ ერთად დადიან და თან გაცილებით მეტი მსხვილობებით უნარიანობაა და ჩეკით. დიდი მადლობა მეგობრებო. ჩვენ გეგმავთ რაღაცა Forbes Talks-ის ფორმატით დაუთმოთ ამ თემას და შეგეხმიანებით ინდუსტრიასთან ერთად რომ ამ თემაზე გავისაუბროთ და მადლობა კახა სამყურაშვილს. იგი გალტენ დაგარტის უფროსი ანალიტიკოსია და თათია მამრიკიშვილი ასევე გალტენ დაგარტის ანალიტიკოსი საკმაოდ საინტერესო თემის პრეზენტირებისთვის. რომლის დეტალებსაც რა თქმა უნდა BMG-ს მკითხველი ეტაპობრივად კიდევ გაეცნობა გარდა იმისა, რა სიახლეებიც იყო ამ უქმებზე შემოთავაზებული. კორონავირუსის პანდემია გლობალური ეკონომიკისათვის 2020 წლის უმთავრეს გამოწვევად იქცა 2020-21 წლებში შეიძლება ითქვას, რომ სოფლის ქვეყნებისათვის დაკარგული არის. ანალიტიკოსები კი მკაცრად ამბობენ, რომ ამ წელს ვერც ერთი ქვეყნის ეკონომიკა გაზრდას ვერ მოახერხებს. ეკონომიკები აღდგენას უკვე მათი გათვლებით მხოლოდ 22 წლიდან შეძლებენ. ვის შეძლებს ყველაზე სწრაფად იმ ნიშნულზე დაბრუნებას, რა ნიშნულზე ჯერ კიდევ პანდემიამდე იყო და რომელი ქვეყნის ეკონომიკას აქვს შანსი, რომ ყველაზე სწრაფად აჩვენოს ზრდა. ამაზე ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება, რომელიც საქმიანთულად ეთერს უერთდება. ანუკა, დილამშვიდობისა და გისმენთ. დილამშვიდობისა ანა. ზოგად ჭრილში რომ შევხედოთ Economist Intelligence Unit-ის ანალიტიკოსების გათვლებს მსოფლიო ეკონომიკების აღდგენასთან დაკავშირებით, ვნახავთ, რომ აზიის ეკონომიკები ყველაზე სწრაფად დაიწყებენ აღდგენას. პანდემიამდე ნიშნულზე დაბრუნებას ეს ქვეყნები დაახლოებით 2021 წლისთვის მოახერხებენ, რასაც ვერ ვიტყვით მაგალითად ჩინეთზე. მომავალ წელს ამ ქვეყნის ეკონომიკის ზრდას არ წინასწარმეტყველებენ. ანალოგიური პროგნოზები კეთდება კანადის, გერმანიისა და ამერიკის შეერთებული შტატების შემთხვევაშიც, რომელთა ეკონომიკები 2019 წლის ნიშნულს 2022 წელს დაუბრუნდება. 2023 წელს შეძლებს დიდი ბრიტანეთი ეკონომიკის გაჯანსაღებას, ხოლო მსგავსად ეკონომიკის მოძლიერება შესამჩნევი საფრანგეთისა და იტალიის შემთხვევაში მხოლოდ 2024 წელს გახდება. და ბოლოს, რაც შეეხება იაპონიას, ამ ქვეყნის შემთხვევაში პანდემიამდე ნიშნულზე დაბრუნებას ანალიტიკოსები 2026 წლისთვის ვარაუდობენ. საინტერესო უფრო მეტი რიცხვის მოსმენ, ანუკა გვესმის, რომ წინასწარი პროგნოზების გაკეთება რთულია ყველასთვის და ყველგან, მაგრამ თუ იგრძნობა უკვე კონკრეტული ქვეყნების შემთხვევაში ეკონომიკური აქტივობის შემცირება, როგორ გამოისახება ეს რიცხვებში და რეიტინგებში? ეხანა ქვეყნების მიხედვით რომ გავყვეთ დავიწყოთ მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატებით, სადაც Economist Intelligence Unit-ის ანალიტიკოსები 2020 წელს მთლიანი შტატ პროდუქტის 4.8%-ის შემცირებას ვარაუდობენ. ეკონომიკური მაჩვენებლების შემცირება ყველაზე მეტად საგრძნობი მეორე კვარტალში იქნება აპრილში, როგორც გვახსოვს ეკონომიკის ტემპის შენელებამ უკვე იქონია გავლენა უმუშევრობის მაჩვენებელზე, რომელიც 4.7%-ით გაიზარდა. თუმცა სამუშაო ადგილების დაკარგვა კონკრეტული დასაქმებულების შემთხვევაში დროებითი იყო და მას შემდეგ რაც მაისში ეკონომიკის სექტორებმა ამუშავება დაიწყო 2.5 მილიონი ადამიანი სამუშაო ადგილსაც დაუბრუნდა. რაც არანაკლებ საინტერესო მიმართულება არის, ეს არის მომხმარებლების შემცირებული ხარჯები, სტიმულებზე ბევრჯერ ვისაუბრეთ ჩვენ ეთერებში, რას ამბობენ ამ ხრივ ანალიტიკოსები, რა პროგნოზები შეიძლება გაკეთდეს, თუ არის რაღაცა დადებითი იმპულსები გაჩენილი. ანა, ანალიტიკოსების გათვლებით 2020 წლის მეორე ნახევრიდან მომხმარებლების მწყიდველთუნარიანობა გაიზრდება, რაც მთლიანი შტატ პროდუქტის 70%-ში შეადგენს, შესაბამისად აღნიშნულ ქცევას ეკონომიკურ მაჩვენებლებზე პოზიტიური გავლენაც ექნება. გადავიდეთ ევროპის ქვეყნებზე, სადაც ისტორიული რეცესიის მოლოდინია. ანალიტიკოსების გათვლებით ევროპაში მთლიანი შტატ პროდუქტი 2020 წელს 7.4%-ით შემცირდება. ყველაზე მძიმე გავლენა იტალიისა და ესპანეთის ეკონომიკებზე ექნება პანდემია, შესაბამისად სწორედ ამ ქვეყნებას დასჭირდებათ ყველაზე დიდი დრო იმისთვის, რომ პანდემიამდე ნიშნულებს დაუბრუნდნენ. ანალიტიკოსების გათვლებით ამ ქვეყნების ეკონომიკები გაჯანსაღებას მიმდინარე წლის მესამე კვარტალიდან დაიწყებენ, თუმცა ეს იქნება მხოლოდ საბაზისო აღდგენა და დიდი ეფექტი საერთო სურათზე არ ექნება. ანალიტიკოსების პროგნოზებით ამ ქვეყნების ეკონომიკა პანდემიამდე ნიშნულს მხოლოდ 2023 წელს დაუბრუნდება. და ბოლოს აზიურმა ეკონომიკებმა კორონავირუსისგან გამოწვეული ნეგატიური ეფექტი შეიძლება ითქვას, რომ პირველებმა იგრძნეს. გულისხმობ ჩინეთს, ჰონგ-კონგს, იაპონიას, სინგაპურს, სამხრეთ კორეასა და ტაივანს. ამ ქვეყნებში იანვარსა და თებერვალში მკაცრი каранტინი მოქმედებდა, სახელმწიფოებს მოუწიათ ჯანდაცვისთვის გათვალისწინებული ხარჯების გაზრდაც. დღეს შეიძლება ითქვას, რომ მდგომარეობა გარკვეულწილად დასტაბილურდა. ექსპერტების გათვლებით ეს რეგიონი იქნება პირველი, რომელიც შეძლებს, რომ პანდემიამდე ნიშნულებს ყველაზე ადრე დაუბრუნდეს. გულისხმობ 2021 წელს. ფაქტია, რომ დღეს ერთ დღეს ყოველს ცხოვრება შეიცვალა, კითხვაზე კი თუ როდის დაუბრუნდებით ჩვენთვის ჩვეულ ცხოვრებას და იმ რიტმს, რომელიც პანდემიამდე იყო, პასუხს მთელი მსოფლიო დღემდე ელის. ანალიტიკოსებიც არ აყოვნებენ და მორიგ პროგნოზებს აკეთებენ. ნახოთ სიუჟეტი.
ხშირად გვესმის მოსაზრება, რომ სამყარო ისეთი აღარასდროს იქნება, როგორიც ადრე იყო. რომ ყველანი ვისწავლეთ ვირუსთან ერთად ცხოვრებას, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც ხშირად გვესმის კითხვა: როდის დავიწყებთ ნორმალურ ცხოვრებას? ეს ის კითხვა, რომელიც ალბათ ყველგან, ყველა კონტინენტზე, ქვეყანასა თუ ქალაქში მცხოვრებ ადამიანს აწუხებს. და დღემდე ამ კითხვაზე პასუხის მოლოდინშია. რაც გასაგებიცაა პანდემიამ, რომელსაც არავინ ველოდით, ჩვენი ყოველდღიურობა თავდაღირა დააყენა. ეპიდემიოლოგების მოსაზრებით, ჩვენი ცხოვრება ნელ-ნელა ძველ რიტმს დაუბრუნდება. თუმცა ჩვენთან ერთად იქნება ვირუსი, რომელთან თანაცხოვრებაც მოგვიწევს. მაგრამ როდის შევძლებთ იმ აქტივობების აღდგენას, რომელიც პანდემიამდე ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი იყო? მოდით დავიწყოთ. ექიმთან არაგეგმიური ვიზიტები, რომელსაც როგორც ეპიდემიოლოგები ამბობენ, დღეს პაციენტების უმეტესობა ერიდება. 60%-იანი ალბათობით 2020 წლის ზაფხულში სრულად აღდგება. თუმცა მაინც არსებობს 29%-იანი ალბათობა, რომ სერვისების სრულად გლობალურად აღდგენას 3 თვიდან 1 წლამდე პერიოდი მაინც დასჭირდება. 2020 წლის ზაფხულში ოფისებში სრულად დაბრუნების 27%-იანი ალბათობა არსებობს. თუმცა უფრო დიდი 54%-იანი ალბათობაა, რომ დასაქმებულების საერთო ოფისებში სამუშაოდ გასვლას მხოლოდ 1 წლის თავზე მოახერხებენ. 3-დან 12 თვემდე დასჭირდება იმას, რომ მშობლებმა ბავშვების სკოლებში და საგანმანათლებლო ბანაკებში გაუშვან, ისე რომ შესაძლო დაინფიცირების შიში არ ჰქონდეთ. ქვეყნები საჰაერო მიმოსვლას კი აახლებენ, მაგრამ არ არის მოლოდინი იმისა, რომ მოგზაურები მალევე დაიწყებენ სხვადასხვა ქალაქების მონახულებას, იმ რეგულაციებით, რაც აეროპორტებსა და თვითმფრინავებში იმოქმედებს. ეპიდემიოლოგების აზრით, 1 წლამდე პერიოდი დასჭირდება იმას, რომ თვითმფრინავებით გადაადგილება ნაკლებად რისკიანი იყოს. რაც შეეხება ისეთ ღონისძიებებს, რომელიც მასობრივ თავშეყრას მოითხოვს, მაგალითად საქორწილო დღესასწაულები. ეპიდემიოლოგების აზრით, 1 წელზე მეტი დრო დასჭირდება მსოფლიოს, რომ მსგავსი ტიპის ღონისძიებების ჩატარება მინიმალური რისკებით შეძლოს. ასევე 1 წელზე მეტი დრო დაგჭირდება იმისთვის, რომ მეგობრებსა და ნაცნობებს ძველებურად ხელის ჩამორთვებით და ჩახუტებით მივესალმოთ. თუმცა 6%-იანი ალბათობა არსებობს, რომ ადამიანები ამ ქცევას 1 წლის შემდეგ საერთოდაც გადაეჩვევიან. როდის შევძლებთ სპორტულ მატჩებზე, კონცერტებზე და სხვადასხვა ღონისძიებებზე დასწრებას, რომელიც უკვე რამდენიმე თვეა დაპაუზებულია. ამ შემთხვევაშიც ეპიდემიოლოგები სავარაუდო დროთ 1 წელს ასახელებენ. და ბოლოს საკითხი, რომელიც რაც დრო გადის ადამიანებს ყველაზე მეტად აწუხებს. რამდენხანს მოგვიწევს კიდევ პირბადეების ტარება? ეპიდემიოლოგები ვარაუდობენ, რომ პირბადეების ტარება კიდევ 1 წელი მაინც მოგვიწევს. თუმცა მიუხედავად მყარი მოსაზრებისა, რომ ვირუსი არსად წასვლას არ აპირებს და ის ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი გახდება, მაინც გამორიცხავენ, რომ პირბადეები ჩვენი ყოველდღიურობის ატრიბუტი მუდამ იქნება. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სამდონიანი იჯითი ლიდერბორდი დაიწყო. მოხვდი 1, 2 ან 3-ვე ლიდერბორდში ერთდროულად და მოიგე წილი 100,000 ლარიდან. ბეთლაივი, გაერთე შენს გემოზე. გაამთლიანე საქართველო გალფთან ერთად. ყოველი 30 ლარის GeForce-ის საწვავის ჩასხმისას მიიღე ელექტრონული სასაჩუქრე ვაუჩერი. მიღებული ვაუჩერი წარადგინე Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიაში. თავად შეარჩიე სასურველი რეგიონის მაგნიტი
შეაგროვე რუკის ფაზლი და გაამთლიანე საქართველო. წყლის ძალა უსაზღვროა, მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. შეკითხვა: გინდა კონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი? თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი Smarters და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების Smart მოწყობილობებით. Smarteri, მეტი ვიდრე ჭკვიანი. გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. მინაპლასტიკური არმატურა ბაზისი მეტალის ანალოგთან შედარებით ორჯერ მტკიცეა, ხუთჯერ მსუბუქი, არის ჟანგება და რაც მთავარია, მნიშვნელოვნად იაფია. შეცვალე მეტალი, აშენე იაფად. მინაპლასტიკური არმატურა ბაზისი. გერმანული კომპანია ხოხბაუს პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუფტოპ ტერასა აუზით. აირჩიე ბინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. მოდი გორგიაში შეიძინე მზის ენერგიაზე მომუშავე სანათი 2 ლარი და 70 თეთრიდან, ვენტილატორი 31 ლარად. გვეწვიე ფილიალებში ან შეიძინე ონლაინ. გორგიაჩიზე. გორგია, ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. წამყვანი ბრენდების საბავშვო, გასაფერი თუ კარკასული აუზები ონლაინ მაღაზია ისურბეჯიზე. შეიძინეთ განმადებით სახლიდან გაუწყლად, ან ბარათით გადახდის შემთხვევაში, ისარგებლეთ მომენტალური ფასდაკლებით. ისარგებლეთ უფასო საკურიერო სერვისით საქართველოს ნებისმიერ წერტილში. გიო, როგორ უნდა დავიცვათ თავი? მე ვსვავ ბევრ-ძეს თაფლით. დედა ჩემის თქმით, თავის დასაცავად ხელები სეიფგარდით უნდა დავიბანოთ. ანტიბაქტერიული საპონი სეიფგარდი 50 წელზე მეტია იცავს ოჯახებს. დაიცავით თქვენი ოჯახი სეიფგარდთან ერთად. ახალი სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა თბილისსა და ბათუმში. სამუშაო ხელსაწყოები, საყოფაცხოვრებო და დეკორაცია, ინტერიერი და მოპირკეთება, სანტექნიკა, სამშენებლო მასალები, ელექტროობა და განათება, სახურავი და აქსესუარები, უკეთესი მშენებლობისა და რემონტისთვის. მეგაცენტრი ნოვა. ლაბებე ბუტიკ, საბავშვო ავეჯის მრავალფეროვანი არჩევანი, პრემიუმ ხარისხი, ბუნებრივი მასალები და ყველასთვის ხელმისაწვდომი ფასები. ჩვენ საწოლებზე, მატრასებზე, თეთრეულზე ძილი და დასვენება იქნება სრულფასოვანი და სასარგებლო თქვენი პატარის ჯანმრთელობისთვის. ჩვენი შულები საუკეთესოს იმსახურებენ. Allstone-ი გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი, ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone-ი, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. უპრეცედენტო ფასდაკლების აქცია მხოლოდ მაგნიტში და ზოგი 20% ყოველდღე სხვადასხვა პროდუქტებზე. ორშაბათი, რძის პროდუქტები -20%, სამშაბათი, ხორც პროდუქტები და ხილბოსტანი -20%, ოთხშაბათი, ნაყინი და გაყინული ნახევარ-ფაბრიკატები -20%, ხუთშაბათი, ყავა, ჩაი და ხილბოსტანი -20%, პარასკევი, ქიმია ჰიგიენის საშუალებები -20%, შაბათი, ალკოჰოლური სასმელები და ხილბოსტანი -20%. კვირა, უალკოჰოლო სასმელები -20%, მაგნიტი, ყველაზე იაფი უბნის მარკეტი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა.
უცხოური ინვესტიციების მოზიდვის სტრატეგიის ფარგლებში ნოკიას წარმომადგენლობასთან გამართული შეხვედრის შემდეგ სააგენტო აწარმოებს ხელმძღვანელობა ეკონომიკის მინისტრთან ერთად გასული კვირის მიწურულს დისტანციურ რეჟიმში გლობალური კორპორაცია ნესტლეს ევრაზიაში რეგიონულ დირექტორს მარსიალ როლანთან და რეგიონული მენეჯერებთან მართავდა შეხვედრას. ეს შეხვედრები ნაწილია სტრატეგიისა, რომელიც ითვალისწინებს მოლაპარაკებების გამართვას 400-ზე მეტ გლობალურ კომპანიასთან და მათთვის საქართველოს ბიზნეს შესაძლებლობების გაცნობას და მიმზიდველი საინტერესო პირობების შეთავაზებას თავის მხრივ. რას თავაზობს პოტენციური ინვესტორებს ამ შეხვედრებისას საქართველოს, რა პროექტები ცდილობს ქვეყანა საინვესტიციო მიმზიდველობის შექმნას, თორნიკე ზირაქიშვილთან სააგენტოს აწარმოებს საქართველოში დირექტორის მოადგილესთან ვისაუბრებთ, რომელიც სტუდიაში შემოგვერთა. თორნიკე მიხარია რომ ხედავ კიდევ სტუდიაში. მადლობა სტუმრობისათვის. ჩვენ ვადევნებთ პარალელ რეჟიმში თვალს იმ სიახლეს, რომელსაც სააგენტო აზიარებს სოციალური ქსელებით თუ თქვენი პრესამსახურის დახმარებით. მადლობა ანის ამისათვის. რა შეხვედრებიც იმართება და რაზეც გვაქვს შესაბამისად საშუალება რომ ვისაუბროთ ღიად მედიის საშუალებით. მოდით ცოტა კიდე მეტის მოყოლის შესაძლებლობას გამოვიყენებ. აი ამ შეხვედრებზე რა კითხვებია, რა ინტერესებია, რას ვთავაზობთ და რა მიმართებით არის საქართველოსთან დაკავშირებით ძირითადად დაინტერესება. აუცილებლად პირველ რიგში არის აღსანიშნავი რომ შარშან ჩვენ წავდგინეთ საზოგადოებას ახალი სტრატეგია ჩვენი მიდგომების და დღეს შეგვიძლია თამამად ვთქვათ რომ 6 თვის მერე ჩვენ ყველა ის პროცესები რომელიც ამ სტრატეგიაში გვქონდა ჩადებული უნდა გაიმართოს და ჩვენ უნდა გავხდეთ საერთაშორისო დონის ინვესტიციების მოზიდვის სააგენტო ეს უკვე მიღწეულია და ამის შედეგებს ვიხვწვით ახლა ჩვენ რაც არის ეს ქოლები რომელიც ჩვენ გვაქვს უცხოელ ინვესტორებთან ეს პროცესი გაგრძელდება არის დაახლოებით 400 კომპანია რომელსაც უკვე კომუნიკაცია დაუწყეთ ჩვენ ვცდილობთ რომ მათ ესეთ ფორმატში გადმოვუყავთ უკვე ურთიერთობის თუმცა 400 არ არის ჩვენი მთავარი მიზანი ჩვენი მთავარი მიზანია რომ რამდენს შევძლებთ დავარწმუნოთ რომ ისინი ჩამოვიდნენ საქართველოში გადადგან ის ნაბიჯი რასაც ინვესტიციის ჩადება ქვია ეს პროცესი გაგრძელდება ანუ ჩვენ გვინდა ავდეთ წლის ბოლომდე დაახლოებით 700 კომპანიამდე რომელიც იქნება ჩვენთან კომუნიკაციაზე და საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ეს უნდა აისახოს იმ შედეგებზე რაც ჩვენ გვაქვს ამ გამიზნური სტრატეგიის ფარგლებში ანა მხოლოდ ნესლე და ნოკია დაასახელა მე ამ შემთხვევაში ცხადია ჩემთვის ძალიან გასახარია ეს ტიპი გლობალური ბრენდები მაგრამ რა ტიპის კითხვები მომდინარეობს თორნიკე რომელთაც გააერთიანებდით მათ დამოკიდებულებას საქართველოს მიმართ ან იმ მიგნებებს გნებავთ ამ საუბრებიდან გამომდინარე მინისტრთან ერთად რაც აღმოაჩინეთ რა არის ისეთი შესთავაზებელი რომელიც განწყობებში გარდამტეხ როლს შეასრულებდა მოდი ესე ვიტყვი ძალიან სასიამოვნოა იმის აღნიშვნა მათი მხრიდან, რასაც ჩვენ კვლევების შედეგად ვცდილობთ დავადასტუროთ, რომ მათისგან საინტერესო. თუნდაც ეს არის ის, რომ ლოჯისტიკურად და გეოგრაფიულად საქართველოს მომგებიანი ადგილის უფრო წინ წამოწევა, ეს ფაქტორი მათი მხრიდანაც არის აღნიშნული, რომ მათი გადმოტანა თავის წარმოების ესეთ ადგილებში, სადაც უფრო სახელოს იქნებიან გაყიდვის ბაზრებთან, მათთვის უფრო მნიშვნელოვანი გახდა ეს ფაქტორი. რა თქმა უნდა, მათი მხრიდანაც უკვე მოდის ის აღნიშვნა, რომ საქართველოს შეძლო ამ ვირუსთან, ამ კრიზისთან გამკლავება საკმაოდ კარგად, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ისაც ჩვენ ვამყარებთ იმედებს და ისაც ჩვენ ვამბობთ რომ შეუძლია საქართველოს ეს გამოიყენოს როგორც თავისი უპირატესობა უკვე რეალობადაც არის წარმოქმნილი მათი მხრიდან. რა თქმა უნდა მათ ჭირდებათ პერიოდი და მათ დაჭირდებათ გარკვეული გარემოებები რომ ამ ხელა კორპორაციებმა ამაზე რეაგირება გააკეთონ და რეალურად მიიღონ ეს გადაწყვეტილება. თუმცა ნიშნები და ის წერტილები რომ საქართველოს შეიძლება ეს გამოიყენოს როგორც თავისი უპირატესობა უკვე ამ კორპორაციების მხრიდან იყო გამოჩენილი. თქვენ სწორად აღნიშნეთ რომ Nestle და Nokia და სხვა დიდი კორპორაციები ჩვენ შეგვიძლია მათზე ღიად ვისაუბროთ, იმიტომ რომ დიდი კომპანიებია, მათ უკვე აქვთ წარმოდგენილობა და არის ეს საშუალება. თუმცა ჩვენ ასევე გვქონდა უკვე ურთიერთობის სხვა ინვესტორებთან, რომელთაც რა თქმა უნდა კონფიდენციალური უნდა იყოს მათი ინტერესებიდან გამომდინარე, რომლებიც დაინტერესებულები არიან საქართველოს და უკვე გვეუბნებიან, რომ ჩვენ მზად ვართ ჩამოვიდეთ ქვეყანაში, ვნახოთ და განვიხილოთ სხვა ეტაპზე საქართველოს ინვესტიცია. მე მას დასახელების შესაძლებლობას კიდევ ერთი მიზეზით ვისურვებდი რომ მალე დადგეს, იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ ეს მოლაპარაკება არის ფინალურ ეტაპამდე მისული, მაგრამ ადგილობრივ ინვესტორების აქტივობაზეც მინდა ვიკითხო. თქვენ არ მუშაობთ ხოლმე 400 საერთაშორისო კომპანიასთან. ყველა ის პროგრამა, რომელიც დაანონსებული იყო და ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია, განახლებები, ფინანსური რესურსის დამატებები თუ კომპონენტების ცვლილება, რომელიც თან დაფინანსებას გულისხმობს. რა რეაგირება მოხდა ამასთან დაკავშირებით ადგილობრივ კერძო სექტორის მხრიდან, რა ინტერესებია და რა სფეროების მიმართ არის ინტერესები? ძალიან სწორად არის აღნიშნული, რომ აწარმოეს პროფილი არის საკმაოდ ფართო იქიდან გამომდინარე, რომ არა მხოლოდ საერთაშორისო, არამედ ადგილობრივ
ადგილობრივ ინვესტორებთან საინტერესური კომუნიკაცია და ურთიერთობა გვაკავშირებს. ჩვენთვისაც ძალიან სასიამოვნო იყო, რომ კრიზისის მიუხედავად ჩვენთან გქონდა უკვე ურთიერთობა არაერთ კომპანიას, რომელიც დაინტერესებულია გაფართოებით ახალი ბიზნესის წამოწყებით და ჩვენ პროგრამაში ჩართვის კუთხით და ეს არის მეთოდება, რომელიც ჩვენ თვითონაც ძალიან გავააქტიურეთ, იმიტომ რომ ნახულობთ იმას, რომ ინტერესი ქვეყნის მიმართ იზრდება როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივ დონეზე. დღესდღეობით ჩვენ უკვე დავიწყეთ კონკრეტულად ამ მიმართულებით სპეციალური თანამშრომლების გამოყოფაც კი, რომლებიც იმუშავებენ კომპანიებთან, რომ ან ისინი ჩართონ ჩვენ პროგრამაში, ან სხვა უპირატესობები რაც შეება ქვეყანამ შეთავაზოს, რომ აუხსნან და მათ დაეხმარონ ის ინვესტიცია მოხდეს ჩქარა, იმიტომ რომ თქვენ შემთხვევაში უსვამთ ხაზ ადგილობრივ დაინტერესებულ მეწარმეებს და თქვენ ის პროგრამაში დააბრუნეთ ისეთი სფეროები, რომელიც შარშან თქვით, რომ აი აქ უკვე ბაზარი რეალურად თავადაც ახერხებს იგივე სამშენებლო მასალები და ასე შემდეგ. დაბრუნდეთ თუ არა შესაბამისად ადგილობრივი თქვათ ბიზნესი ამ დამატებულ სფეროებთან დაკავშირებით ისევ თქვენთან, ანუ ინტერესი დააბრუნა თუ არა. სხვადასხვა არის ერთ-ერთი სექტორი მაგალითად შენობების მიმართულება, რომელიც ჩვენ ამოვიღეთ შარშან გასულ წელს ბოლოს, თუმცა ეხლა უკან დავაბრუნეთ და იგივენაირად ჩვენ ამ მოლაპარაკებიც არსებობდა უკვე ამ სექტორში განახლდა და რეალურად ეხლა ვაუდებით, რომ რამოდენიმე პროექტი უკვე ჩაეშობა რამდენიმე თვეში ამ მიმართულებით. ამიტომაც ჩვენთვისაც ძალიან სასიამოვნო სიახლეებია ესეთ ფაქტორები, როცა ბიზნესი ესე მარტივად და ესე უცებ რეაგირებს ჩვენ ქმედებებზე და ჩვენთვისაც ისევ დადასტურებაა იმის, რომ ნაბიჯი სწორად არის გადადგმული ბიზნეს ესმისასაც ჩვენ ვაკეთებ და რეალურად ჩვენ პლუსზე გვაქვს ხელი იმაზე რა ჭირდება ბიზნესს. ამიტომაც ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე კიდევ ბევრი საინტერესო პროექტის შეთავაზება შეგვეძლება ჩვენ საზოგადოებისთვის, რომელიც ჩვენი უშუალო მხარდაჭერით ან სახელმწიფოს სხვა მექანიზმების ჩართულობით ჩვენ უზრუნველყავთ ქვეყანაში. იმ ბიუჯეტში, რაც მათ შორის ამ განახლებულ მთავარ ფინანსურ დოკუმენტში არის პარლამენტის მხრიდან განხილული. და როგორც მოგეხსენებათ, ბიუჯეტის აგენტოს მნიშვნელოვნად გაიზარდა, ავედით დაახლოებით 500 მილიონიან ბიუჯეტზე, რომელიც მოიაზრებს როგორც არსებული ბიზნესების დახმარება და უზრუნველყოფა, რომ მათ სიცოცხლის უნარება შეუნარჩუნეთ, ასევე ახალი ბიზნესის განვითარებაზე. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ პრაგმატულები ვართ იმის მიმართ, რომ ახალი ბიზნესის მოზიდვა და მათთვის სწორად ახსნა ჩვენი მექანიზმების არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, იმიტომ რომ ეხა კრიზისია, მათ აქვთ თავისი რაღაც საკითხები, რომელსაც უნდა გადაჭრან და ჩვენ შეიძლება ამისთვის კარგი მექანიზმი ვიყოთ და ამიტომ პროაქტიულად მუშაობთ ბიზნესთან, რომ ეს გავაგებინოთ მათ. თორემ ჩვენ მინდა რომ გამოვეხმაროთ თემას, რომელსაც ეკონომიკის ყოფილმა მინისტრმა გააკეთა რეპლიკა ჩვენს ერთ-ერთ პლატფორმაზე Forbes Talks-ის ფორმატში, როცა სკაუტებთან დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრეთ ამ ეთერში, მაგრამ დაზუსტება მაინტერესებს, რამდენად არის ის გეგმა და ის სტრატეგია, რომელიც ამ სკაუტებს უკავშირდება სახელმწიფოსგან დაფინანსებული და კიდევ ერთხელ განმარტოთ ის კითხვები, რომელიც ამ პროგრამის და პროექტის მიმართ დაისვა და ხომ არ არის სიახლეები ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ ვისაუბრეთ ახლავთ 2 კვირის წინ, მეგონი და ამ პერიოდში რა მოხდა. აუხსით ამ მდგომარეობას როგორც არის ეს მოწყობილი, ანუ ჩვენი ერთი მართვება არის პირდაპირ ინვესტორებთან კომუნიკაცია და ურთიერთობა, როცა ჩვენ ველაპარაკებით მათ უშუალოდ შეხვედრების ფარგლებში. მეორე მართვება არის საქართველოს სახელმწიფო ცნობადობის სწორად გაზრდა და ინფორმაციის ყველა წერტილში შეიძლება ინვესტორი დაინტერესდეს საქართველოს სახელმწიფოს სწორი ინფორმაცია. ესეთი არის თქვა სექტორული ასოციაციები, ესეთი არის საკონსულტაციო კომპანიები, რომელსაც ჩვენ ველაპარაკობთ, ანუ სკაუტები ეგრეთ წოდებული. რაც აკავშირებს სკაუტებს და საქართველოს ამ ეტაპზე არის, რომ ჩვენ გავაგზავნოთ მათ ამ მოწვევის წერილი, არც ერთი თეთრი არ არის გადახდილი სახელმწიფო ბიუჯეტი მათ ამ ურთიერთობისთვის, მათ მხრიდან უკვე გამოითქვა თანხმობა იმაზე, რომ ისინი ჩამოვლენ და ეს არის ის ეტაპი, რადგან ჩვენ ვართ მისული. ანუ ის გეგმა, რომ ჩვენ ამით თანხა გავუღოთ, ამაში ჯერ არის გარდა იმისა, რომ მათი ვიზიტის უზრუნველყოფა მოხდეს საქართველოში. ამიტომაც ეს არის სრულად პრაგმატული მიდგომა იმისი, რომ ისინი გვითმობენ ჩვენ მათ დროს და უბრალოდ ჩვენი მიზანია აქ, რომ ჩვენ მათ ვანახოთ ქვეყანა და გავასწროთ ის რაც შეძლებელია. რა თქმა უნდა, უკვე გვაქვს 10-ზე მეტი თანხმობა და ამასთან ერთად გვინდა აღვნიშნო, რომ მესამე ნაწილი ამისი არის სექტორულ რეიტინგებში ქვეყნის ინტეგრაცია და სექტორულ ბაზებში ქვეყნის ინტეგრაცია, რაც სამუშაოც არის ძალიან მოცულობითი სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ როცა ინვესტორს ელაპარაკები და რაღაც წავდგენ, რომ მე ვარ ამდენად კარგი ქვეყანა, ის აუცილებლად დამოუკიდებელ შეფასებას აკეთებს და მიდის ასოციაციასთან, მიდის სკაუტთან, მიდის ასეთ ბაზებში და ნახულობს ეთანხმება თუ არა მათი დეტალური მათ შორის რეიტინგებსაც. რა თქმა უნდა და ამაზეც მუშაობთ ჩვენ და უკვე ესეთი ჯგუფია, მაგათ Everest ჯგუფი, რომელმაც გამოაყუნა საქართველოს ბიზნეს პროცესების აუთსორსინგის მიმართულებით ძალიან საინტერესო კვლევა და რეალურად შეაფასა ძალიან პოზიტიურად ის გარემოსაც ჩვენ ვთავაზობთ ინვესტორებს. მადლობა Major-ელსაც. თორნიკე, მადლობა თქვენ ახლა მომზადებისთვის და ესეთი მუდმივი კომუნიკაციისთვის, რომელიც დარწმუნებული ვარ გაგრძელდება მომავალში. თორნიკე ზირაქიშვილი, სააგენტო აწარმოების საქართველოს დირექტორის მოადგილე. კიდევ ბევრი კითხვები
გვაქვს, მაგრამ ეს ტელევიზია სულ შემცირებულია და ვესტები სხვა ფორმატებშიც მოვაქციო ეს ამბავი. მახსენე კიდეც Forbes Talks-ი და რამდენიმე კვირა, რაც ჩვენ სოციალურ ქსელებში ჩაეშვა ძალიან ბევრი საინტერესო რესპონდენტი გააერთიან ამ პროექტმა და არანაკლებ საინტერესო მესიჯებიც მოვისმინეთ. სწორედ ასეთი იყო გასული შაბათის გადაცემა. ამჯერად ცნობილი ქართველი კალათბურთელი დღეს უკვე ბიზნესის მიმართულებით გარკვეულ ნაბიჯებს დგამს და ზაზა ფაჩულია იყო სწორედ საქმიანი საუბრის თანამონაწილე. გიორგისთან ინტერვიუ სიახლეებით და გეგმებით სავსე გამოდგა და გადავწყვეტ რომ საქმიანი დილის მაყურებელს გაუზიაროთ მათი ნაწილი. ნინო ლონგურაშვილმა შეარჩია ის მცირე კომენტარები ზაზა ფაჩულიასთან ინტერვიუსი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება და გაგვიზიარებს რა ამოარჩია თითქმის საათნახევრიანი საუბრიდან. ნინი დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, გიორგი მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. დავიწყოთ იმით, რომ ძალიან საინტერესო საზოგადოება იყრის თავს ჩვენს რუბრიკაში. ბიზნესმენები, ლიდერები, ყოფილი მინისტრები თუ სპორტსმენები. ამჯერად Forbes Talks-ის ყურადღებამ ქართულ კალათბურთელზე და NBA-ის ბიზნესის და კალათბურთის მიმართულების კონსულტანტზე შეჩერდა. მიუხედავად იმისა, რომ ზაზა ფაჩულია ამერიკაში განებივრებულია წარმატებულ ადამიანებთან მსგავსი ფორმატით, ჩართულობით და გეგმების გაზიარებით, ის არც ჩვენთან მოერიდა ბევრ საინტერესო თემაზე საუბარს და ძალიან კარგი მესიჯებიც გამოგვიგზავნა. პირველ რიგში ვთქვათ, რომ ზაზამ ყოველდღიური პროფესიული საქმიანობა Golden State Warriors დაუკავშირა და Forbes Talk-თან ზაზა ფაჩულია ამბობს, რომ მისთვის ეს შეთავაზება მოულოდნელი იყო და მოედნის გარეთ თამაში. მან 16 წლიანი ბევრი გამარჯვებების, რამდენიმე დამარცხების თუ ჩემპიონობის შემდეგ დაიწყო და ის ამ ამპლუაში ახალი შესაძლებლობებით კმაყოფილია. მართლა ძალიან მაგარი შესაძლებლობა იყო და მეორე ასე ვთქვათ, შემდეგი კარიერაც უკეთესად ვერ დაიწყებ ადამიანი, როგორც ვთქვათ, მე მოვხვდი ამ სიტუაციაში და აქ ვსწავლობ, აქ ვიღებ გამოცდილებას და ამ გუნდის წევრი ვარ, ბიზნესის მხრივ და კალათბურთის განვითარების მხრივ. ყველაფერი საინტერესო ჟღერს მართალი გითხრა. ნუ რაღაც დონის გამოცდილება გაქვს ადამიანს, 16 წელიწადს ამ ბიზნეს სფეროში ხარ. თუმცა დეტალურად მართალს გეტყვი არაფერს არ ვიყავი მზად. და მომეწონა ეს ყველა ესე თქვა ეს ნაკრები ეს რაც ახლა ვახსენე ყველაფერი მომეწონა და ესეთი რაღაცას შევთავაზე რომ პირველი წელი ყოფილიყო ის განვითარების წელი, სწავლის წელი, გამოცდილების მიღების წელი. Forbes-თან საუბრისას ზაზა კოვიდის გავლენასაც შეეხო NBA-ში ყველაზე დიდი შემოსავალი ბილეთებიდან გაყიდული თანხებია და ასევე იმ ოთახებიდან შედის თანხა, რომელიც სტადიონებზე არის განთავსებული. 300-400 ამერიკული დოლარი შედის საკვების და სასმელების და ასევე კალათბურთის ფორმების გაყიდვებიდან. ეს არის ის ძირითადი ხუთეული, რისგანაც NBA იღებს ფინანსებს და ეს ყველაფერი ახლა არის გაჩერებული, როგორც ზაზა Forbes Talk-თან ამბობს და რაც ნიშნავს, რომ NBA-ის შემოსავალი ახლა საგრძნობლად შემცირებული არის. ეს ყველაფერი გაჩერებულია, რადგან არანაირი აქტივობა არ არის, არანაირი თამაში არ არის, არანაირი კონტენტი არ არის ეს მიმართულებით. ერთადერთი შემოსავალი შეიძლება იყოს ტელევიზიიდან, თუმცა რადგან ტელევიზიასთან გვაქვს დიდხნიანი ყველა გუნდს ინდივიდუალურად და NBA-ს მთლიანად აქვს კონტრაქტები, თუმცა თუ არ იქნება კონტენტი, მაშინ ტელევიზიებიც მოითხოვენ იმ თანხის დაბრუნებას. ამიტომ არის ბრძოლა იმაზე, რომ ივლისის ბოლოს ეს 22 გუნდი ვინც აირჩიეს ერთ ადგილას, ერთ ქალაქში, მაყურებლის გარეშე, მოხდეს ჩატარდეს თამაშები, რომ NBA-ს ეს ამ თანხის დაბრუნება მაინც არ მოუწიოს. ცხადია, ზაზა Forbes-თან საუბრისას საქართველოში კალათბურთის პოტენციალსაც შეეხო, ის ამბობს, რომ ბევრი კომპლექსური პრობლემა არის ამ მიმართულებით, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე კარგი კალათბურთელი ზაზას შემდეგ კიდევ მოდის, დიდი კალათბურთისათვის ეს არ არის საკმარისი და მეტის გაკეთება შეიძლება. ძალიან განვითარდა სამყარო, მაგრამ ჩვენ ძალიან ჩამოვჩით, კალათბურთის განვითარების მხრივ. ხალხს უფრო მეტი არჩევანი აქვს ახლა, ჩვენ ახალი კონტენტი და ახალი ინოვაციები არ და ვერ შევთავაზეთ. ასე რომ, რა ვიცი, ბევრ რაღაცას შეიძლება ვისაუბროთ, ჩართულობა, იგივე სპონსორების, კერძო ბიზნეს სექტორის ჩართულობა, мотивация.
ზაზა ფაჩულია 14 წლის ასაკიდან საზღვრებს გარეთ ცხოვრობს, თუმცა ჩვენს ქვეყანაში ბევრი ინვესტიცია აქვს ჩადებული, მისი თქმით, საქართველოსა და ამერიკაზე დაბანდებები 50-50-ზე მოდის და ის არის სამშენებლო კომპანია არქის პარტნიორი, ასევე ინვესტიცია ჩადო მან ფეხსაცმელების ბრენდ ქროსტიში, ასევე თანადამფუძნებელი არის თბილისი დინამოსი და არ ერიდება სტარტაპებში ფულის დაბანდებასაც. ცნობილმა ქართველმა კალათბურთელმა გადაცემა Forbes Talks-ში იმ სფეროებზე ისაუბრა, სადაც ბიზნესი ინტერესი გაუჩნდა. ფაჩულიას თქმით, პანდემიამ ახალი შესაძლებლობებიც გააჩინა. ამ გუნდში ყოფნა დიდი ESPN-ის შესაძლებლობა არის იგივე ტექნოლოგიური კომპანიები ხარ საქართველოში იყო სტარტაპები, მაგალითად ინოვაციური კომპანიები, ვინც ახალგაზრდები ვინც მუშაობენ ამ თემებზე. თუ რა არის მოთხოვნადი? ანუ რა ამის მერე საით მიდის ეს ჩვენი ცხოვრება, ხო ეს სოფიო საით რა იქნება საჭირო? უკვე თქვა მაგალითად აღა უკვე ონლაინ შოპინგზე გადადის ყველა. შესაბამისად არის e-commerce და ინტერნეტში შოპინგი არის ძალიან აქტუალური. იგივე უძრავ ქონებაზე ძალიან ბევრი საუბარი არის იმაზე, რომ განეს დისტანციური მუშაობა განვითარდება უფრო და აგერ Facebook-მას დაანონსა, Twitter-მას დაანონსა, რომ თანამშრომლები შეუძლია სხვადასხვა შტატებიდან იმუშაონ. ეს იმას ხო ანიშნავს, რომ ასე ვთქვათ, გაეუბნები განვითარდება, სადაც უფრო ნაკლები ფასი იქნება, იგივე სახლების და უძრავი ქონების გადასახადი ქირა იქნება თუ შეძენით. ასე ბევრ რაღაცაზე არის საფიქრე. და ბოლოს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცნობილ კალათბურთელს ქართველ ბიზნესმენებში გამორჩეულ პერსონად ბიზნესმენი თემურ ჭყონია მიაჩნია. ის ამბობს, რომ როდესაც საქართველოში ჩამოდის, ხშირად უჩნდება სურვილი გაიცნოს ქართველი ბიზნესმენები, ვისაც არ იცნობს და მოусმინოს მათ. არ მოსწონს ასევე ის, რომ განსხვავებით მსოფლიოში ცნობილი ბიზნესმენებისაგან ქართველებზე ნაკლებ ინფორმაციას ხვდება. ზუსტად ეს მაკლია ქართველი ბიზნესმენებისგან, სწორედ ასე თქვა სპორტსმენმა Forbes-თან საუბრისას, მას სურს, რომ ქართველი ბიზნესმენები მეტად გაიხსნან და სტარტაპებს რჩევები მისცენ, ისევე როგორც მაგალითად ამას აკეთებენ უცხოელი ინვესტორები და Forbes-ის რჩეულები. როდესაც ჩვენ შეგვიძლია მაგალითად ილონ მასკის, ბილ გეიტსის, ჯეკ მას თუ სხვათა რჩევებს YouTube-ზე მოусმინოთ. მადლობა ნინი მიმოხილვისათვის. ამ ინტერვიუს Forbes Talks-ის ამ გადაცემის სრულ ვერსიას რა თქმა უნდა ნახავთ ჩვენს სოციალურ პლატფორმებზე და ვებგვერდზე PM-წერტილი-G. რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ რა საქმიან დილას ეთერს. შემოგვერდება გიორგი მოლოდინაშვილი, ასევე ჩვენთან ერთად იქნება საავიაციო რუბრიკის ფარგლებში მისი სტუმარი და ბექა პაციკაძე უმასპინძლებს რუსუდან შერმანტის ლიმერენსის კომერციულ დირექტორს. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. აჭარაბეთზე ბუნდესლიგა უფრო მაღალი კოეფიციენტებით დაბრუნდა. გამოცადე ახალი სპორტით ბევრად მეტი პოზიციებითა და უწყვეტი ლაივ ბეტინგის შესაძლებლობით. ეს არის სპორტი. აჭარაბეთ.com ფორმულა კონსტრაქშენი პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. ფორმულა კონსტრაქშენი აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითწწორებად იატაკს. ფორმულა კონსტრაქშენი მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 839 923. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს გულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. მალეო G, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, გაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video G. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე.
სურს ინდივიდუალურად შენთვის დამზადებული ეკოლოგიურად სუფთაკარი. მეგადორში შეგიძლიათ შეუკვეთოთ სასურველი დიზაინისა და ზომის ევროპული სტანდარტით წარმოებული ქართული კარი. მეგადორსი გთავაზობთ პირისით დაფარულ ან შეღებილ ოთახშორის კარს, ლითონის შესასვლელ და საევაკუაციო კარს, ცეცხლმეტ კარს. მეგადორსი ადგილი, სადაც ირჩევთ სასურველ ქართულ კარს. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. ხელსაბანის კომპლექტი 45 ლარი, უნიტაზის კომპლექტი 115 ლარი, ონკანი 25 ლარი. მეგაცენტრი ნოვა. გჭირდებათ სამშენებლო ტექნიკა. ჯეორენჩი შეგიძლიათ იქირაოთ ყველა სახის სამშენებლო მოწყობილობა, რომელიც თქვენ სამუშაო პროცესს გაამარტივებს და დააჩქარებს. ქირაობასთან ერთად შეგიძლიათ შეუკვეთოთ ტექნიკის ტრანსპორტირება თქვენ სამშენებლო ობიექტზე. ჯეორენდი და ზოგადად დრო და თანხა. ყოველდღიური გამოწვევების 86,400 წამში ვაცნობიერებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში ოჯახია. ჩვენი კარი უზრუნველყოფს თქვენი ოჯახის უსაფრთხოებას, სიმყუდროვესა და სიმშვიდეს. გაბილდი, სახლი იწყება კარით. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G. საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. 28 ივნისის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში. პეროსი სარეცხი ფხვნილი 3 კილოგრამი 10 ლარი და 65 თეთრი. ისარგებლეთ 30%-მდე ფასტაკლებით პეროსის სრულ ასორტიმენტზე. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. Allstone გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი. ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. როცა ბიზნესისთვის ყველა კარი დაიხურა, ჩვენ გავაღეთ საეთერო კარი. ერთად შევძელით და დავდექით ქართული საქმის შუაგულში. ერთად გავიარეთ კრიზისი. დაუთმეთ საეთერო დრო ქართულ კომპანიებს, იმისათვის რომ არ გაჩერებულიყვნენ, დაესახათ მიზნები და დაეგეგმათ მომავალი. კამპანია დასრულდა, მაგრამ არ სრულდება მხარდაჭერა. ჩვენ არ ვჩერდებით. ჩვენ ვდგავართ თქვენს გვერდით დღეს და ვიდგებით ხვალაც. TV პირველი, ყოველთვის, როცა ბიზნესს მხარდაჭერა სჭირდება. TV პირველი, ყოველთვის ქართული საქმის შუაგულში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. 2020 წლის პირველ 5 თვეში საქართველოსთან ექსპორტი $1.235 მილიონი მსაქონელი გავიდა, რაც 16.2%-ით ნაკლებია გასული წლის შესაბამის პერიოდის მაჩვენებელზე. ადგილობრივი ექსპორტის მხრივ საქართველოს უმსხვილესი საექსპორტო პარტნიორებია ჩინეთი, სადაც ექსპორტმა $62,900,000 შეადგინა, ხოლო მეორე ადგილზეა რუსეთი, სადაც იანვარ-მაისში $151,900,000 პროდუქცია გავიდა. სამეულს ბულგარეთი ყურავს $136,600,000. ტურიზმის მარკეტინგის ხარჯები 9 მილიონი ლარით მცირდება. ამას 2020 წლის ანტიკრიზისული ბიუჯეტი ითვალისწინებს, რომლის საკომიტეტო განხილვები პარლამენტში უკვე დასრულდა. 2020 წლის პანდემიამდელი ბიუჯეტის თანახმად წლის განმავლობაში ტურიზმის ადმინისტრაცია მარკეტინგული აქტივობებისთვის 22,621,300 ლარის დახარჯვას აპირებდა.
კომპანია ჩირინა, რომელიც პროდუქციას ბიუბიუს ბრენდით უშვებს, ხორცის გადამამუშავებელი საწარმოს აშენებას გეგმავს. ამის შესახებ ჩირინას დირექტორის მოადგილე კეტევან ვაშაკიძემ გადაცემა ქალების ნარატივში განაცხადა. მისი თქმით, საწარმო ძეხულის წარმოებაზე იქნება ორიენტირებული. ჩირინას დირექტორის მოადგილე ამბობს, რომ პროექტის საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით $5 მილიონ-მდეა. ესპანეთმა COVID-19-ის გამო დაწესებული შეზღუდვები ევროკავშირის წევრი ქვეყნების და ასევე დიდი ბრიტანეთისთვის მოხსნა და ტურისტებისთვის საზღვრები გახსნა. ესპანეთში ჩასულ ევროპელ ტურისტებს კარანტინის გავლა არ მოუწევთ. ამერიკული ინტერნეტ რიტეილერი Amazon-ი ხელოვნური ინტელექტის დახმარებით გააკონტროლებს სოციალურ დისტანციას თანამშრომლებს შორის. საწყობებში გაჩნდა სპეციალური მონიტორები, რომლებიც კონკრეტულად და თანაც მყისიერად ამოიცნობს იმ ადამიანებს, რომლებიც კოლეგებთან დასაშვებზე ახლოს მივლენ. ამ დროისათვის ტექნოლოგია სატესტო რეჟიმში მუშაობს. ილამშვიდობის სამყაროს სიყვარული ატრიალებს და აი ამ ჭეშმარიტების წამს პირველ ქართულ ბრილიანტების ბრენდს ლიმერენს, რომლის პირველი მაღაზიაც რუსთაველის 23 ნომერში მდებარეობს. საუკეთესო ხარისხი და მომსახურებას გვპირდებიან, რატომ უნდა ავირჩიოთ ლიმერენსი, რა გამოარჩევს მას? რუსუდან შერმადინი, ლიმერენსის კომერციული დირექტორია, საქმიანობის სტუდიაში. დილამშვიდობის ქალბატონოსთან, მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. დასაწყისში ქართული ბრენდის შექმნის ისტორია მოგვიყევით, რატომ გადაწყვეტეთ ბრილიანტების მიმართულებით მუშაობა? იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში დღესდღეობით ეს ბაზარი საკმაოდ არაორგანიზებულია და ბრილიანტის შეძენა მომხმარებლისთვის ბევრ რისკთან არის დაკავშირებული და არაკომფორტულია, თუნდაც თulis ხარისხიდან გამომდინარე, ოქროს სინჯიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი კითხვებია, რომლის დაკმაყოფილებაც რეალურად პასუხისგაცემა მომხმარებელს უწევს მხოლოდ ნდობაზე დაყრდნობით. და მეტი არაფრით. აქედან გამომდინარე, ვიფიქრეთ, რომ საქართველოში გახსნილი იყო მაღაზია, რომელიც ყველა ამ დისკომფორტს მომხმარებელს აბსოლუტურად აარიდებდა, მოაცილებდა და გარანტია იქნებოდა ის საერთაშორისო სტანდარტები, რომლებსაც ჩვენი ყველა კოლექცია და ყველა პროდუქტი აკმაყოფილებს, მომხმარებლისთვისაც კარგი იქნებოდა და ჩვენთვის. კი ბატონო. ამ რისკებიდან გამომდინარე, არსებობდა ასე ვთქვათ გარკვეული შეძევა, მოთხოვნაც არ ყოფილიყო ისეთი, როგორიც ამ მიმართულებით საჭიროა, ხო? ადამიანებიც არის ხედავენ რისკებს, იკავებენ თავს ნებისმიერ პროდუქტ შეძენისგან. რა აზღვევს ამ შემთხვევაში, თქვენ შემთხვევაში რისკებს, რატომ უნდა აგენტონ მომხმარებლები? პირველ რიგში ის მომენტი, რომ ჩვენი ყველა სამკაული, აბსოლუტურად ყველა შესრულებული არის ოქროს მხოლოდ 750 სინჯში, ევროპული სტანდარტებით 18 კარატს უწოდებენ. და მეორე ის, რომ ჩვენი თვლები, ბრილიანტები არის საკმაოდ მაღალი ხარისხის, რის დამადასტურებლადაც ყველა ნიუტს მოყვება დამადასტურებელი და სერტიფიკატი, სადაც აღწერილია დეტალურად რა ზომის თვალია მას შეჩასმული, რამდენია ეს თვალი, ანუ სრული დეტალური აღწერილობა კონკრეტული ნივთის და გარდა მაგისა თვლები, რომლებიც მოისაზრებიან და არიან 0.3 კარატიდან და ზევით, მოყვებათ უკვე საერთაშორისო სერტიფიკატი GI ან IGL, რომლებიც მსოფლიო აღიარებულია და როგორც მუშაობენ ყველა ცნობილი ბრენდები, ისეთები როგორც არის Cartier, Graff, Harry Winston, უამრავი. კი ბატონო. ვისთვის შეიქმნა ლიმერენსი? ლიმერენსი პირველ რიგში შეიქმნა სიყვარულისთვის, დილოსნებისთვის და არა მხოლოდ მათთვის, თვითგამოხატვის და ემოციის მიღების და გაცემის საუკეთესო საშუალება მაინც სამკაულია. და ჩვენი ყოველი კოლექცია და ყოველი პროდუქტი არის აბსოლუტურად აი ამ ემოციის მატარებელი და ვფიქრობთ, რომ გადამცემი. გარდა იმ კოლექციისა, რომელიც არის მაღაზიაში, შესაძლებელია თუ არა ინდივიდუალური შეკვეთა, ანუ ადამიანს შესაძლოა უნდოდეს რაღაც განსაკუთრებული ან ფორმის, ან ზომის. კი, შესაძლებელია ინდივიდუალური შეკვეთაც, ძირითადად უფრო ვფიქრობთ, რომ ინდივიდუალური შეკვეთები ჩვენს ბაზარზე იმუშავებს თვალის ზომიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ხა სტანდარტულად ჩვენთან წარმოდგენილი ბეჭდების თვალის ზომა ამ შემთხვევაში არ მერყეობს 0.3-დან 0.0, ну უფრო ქვემოთაც არის, მაგრამ ძირითადად. დიახ. კარატამდე ეს ცენტრალურ თვალს გულისხმობთ ბრილიანტისას და თუ ვინმე სურვილს ენდომება, რომ თავისი სიყვარული გამოხატოს ბევრად უფრო დიდი ზომით, შემთხვევაში გახსნილები ვართ და მზად ვართ, რომ ეს შევცვლით. დიახ, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ლიმერენსი ამ შემთხვევაში
ვისთან პარტნიორობთ, ვინ არიან თქვენი პარტნიორები, რომელი ქვეყნები, ხშირად ისმის ხოლმე კითხვები მოპოვებასთან დაკავშირებით და შესაბამისი, ასე ვთქვათ, დიდი ბრენდებიც საუბრობენ იმაზე, რომ არის eco-friendly, მათი, ასე ვთქვათ, მოპოვებით სამუშაოები, ბრილიანტის, ასევე ოქროსი და არის ეს conflict free. არის თუ არა ეს ამ შემთხვევაში თქვენი ყოველდღიურობაც და ჩვეულებრივი მომენტიც. დიახ, ანუ ჩვენ შემთხვევაში აბსოლუტურად ყველა ბრილიანტის თვალის მოპოვების დროს არის დაცული ყველა სტანდარტი და არის conflict free და ოქროს მოპოვებისა და დამუშავებისას არიან eco-friendly. ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი მოთხოვნა, რომელიც პრიორიტეტი იყო კონკრეტულად ჩვენი ბრენდისთვის. და აი ამ კრიტერიუმებიდან გამომდინარე შევარჩიეთ პარტნიორებიც, შემსრულებელი პარტნიორები ამ შემთხვევაში საქართველოში არ არიან. ვაკეთებთ შეკვეთას იმდენად ცნობილ კომპანიებთან, ხა ეს ცოტა კომერციული საიდუმლოა, სახელებს ვერ გავაჟღერებთ, რომლებიც მუშაობენ არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ სხვა ცნობილი ბრენდებისთვისაც, მსოფლიო ლიდერი ბრენდებისთვისაც. კონკრეტულად ამ საიუველირო სივრცეში და არ ვართ მხოლოდ ერთ ქვეყანაზე მიბმულები, საკმაოდ დრეკადები და მოხსნილები ვართ ამ მხრივ. თუნდაც ამ საზღვრების ჩაკეტვამ რაღაც კონკრეტული საკითხების წინაშე დაგვაყენა ჩვენც და ამიტომ ყავს რამოდენიმე სხვადასხვა შემსრულებელი პარტნიორი, ესენი არიან იტალიაშიც, გერმანიაშიც, თურქეთშიც, მოისაზრებოდ და სხვა ქვეყნებიც, მაგრამ ამ ეტაპზე ცოტა შევჩერდით. წინ სამუშაოები ცხადია სჭირდებოდა ბრენდის შექმნას, პარტნიორების მოძიებას, მათთან კომუნიკაციას. მოგიწიათ რაღაც რთულ პერიოდში, ხო? პანდემია იყო, საზღვრები ჩაკეტილი. პანდემიამდე მოგვიწია. პანდემიამ უბრალოდ ცოტა შეგვაჩერა. ამ გადაწია გახსნა მაღაზიის ამ შემთხვევაში. ონლაინ სივრცეში ხომ არ ხართ, ანუ ონლაინ გაყიდვები ხომ არ არის, თუ ეს არის ბიზნესი და ასე ვთქვათ, ისეთი ნივთი და შენაძენი, რომელიც პირადად უნდა ნახოს ადამიანს. პირადად უნდა ნახოს, იმიტომ რომ ზუსტად გადმოსცეს ამ ნივთის შეძენისას ის ემოცია, რაც უნდა რომ მისმა საჩუქარმა თქვას პირველ რიგში. ონლაინ ცოტა ეს ყველაფერი მშრალია და ემოციის გადაცემა ეს ონლაინ ცოტა რთულია, თუ ტექსტურის შეტყობინება არ მეხმობათ ან რაღაც მუსიკალური. და რაც შეეხება ონლაინ სივრცეში რამდენად ვართ, ამ ეტაპზე ვმუშაობთ ვებგვერდზე, საკმაოდ საფუძვლიანად და ვფიქრობ ძალიან მალე ვიქნებით, მაგრამ შესაძლებელი იქნება ალბათ უფრო შეკვეთის მიცემა ან რამე კონკრეტული ნივთის შერჩევა, თუმცა რეალიზაცია მომხმარებელს მაინც ადგილზე მაღაზიაში მოუწევს, თუნდაც იმის გამო, რომ კითხვები მოიხსნას ხარისხთან დაკავშირებით და აი რაღაც წყვეტა რო არ მომხდეს მომხმარებელსა და კომპანიას შორის, რაიმე სხვა თქვათ გადამცემი გზით. შეიძლება იყოს რაღაც გალერიასავით, სადაც შეიძლება რომ შეარჩიოს ადამიანმა ნახოს შეძენა ბრილიანტის ალბათ შეძენა და ნივთის წაღება უკვე კი. ფიზიკურად ჩახედო თვალებში. რა გეგმები გაქვთ? ერთი მაღაზია ხარ წარმოდგენილი, გეგმავთ თუ არა, ასე ვთქვათ, გაფართოებას, რაზე იქნება ეს დამოკიდებული? კი, ჯერჯერობით გახსნილები ვართ და არსებობს მხოლოდ ეს ერთი მაღაზია რუსთაველის 23-ში. გეგმები გვაქვს საკმაოდ დიდი და შორს მიმავალი. არ ვაპირებთ რომ მხოლოდ საქართველოს ფარგლებით შემოვისაზღვროთ. ვფიქრობთ რომ ამ ყველაფრის ამ ლამაზ სამკაულების და ჩვენი ხასიათის გატანა შეიძლება საზღვრებს გარეთაც. თუმცა ეს ყველაფერი ცოტა დროზეა დამოკიდებული, საერთო ეკონომიკურ ვითარებაზეც არის დამოკიდებული და ბევრ სხვა რიგ ფაქტორებზე. წარმატებები მინდა გესურვოთ, იმედია რომ ყველაფერი ასე ვთქვათ, თუნდაც ეპიდემიოლოგიური და ეკონომიკური ვითარებაც მალე გამოსწორდება უახლოეს მომავალში და ლიმერენსი გავა საქართველოს საზღვრებს გარეთაც. რუსუდან შერმადინი ლიმერენსის კომერციული დირექტორი იყო საქმიანი დილის სტუდიაში. მადლობა მას და ვემშვიდობებით. განვაგრძობთ ჩვენ ეთერს 1 ივლისის მოახლოების პარალელურად, როდესაც სავარაუდოდ უნდა გაიხსნას ცა ქვეყანაში უფრო აქტუალური ხდება, თუ რა ვადაში უნდა ანაზღაურონ ავიაკომპანიებმა გაუქმებული ფრენების ბილეთების საფასური მგზავრებისთვის. რას ამბობს სამოქალაქო ავიაციის აგენტო, რამდენად მზად არიან ავიაკომპანიები და მთავრობები გახსნისთვის და რა ხდება, როდესაც მგზავრებს უქმდებათ ფრენები ახალი კორონავირუსის პრევენციის მიზნით. მარიამ ადამია გვერდება პირდაპირ ეთერში სასაუბროთ აეროპორტიდან. მარიამ, დილამშვიდობის.
დილომშვიდობის ბექა ვიდრე უშუალოდ კითხვაზე გიპასუხებთ, მანამდე გეტყვით, რომ ქართული საჰაერო სივრცე 1 ივლისს შესაძლოა ვერ გაიხსნას და ქვეყანამ ვერც ტურისტების მიღება შეძლოს. ამ დრომდე არ არის ცნობილი, ვისთან შეიძლება განაახლოს ფრენები საქართველომ, რადგან გადაწყვეტილებები ჯერ კიდევ მთავრობების დონეზე უნდა მიიღონ. ეს კი სხვადასხვა ქვეყანაში არსებულ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე არის დამოკიდებული. გარდა ამისა, ავიაკომპანიები ფინანსური ზარალის წინაშე დგანან და კიდევ ერთი საკითხია თუ რამდენად შეძლებენ ისინი ოპერირების გაგრძელებას ახალ რეალობაში, თუმცა ამ დრომდე როგორც ჩანს, ავიაკომპანიები და აეროპორტები მზად არიან, მაგრამ არა მთავრობები, რადგან ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული, როგორი იქნება თითოეული ტურისტის მიერ გასავლელი გზა საქართველოში შემოსვლისას. ერთადერთი რაც ამ დროისთვის ჩვენ ვიცით, ის არის რომ ყველამ უნდა ჩაიტაროს და ჰქონდეს PCR ტესტი და პასუხი. ახლა რაც შეეხება ჩვენს მთავარ კითხვას, რომელიც 1 ივლისის მოახლოების პარალელურად უფრო აქტუალური ხდება ქვეყანაში, თუ რა ვადაში უნდა აანაზღაურონ ავიაკომპანიებმა გაუქმებული ფრენის ბილეთების საფასური მგზავრებისთვის. კორონავირუსის გამო გაუქმებული ფრენების ბილეთების ანაზღაურების ვალდებულება ავიაკომპანიებს რეგულარული რეისების აღდგენიდან 2 თვის გასვლის შემდეგ დაეკისრებათ. ამის შესახებ ინფორმაციას ავრცელებს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო. მისივე ინფორმაციით მგზავრებს, რომელთა ფრენაც გაუქმდა ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით, საქართველოს ან უცხო ქვეყნის მიერ დაწესებული შეზღუდვების გამო უფლება აქვთ შეცვალონ ბილეთში მითითებული მგზავრობის თარიღი, სურვილის შესაბამისად ნებისმიერ დროს დამატებითი ანაზღაურების გარეშე, ან მოითხოვონ გამოუყენებელი ბილეთის საფასურის ანაზღაურება. საქართველოს მიერ რეგულარული ფრენების აღდგენიდან მხოლოდ 2 თვის გასვლის შემდეგ შეუძლიათ მოითხოვონ ეს. ამასთან ავიაკომპანიებს არ დაეკისრებათ ამ მგზავრებისთვის კომპენსაციის გაცემის ვალდებულება ფრენაზე, რომელთა გაუქმება გამოწვეულიყო კორონავირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით საქართველოსა და სხვა ქვეყნის მიერ დაწესებული შეზღუდვების გამო და არა თავად ავიაგადამზიდვების მიზეზით. დროებით საშეღავათო პერიოდების ამოქმედება დაეხმარება ავიაკომპანიებს რეგულარული საჰაერო მიმოსვლის შეჩერებით გამოწვეულ სირთულეებთან გამკლავებაში და ხელს შეუწყობს აღნიშნული ავიაკომპანიების ლიკვიდურობისა და ბიზნესის უწყვეტობის შენარჩუნებას აცხადებს სააგენტო. მადლობა მარიამ ადამიანს. ძალიან საინტერესო სტუმარი ყოლება დღეს გიორგი მოლოდინაშვილს, ავიაციის აკონსტრუქციო ჯგუფის ხელმძღვანელს, საუბრები ავიაციას ჯორჯ კარამანოსთან, KPI Aviation Marketing Solutions მმართველ დირექტორთან იქნება. დილამშვიდობის, ჩვენს რუბრიკაში განვაგრძობთ მსოფლიოს სხვადასხვა საავიაციო ბაზრების მიმოხილვას და დღეს ჩვენ შევეხებით დუბაის და ზოგადად არაბთა გაერთიანებულ საემიროებს. დღეს ჩვენი რუბრიკის სტუმარია ჯორჯ კარამანოსი, KPI Aviation Marketing Solutions მმართველი დირექტორი, რომელთანაც ერთად განვიხილავთ არაბთა გაერთიანებულ საემიროების საავიაციო ბაზარზე მიმდინარე მოვლენებს იმ ფონზე, როდესაც იქ მძვინვარებს კრიზისი პანდემიიდან გამომდინარე. იმის გათვალისწინებს, რომ ჯორჯი ეროვნებით არის ბერძენი, ასევე ჯორჯთან ერთად შევეხებით საბერძნეთის საავიაციო ბაზარს და ზოგადად ევროკავშირის საავიაციო ბაზარს და იქ მიმდინარე მოვლენებს. მე მივესალმები ჩემს სტუმარს. ჯორჯ, მინდა მადლობა გადაგიხადო, რომ დათანხმდია მონაწილეობ რუბრიკაში, სადაც მხოლოდ ავიაციაზე ვსაუბრობ. დიდი მადლობა შენ მოწვევისთვის. მაქვს პატივი, რომ მივმართო გიორგი ქართულ აუდიტორიას და გაუზიარო ჩემი მოსაზრებები. პირველ რიგში მინდა ჩვენი საუბარი დავიწყოთ პანდემიის შედეგად შექმნილ მდგომარეობაზე. ჩვენ როგორც ვიცით, დუბაი და მთლიანად არაბთა გაერთიანებული საემიროები ძალიან დაზარალდა ვირუსის შედეგად. თქვა გვითხარი, რა სიტუაციაა ახლა? პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ სიტუაცია კონტროლის ქვეშ არის და რაც ყველაზე მთავარია, უნდა აღვნიშნო, რომ სიკვდილიანობის მაჩვენებელი იყო საკმაოდ დაბალი. შესაბამისად, ქვეყანა ემზადება იმისთვის, რომ გაიხსნას საზღვრები დანარჩენ მსოფლიოსთან, ასე რომ ამ ეტაპზე პანდემიასთან დაკავშირებით სიტუაცია საკმაოდ დადებითია. როგორც ჩვენ ვხედავთ, ეტაპობრივად ახლდება რეგულარული ავიარეისები გარკვეული მიმართულებებით და დუბაი, როგორც ერთ-ერთი უმსხვილესი ჰაბი იწყებს ფუნქციონირებას. მოდი გითხარით, თუ როგორ ხდება ავიაციის ინდუსტრიის ამ კრიზისთან გამოსვლა, არ მარტო არაბთა გაერთიანებულ საემიროებში, არამედ მთლიანად ახლო აღმოსავლეთში.
კარგად ვიცით, რომ ვირუსის შედეგად შექმნილი კრიზისი იყო უპრეცედენტო მთელი საავიაციო ინდუსტრიისთვის და ეს კრიზისი განსაკუთრებით მძიმედ აისახა ახლო აღმოსავლეთზე, იმ სამ დიდ ჰაბზე, რომელიც ამ რეგიონში მდებარეობს. არაბთა გაერთიანებული საემიროები საკმაოდ ფრთხილად უდგება ავიამიმოსვლის აღდგენას და ძალიან აქტიურად მუშაობენ იმაზე, რომ ყველა საჭირო ზომა, მათ შორის სანიტარული და უსაფრთხოების სხვა ზომები იყოს მიღებული, რათა პირველ რიგში უზრუნველყონ მგზავრთა უსაფრთხოება. მარტში და აპრილში Emirat Airlines-ი ფოკუსირებული იყო მხოლოდ რეპატრიაციის ფრენებზე მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ივნისის დასაწყისში ავიაკომპანიამ დაიწყო რეგულარული ავიარეისების შესრულება და ივნისის ბოლომდე Emirat Airlines-ი რეგულარულ რეისებს შეასრულებს 40-მდე მიმართულებით. ასევე Fly Dubai და Air Arabia იწყებენ ეტაპობრივად რეგულარული ავიარეისების შესრულებას, ხოლო Etihad Airways-ი დაანონსა, რომ 1 ივლისიდან ისინი განაახლებენ უმეტესი მიმართულებით რეგულარული ავიარეისების შესრულებას. ჩვენ ვხედავთ, რომ ქვეყანაში თანმიმდევრულად ხდება საჰაერო მიმოსვლის აღდგენა და განმეორდები, რომ ისინი ძალიან ფრთხილად ეკიდებიან ამ პროცესს, რათა მგზავრების ჯანმრთელობა და უსაფრთხოება იყოს დაცული. ჩემი შემდეგი შეკითხვა სწორედ შეეხება უსაფრთხოების ზომებს. მე ვიცი, რომ ცოტა ხნის წინ შენ ისარგებლე Emirat Airlines-ის ავიარეისით. რა ზომებს მიმართავს ეს ავიაკომპანია, რომ პირველ რიგში თავიდან იქნეს აცილებული ვირუსის გავრცელება და მგზავრების უსაფრთხოება იქნას დაცული? როგორც აეროპორტები, ასევე ავიაკომპანიები ძალიან კოორდინირებულად მუშაობდნენ უსაფრთხოების ზომების მიღების კუთხით, მათ შორის რეპატრიაციის ფრენების ოპერირების პროცესში. მათ შორის ხდებოდა მგზავრებზე ტესტირება საჰაერო ჰომალდის ბორტზე დაშვებამდე. ტესტირება აგარდება ამ ეტაპზე. კომპანიები უკვე გადავიდნენ ICAO-ს და IATA-ს და ადგილობრივი ინსტიტუციების მიერ დაწესებულ ახალ გაიდლაინებზე. სულ რაღაც ერთი კვირის წინ მიმოგზაურე Emirat Airlines-ით და მინდა გითხრათ, რომ აეროპორტებმა და ავიაკომპანიებმა მოახდინეს ახალი გაიდლაინების ინტეგრაცია და დანერგეს მგზავრების მომსახურების ერთიანი წესი. ამის მიზანი პირველ რიგში იყო ის, რომ ფრენის დროს ნაკლები სტრესი ჰქონოდა მგზავრებს და რაც მთავარია, უსაფრთხოდ ეგრძნოთ თავი. ამასთან უნდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი საინფორმაციო კამპანია ჩაატარა როგორც Emirat Airlines-მა, ასევე Etihad Airways-მა, რათა მგზავრებისთვის აეხსნათ თუ რას ნიშნავს ნორმალური ფრენის ახალი პირობები, როგორ ხდება საჰაერო ჰომალდების დეზინფექცია, როგორ უნდა იქნას სოციალური დისტანცია დაცული და ასე შემდეგ. ეს მიმართული იყო იმისკენ, რომ პირველ რიგში მგზავრებს შორის გამქრალიყო შიში და მოგზაურობისას თავი ეგრძნოთ უსაფრთხოდ. დიახ, ამ კამპანიის მთავარი სწორედ ეს იყო. მე ვფიქრობ, რომ ამ სიტუაციაში ასეთ კამპანიებს დიდი მნიშვნელობა აქვს. 2020 წლის მაისში ჩვენმა კომპანიამ KPI Aviation Marketing Solution-მა ჩაატარა ძალიან დიდი კვლევა და გავარკვიეთ, რომ აქტიური მოგზაურობის დასაწყებად ადამიანები უნდა დარწმუნდნენ მის უსაფრთხოებაში. კი, გეთანხმები, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. მგზავრები ამ ახალ რეალობაში უკვე ეჩვევიან, რომ ფრენის დროს მათ შეუმოწმებენ სიცხეს, უზრუნველყოფენ ნიღბებით და ხელთათმანებით. ასევე მგზავრები უკვე ეჩვევიან იმას, რომ რეგისტრაციის გამოცხადებამდე იმისთვის, რომ გაიაროს ეს პროცესები, იმ ავიარეისზე, რომელთაც მე ცოტა ხნის წინ ვისარგებლე, აბსოლუტურად შეუმჩნევლად ხდებოდა ამ ზომების მიღება და ფიზიკური, სოციალური დისტანციაც კი იყო დაცული. ყოველ 2 საათში ხდება ნიღბების და ხელთათმანების შესვლა, პირველ რიგში იმისთვის, რომ მგზავრებს უსაფრთხოდ ეგრძნოთ თავი. ჩემი შემდეგი შეკითხვა შეეხება მთავრობის მხრიდან საავიაციო ინდუსტრიის დახმარებას. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მთავრობის მხრიდან ხდება თავიანთი ავიაკომპანიების სხვა მოთამაშეების დახმარება, როგორც პირდაპირი ფინანსური სუბსიდირების, ასევე სხვა გზებით. როგორია პრაქტიკა ამ კუთხით არაბთა გაერთიანებულ საემიროებში? მე მინდა პირველ რიგში ვთქვა, რომ ავიაციის განვითარება არის არაბთა გაერთიანებული საემიროების ბიზნეს სტრატეგიის ნაწილი. შესაბამისად, ავიაციაზე დამოკიდებულია ის, თუ როგორ მოხდება ქვეყნის ეკონომიკის განვითარება და ცხადია, მთავრობა ძალიან აქტიურად ეხმარება როგორც ავიაკომპანიას, ასევე აეროპორტებს კრიზისის დაძლევაში. ამასთან უნდა ვთქვა, რომ ავიაკომპანიებს მოუხდათ გარკვეული ზომების მიღება, ისევე როგორც მთელ მსოფლიოში და ნაწილობრივ შემცირდა. დიახ, შემცირდა სამუშაო ადგილები, ამასთან მთავრობას აქვს ძალიან კონკრეტული პოზიცია, რომ ის ყველანაირად დაეხმარება როგორც ავიაკომპანიებს, ასევე აეროპორტებს კრიზისის გადალახვაში და ნორმალური მუშაობის პირობების დაბრუნებაში.
რომ დავაზუსტოთ, თავრობის მხრიდან იყო პირდაპირი ფინანსური დახმარება, თუ სხვა სახის ხელშეწყობის ზომები იყო მიღებული. მე მაინც ვფიქრობ, რომ იყო პირდაპირი ფინანსური დახმარებაც. ასევე მთავრობა ეხმარება ავიასაწარმოებს, რომ ბაზარზე შექმნას მოთხოვნა. ამ დღეებში უკვე დაანონსდება ის, თუ სრულად როდის გაიხსნება ქვეყნის ტურისტებისთვის და როგორ მოხდება ასევე ტურიზმის ინდუსტრიის დახმარება და წახალისება, რაც რეალურად საავიაციო ბაზარზე შექმნის მოთხოვნას. ჩვენ ვიცით, რომ ავიაციის ინდუსტრიისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა იქნება ბაზარზე მოთხოვნის ნაკლებობა, რაც ხელს უშლის მოცულობების შექმნას. ასევე უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ აქ არის ძალიან დიდი ჰაბები, მგზავრთნაკადების შექმნა არ არის დამოკიდებული არაბთა გაერთიანებულ საემიროებზე, არამედ ეს მეტწილად დამოკიდებულია თუ როგორ მოხდება სხვადასხვა ქვეყნებს შორის ავიამიმოსვლის აღდგენა. გარდა ამისა, მგზავრთნაკადების შექმნა დამოკიდებულია პანდემიის დონეზე სხვადასხვა ქვეყნებში. მაგალითად, არაბთა გაერთიანებული საემიროები ხშირ შემთხვევაში მგზავრებს აძლევენ მითითებებს, თუ რომელ ქვეყანაში დაიშვება მოგზაურობა და სად ეგრძალებათ მათ გაფრენა. ჩვენ ვხედავთ, რომ პანდემია დიდწილად ცვლის გლობალურ ბაზარზე თამაშის წესებს, რაც განაპირობებს დიდი მოთამაშების ბიზნეს მოდელების და საჰაერო პარკების ცვლილებას. ყოველივე ეს კი სავარაუდოდ შეეხება მაგალითად ავიაკომპანია Emirates Airlines, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი მსხვილ დიდი ზომის საჰაერო ხომალდების ოპერატორი კომპანიაა და გარკვეული ცვლილებების მოხდენა მოუწევს თავისი საჰაერო ხომალდის მხრივ. კერძოდ Airbus 380-თან მიმართებაში, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი თავსატეხია კომპანიებისათვის. რა ვითარება ამ კუთხით არაბთა გაერთიანებულ საემიროების საავიაციო ინდუსტრიაში? მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი აქტუალური საკითხია საავიაციო ინდუსტრიაში, რამე თუ იგივე Emirates Airlines დიდი ზომის საჰაერო ხომალდების უმსხვილესი ოპერატორია მსოფლიოში. ამ პირობებში, როდესაც მოთხოვნა ძალიან დაბალია, გაჭირდება ამ ზომის თვითმფრინავების დატვირთვა, მაგრამ ავიაკომპანიას აქვს ხედვა, რომ გახსნან ახალი მიმართულებები და ამის ხარჯზე ეტაპობრივად გაზარდონ დატვირთვები. ამ მიმართულებებზე პირველ ეტაპზე აქტიურად იქნება გამოყენებული Boeing 767 ტიპის საჰაერო ხომალდები, ხოლო შემდეგ უკვე Airbus 380. ამასთან არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ რეგიონში ერთ-ერთი უმსხვილესი ავიაკომპანია ყატარის ავიახაზებს არ შეუწყვეტია ფრენები და ისინი ყველაზე მწვავე კრიზისის დროსაც კი გარკვეულ მიმართულებებზე Airbus 380 იყენებდნენ. ვფიქრობ, რომ ამ საკითხზე ძალიან ძნელია რაიმე კონკრეტული პროგნოზის გაკეთება. ჩვენ ყველა ვფიქრობდით, რომ რეგულარული რეისები არ აღდგებოდა სექტემბრამდე, თუმცა ვხედავთ, მოცულობების შექმნა უფრო ადრე დაიწყო. ჩვენ ავიაციის მომავალზე ვისაუბროთ ცოტა მოგვიანებით და მინდა გავიგო შენი მოსაზრება თუ რა ელოდება ინდუსტრიას განვითარების თვალსაზრისით, მაგრამ ახლა მინდა შევხოთ ევროკავშირის საავიაციო ინდუსტრიას. მე ვიცი, რომ შენ აქტიურად ადევნებ თვალს როგორც საბერძნეთის, ასევე მთლიანად ევროკავშირის საავიაციო ბაზარზე მიმდინარე მოვლენებს. შენი გადასახედი და რა კონტრასტს ხედავ ახლო აღმოსავლეთსა და ევროკავშირის საავიაციო ინდუსტრიების კრიზისთან გამოსვლის კუთხით? ჩვენ ვხედავთ, რომ ამ პროცესში ევროკავშირის ქვეყნები აქტიურად თანამშრომლობენ და რეალისტურად მიუძგნენ იმას, რომ სხვადასხვა ქვეყნებს სხვადასხვა დონის ვირუსიდან გამოწვეული პრობლემები ჰქონდათ. შესაბამისად, ევროკავშირმა თითოეულ წევრ ქვეყანას მისცა ინდივიდუალური გაიდლაინები და ამის უფლება, რომ ინდივიდუალურად ებრძოლათ ვირუსთან და მიეღოთ გადაწყვეტილება მათი საზღვრების გახსნის შესახებ. სამხრეთ ევროპის ქვეყნები, როგორც არიან იტალია, ესპანეთი, საბერძნეთი, პორტუგალია, მათი ეკონომიკები დიდი დარტყმის ქვეშ აღმოჩნდნენ, რადგან ვირუსის გამო ზაფხულის მთლიანი სეზონი ჩაუვარდათ. ისინი ფიქრობენ, რომ მაქსიმალურად ეფექტური ზომები მიიღონ და შექმნან უსაფრთხო გარემო. მაგალითად, საბერძნეთი ხელმძღვანელობს ევროპის საავიაციო უსაფრთხოების სააგენტოს და ევროპის დაავადების კონტროლის ცენტრის გაიდლაინებით, რომლის მიხედვით კონკრეტულად განსაზღვრულია უსაფრთხო ქვეყნების ჩამონათვალი, საიდანაც შესაძლებელია მგზავრების შემოსვლა ტესტირების გარეშე. სხვა შემთხვევაში საბერძნეთში შესასვლელად აუცილებელია ტესტის გაკეთება იმისთვის, რომ ქვეყანაში შენარჩუნდეს ვირუსის დაბალი დონე. აქ ცხადია, არსებობს შეკითხვები თუ როგორი პროცედურები უნდა გატარდეს არაევროკავშირის ქვეყნიდან შემოსულ მგზავრებთან მიმართებაში. ჩემი ინფორმაციით, ევროკავშირი ამის შესახებ 1 ივლისს განაცხადებს. როდესაც შენ ადარებ ევროკავშირში და ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესებს, რას ფიქრობ, რომელიც უფრო ეფექტურია ინდუსტრიის ფუნქციონირების დაწყების ხელშეწყობის კუთხით?
ამ შემთხვევაში გამიჭირდება ამ პროცესების შედარება. ჩვენ ვხედავთ, როგორც ევროკავშირი, ასევე ახლო აღმოსავლეთი იხსნება და ორივეგან გამოყენებული იქნება ინდივიდუალური გაიდლაინები, რომლებიც მისცემს მგზავრებს ქვეყანაში შემოსვლის შესაძლებლობას. ვფიქრობ, რომ ნაადრევია ჯერჯერობით რაიმე შეფასება იმისთვის, რომ გავუმარტივოთ ადამიანებს მოგზაურობა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. ავიაკომპანიები და აეროპორტები უნდა მივიდნენ იმ გარკვეულ კონდიციამდე, რომ მოხდეს წესების და სტანდარტების უნიფიცირება. ჩვენ ვხედავთ, რომ კრიზისი საკმაოდ ბევრ რამეს შეცვლის ავიაციის ინდუსტრიაში. მინდა კითხო იმის შესახებ, თუ რა გვასწავლა პანდემიამ და რა დასკვნები უნდა გამოიტანოს ინდუსტრიამ. ამ ვირუსის პირობებში, რაც ჩვენ ყველამ ვისწავლეთ, არის ის, რომ ჯანმრთელობა უპირველესია და ქვეყნებმა გარკვეულწილად ეკონომიკის შესუსტების ხარჯზე უზრუნველყვეს მათი ხალხის ჯანმრთელობის უსაფრთხოება. თუ ავიაციის ინდუსტრია შევხედავთ, ჩვენ დავწმუნდებით, რომ ეს სფერო ძალიან მოწყვლადია და პატარა ვირუსმაც კი შეიძლება მთლიანად გაანადგუროს იგი. შესაბამისად, ჩვენ მაქსიმალურად მზად უნდა ვიყოთ და სათანადოდ შევაფასოთ სამომავლო რისკებიც. ცხადია, ეს პანდემია გადაივლის ამ წელს ან მომავალ წელს, მაგრამ ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ მოიქცევა ავიაკომპანია ან აეროპორტი. მსგავსი სიტუაციების განმეორების შემთხვევაში უნდა ითქვას, რომ კრიზისის პირობებში მაქსიმალურად მოწყვლადები აღმოჩნდნენ ავიაკომპანიები და ისინი იძულებულნი გახდნენ ფინანსური დახმარება ეთხოვათ თავიანთი მთავრობებისთვის. რამე თუ პანდემიით გამოწვეული მდგომარეობა მათი კონტროლის მიღმა აღმოჩნდა. აი აქ ყოველთვის ჩნდება კითხვა, თუ ვინ უნდა დაეხმაროს ასეთ სიტუაციაში არა მარტო ავიაკომპანიებს, არამედ მთლიანად ტურიზმის სექტორს, ინდუსტრიას. ვხედავთ, რომ სხვადასხვა ქვეყნები და მათი ეკონომიკები ვითარდება, მაგრამ ჩვენ ამ კრიზისმა გვასწავლა, რომ ასეთი რთული მოვლენებისთვის მაქსიმალურად უნდა ვიყოთ მზად. მე აბსოლუტურად ვეთანხმები შენს პოზიციას და ვფიქრობ, რომ კომპანიები მაქსიმალურად მზად უნდა იყვნენ, როგორც ფინანსურად, ასევე ოპერირების თვალსაზრისით, რომ ასეთ რთულ სიტუაციებს გაუმკლავდნენ. ჩვენ დავინახეთ, რომ ბევრ ავიაკომპანიას არ გააჩნდათ ფინანსური რეზერვები, რომ გადარჩენილიყვნენ კრიზისის პირობებში. გიორგი, აბსოლუტურად სწორად აღნიშნე, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ ჩვენ დავინახავთ თუ როგორ გაქრება ბევრი ავიაკომპანია ბაზრიდან, მაგრამ მინდა გითხრა, რომ ამის მაგალითები ადრეც ყოფილა 2007-8 წლის კრიზისების დროს, როდესაც გარკვეული კომპანიები დაიკეტა ან მაგალითად შეერწყნენ ერთმანეთს და საინტერესო იყო თუ როგორ განვითარდა ეს პროცესები და ეხლაც როგორ განვითარდება მოვლენები. საკმაოდ საინტერესოა. ამ სიტუაციის ერთ-ერთი დიდი ირონია ის გახლავთ, რომ საწვავის ფასია ძალიან დაბალი და საკმაოდ დიდი მოცულობებია ბაზარზე და ყველაზე დიდი კითხვის ნიშანი სწორედ ის არის, თუ როგორ განვითარდება მოვლენები ნავთობის ბაზარზე. ჩემი შემდეგ შეკითხვა სწორედ მდგომარეობს იმაში, თუ რას ფიქრობ ინდუსტრიის მომავალზე. არიან ადამიანები, მათ შორის ჩემი კოლეგები ჰონკონგიდან, ევროკავშირიდან, რომელთანაც ჩავწერე ინტერვიუები და ვინც პროგნოზირებს, რომ ავიაციას დასჭირდება მინიმუმ 2 წელი, რომ დაბრუნდნენ 2019 წლის ნიშნულზე. რა არის შენი პროგნოზი? დიახ, მე ვიზიარებ იმ ადამიანების პოზიციას და მე ოპტიმისტი ვარ, მაგრამ იმავე დროს პრაგმატული ადამიანი ვარ. ამას იმისთვის არ ვამბობ, რომ ჩვენ არ გვინდა უფრო ბევრი საჰაერო ხომალდი ვიხილოთ საში. არამედ იმის გამო, რომ სხვა პარამეტრებია, რაზეც დამოკიდებულია საჰაერო გადაყვანები, გადაზიდვის ზრდა, მაგალითად როგორიც არის GDP, რომელიც ამ ეტაპზე მცირდება, მიუხედავად იმისა, რომ GDP-მ უფრო მალე დაიწყო ზრდა, ვიდრე მაგალითად მგზავრთ ნაკადებმა. ეს ასე მალე ვერ აისახება ადამიანებზე და უახლოეს მომავალში არ ექნებათ ფინანსური შესაძლებლობა, რომ იმოგზაურონ. ასე რომ, ჩემი პროგნოზია, რომ 2-დან 3 წლამდე დასჭირდება ინდუსტრიას, რომ დაუბრუნდეს 2019 წლის ნიშნულს, ხოლო უკვე შემდეგ, უკვე მგზავრთ ნაკადები დაიწყებს ზრდას. ასე მოხდა 9-11-ის შემდეგ. ასე იყო SARS-ის ვირუსის შემდეგ და ასე იქნება ამჯერადაც. 2 წლის შემდეგ მგზავრთ ნაკადის ზრდა იქნება გარდაუვალი. რამე თუ ისეთ დიდ ბაზრებზე, როგორიც არის ინდოეთი და ჩინეთი, იზრდება საშუალო ფენა, რომლებსაც აქვს ფინანსური შესაძლებლობა იმოგზაურონ. ძალიან დიდი მადლობა ჯორჯ საინტერესო ინტერვიუსთვის, მინდა წარმატება და რაც თავარია ჯანმრთელობა გისურვო. დღეისათვის სულ ეს იყო, მე გემშვიდობებით მომავალ ორშაბათამდე და მშვიდობიან კვირას გისურვებთ დროებით.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. გაამთლიანეს საქართველოს გალფთან ერთად. ყოველი 30 ლარის GeForce-ის საწვავის ჩასხმისას მიიღე ელექტრონული სასაჩუქრე ვაუჩერი. მიღებული ვაუჩერი წარადგინე Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიაში. თავად შეარჩიე სასურველი რეგიონის მაგნიტი, შეაგროვე რუკის ფაზლი და გაამთლიანე საქართველო. წყლის ზალა უსაზღვროა, მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. პირველი ბოთლის შეძენის შემთხვევაში მეორე ბოთლი არ გაგიძვირდებათ. შემდეგი ორის ფასი კი ზუსტად იგივე იქნება, რაც პირველი ორის. მათთვის, ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი უბუდი. ქართულ-ამერიკულ საერთაშორისო სკოლა პროგრესში მოსწავლეთა მიღება დაიწყო. სკოლა პროგრესი გაძლევ ჩანს საქართველოს სამ ქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში მიიღოთ უმაღლესი ხარისხის განათლება და სწავლა განაგრძოთ ნებისმიერ საერთაშორისო უნივერსიტეტში. ორმაგი აკრედიტაცია, ორენოვანი სწავლება, IP პროგრამა. მოდი პროგრესში და მიიღე ამერიკული განათლება შენს ქალაქში. აქ შენი პროგრესია. შეკითხვა: გინდა კონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი? თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი Smarters და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების Smart მოწყობილობებით. Smarteri, მეტი ვიდრე ჭკვიანი. სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, შეიძინეთ შიდა და გარე კარები, მოსაპირკეთებელი ბუნებრივი ქვები, კერამიკული ფილები, ჯაკუზები, აბაზანები, ზოდიში და გაარემონტეთ სიყვარულით. წამყვანი ბრენდების საბავშვო, გასაბერი თუ კარკასული აუზები ონლაინ მაღაზია ისურბეჭიზე. შეიძინეთ განმადებით სახლიდან გაუწყლად, ამ ბარათით გადახდის შემთხვევაში, ისარგებლეთ მომენტალური ფასდაკლებით. ისარგებლეთ უფასო საკურიერო სერვისით საქართველოს ნებისმიერ წერტილში. გლოვო აპლიკაცია, რომელსაც ყველაფერი მოაქვს რაც გსურს. პიცა მოგინდა? ან რამე დაგჭირდა აფთიაქიდან? გლოვო ყველაფერს წუთებში მოგიტანს. შეუკვეთე და მიიღე სურსათი გუდვილიდან წუთებში. My Beeline App. აღმოაჩინე Beeline-ის ოფისი შენს ტელეფონში. ჯარიცხე თანხა, ჩართე მომსახურებები და ტარიფები. აკონტროლე ბალანსი და შეამოწმე დეტალური ანგარიში 24/7-ზე. აპლიკაცია ხელმისაწვდომია Google და App Store-ებზე. გადმოწერე My Beeline App და გაიმარტივე ცხოვრება. Beeline ასწორებს. გოგონებო, დღეს არაჩვეულებრივ განწყობაზე ვარ და ამისთვის მხოლოდ 3 წუთი დამჭირდა. 3 პანტენის თმის კონდიციონერების ოჯახიდან აღადგენს ჩემს დაზიანებულ თმას და მყისიერად მაქცევს ჩემს საუკეთესო ვერსიად. ამიტომ დღე რომელიც პანტენით დავიწყე, ჩემია. მოდი გორგიაში, შეიძინე საშხაპე კაბინა 279 ლარად, თურქული უნიტაზის კომპლექტი 155 ლარად. ქვეწვიე ფილიალებში ან შეიძინე ონლაინ გორგიაჩიზე. გორგია, ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. გაუმარჯოს. მე ვარ თვით მამაკაცურობა. დამიჯერე. თუ ახლავე გადააგდებ შენ სიავარდიან დეოდორანტს და Old Spice-ზე გადმოხვალ, კაცური კაცის კაცური სუნი გარანტირებულია. გინდა ასეთი იახტა. დარწმუნებული ვარ შენს ქალბატონსაც. ცარიელი ხელი გაქვს, მე ნიჟარიანი. ორი ბილეთით ყველა ქალბატონის საყვარელ რაღაცაზე. ჩემი კუნთებით ეს ბილეთები ბრილიანტებად ვაქციე. ყველაფერი შესაძლებელია, როდესაც შენ Old Spice-ის სურნელი გაქვს და კი, ეს თეთრი ცხენია. Old Spice, კაცური კაცის კაცური სუნი. უპრეცედენტო ფასდაკლების აქცია მხოლოდ მაგნიტში და ზოგი 20% ყოველდღე სხვადასხვა პროდუქტებზე. ორშაბათი, რძის პროდუქტები -20%, სამშაბათი, ხორცს პროდუქტები და ხილბოსტანი -20%, ოთხშაბათი, ნაყინი და გაყინული ნახევარფაბრიკატები -20%, ხუთშაბათი, ყავა, ჩაი და ხილბოსტანი -20%, პარასკევი, ქიმია ჰიგიენის საშუალებები -20%, შაბათი, ალკოჰოლური სასმელები და ხილბოსტანი -20%. კვირა, უალკოჰოლო სასმელები -20%, მაგნიტი, ყველაზე იაფი უბნის მარკეტი. ლიზი, მე კამბებეს საფენი მაცვია, რომელიც სითხეს მაშინ მეიწოს და არხებში ანაწილებს. რაც აქ ხდება, აქ ერჩება. განახლებული კამბებე, სითხის შემწოვი არხები სისველეს სწრაფად იწოვს და თანაბრად ანაწილებს. მომენტალურ სიმშრალეს კი დედები გვიდასტურებენ. რაც ხდება კამბებე
კანბეში რჩება კანბეში შეგიმჩნევიათ, რაც არ უნდა ადრე დაიძინოს, მაინც არ უყვარს დილით გაღვიძება. მაგრამ თუ მას ელოდება ხრაშუნა ბურთულების საყვარელი გემო, მთლიანი მარცვლეული და ვიტამინები, რომლებიც დილიდანვე მიხვდავს ენერგიით და ხალისიანი განწყობით, გაღვიძებაც ახალისოა, დილის საუზმეც და სკოლაც. ნესკვიკის საუზმე, ჯანსაღი დღის საწინდარი. როდესაც თავის ტკივილი გეწყებათ, თითქოს თქვენ სირგლის სამყაროც მეც არსებობას. ნუ მოითმენთ, თავი დააღწიეთ ტკივილს. მიგოთ ხასი დაგეხმარებათ სხვადასხვა სახის ტკივილის დამარცხებაში. მიგი საბავშვო და მიგი საბავშვო ფორტე. პატარებისთვის ცხელებასა და ტკივილზე სწრაფი რეაგირებისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიმ. Nestle, განსაკუთრებული სინაზე. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ფინანსური გირავნობის და დერივატივების შესახებ კანონზე ვისაუბრებთ სამართლის და ეკონომიკის რუბრიკაში. დავით კლდიაშვილი, იურისტი, თორნიკე რევიშვილს, სების მთავარ სპეციალისტ დერივატივების პროექტის მენეჯერს მასპინძლობს საქმიან დილაში. დილამშვიდობის, დავით, მოგესალმები, მივესალმები შენს. დილამშვიდობის, ბექა, მივესალმები მაყურებელს. თვითონ კანონის სათაური უფრო რთული და გრძელია. მაგრამ სპეციალურად მე ვთხოვე ბექას რომ მოკლედ დაესახელებინა ვინაიდან წინასწარი განწყობები არ ყოფილიყო ისე თუ რაღაც ძალიან რთულ საკითხზე ვისაუბრებ დღეს. ვინაიდან ჩვენ გვინდა რომ ერთი შეხედვით თულად გასაგები საკითხები მარტივად მივიტანოთ მაყურებლამდე და დავანახოთ მათი დადებითი მხარე პრაქტიკაში გამოყენების საშუალება და ზუსტად ასეთი არის დერივატივების შესახებ კანონი და მასზე ვისაუბრებ დღეს თორნიკესთან ერთად. დილამშვიდობის თორნიკე, კიდევ ერთხელ მადლობა რომ გამონახეთ რო და გვეწვიე სტუდიაში და დავიწყოთ პირველი კითხვით. დერივატივები ძალიან ისეთი უცხო სიტყვაა, არა მარტო ზოგადად ფართო საზოგადოებისათვის, არამედ იურიდიული წრეებისათვის და თავიდან შევეცადოთ აუხსნად რას ნიშნავს დერივატივი და რა იმალება, რა სამართლებრივი ინსტიტუტი დგას ამის უკან. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებლებს, ყველას გისურვებთ საქმიან და ნაყოფიერი სამუშაო კვირას. მადლობა კითხვისთვის. უბრალოდ რა არის დერივატივები? ეტიმოლოგიურად თვითონ სიტყვა გვეუბნება რომ რაღაც წარმოებული ინსტრუმენტია, საიდანღაც წარმოიშვა. დერივატივი არის კვალიფიციური ფინანსური ხელშეკრულება, რომლის ღირებულება და ფულად ნაკადები არის დამოკიდებული ან საბაზისო მაჩვენებელზე, ან საბაზისო აქტივზე. მისი ანგარიშტორება შეიძლება ჩვეულებრივ როგორც კლასიკური ანგარიშტორების გზით, ასევე საქონლის ან აქტივის რეალური მიწოდებით. და მათ შორის ურთიერთგაქვით და საბოლოო ურთიერთგაქვით, რომელსაც მე დეტალურად ავხსნი, რაც გულისხმობს ეს. დერივატივები ზოგადად ახალი ცნება არ არის. ნუ თანამედროვე გაგებით რაც კი გვაქვს, ის საკმაოდ რთული და კომპლექსური, ესე ვთქვათ, ფინანსური ინსტრუმენტია. მაგრამ მოდიდგანვე გამოიყენებოდა დერივატივები ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში, როდესაც მაშინდელი ფერმერები არ იყვნენ დარწმუნებული თუ როგორი მოსავალი იქნებოდა შემოდგომაზე და ამაზე იყო მე დამოკიდებული ფასი, ცდილობდნენ დაედოთ ესეთი გარიგებები, მაშინ ხა ფორვარდები არ ერქვა, მაგრამ ეს იყო, ხო? მაქსიმალურად ცდილობდნენ რომ რაც შეიძლება ადრე გაეყიდათ ეს პროდუქცია წინასწარ შეთანხმებულ ფასად, წინასწარ განსაზღვრული პირობებით და თავიდან აეცილებინათ, თქვა შემოდგომაზე თუ ეხა გვალვიანობა იქნება და ნაკლები მოსავალი იქნება და ფასი აისახებოდა, ამ პირიქით ჭარბი მოსავალი და ასევე ფასი. იქიდან გამომდინარე რომ თავიდან აეცილებინათ ეს რისკი, ისინი წინასწარ დებდნენ ასეთ გარიგებს. თორნიკე უკაცრავად შეგაწოდებს ამ სიღრმეებში შევალ მე დავიჭირე მომენტი, რომელიც შესაძლებელია ზუსტად სასარგებლო იყოს და საინტერესო იყოს იგივე სასოფლო-სამეურნეო სექტორში დასაქმებული პირებისათვის და მათაც შეუძლიათ გამოიყენონ დერივატივები, რომ გაყიდონ სოფლის მეურნეობის პროდუქცია, მაგალითად. ეხლა კანონმდებლობის რეალობიდან გათვალისწინებით დერივატივების გამოყენების სუბიექტები არის შეზღუდული და ამაზე მინდა რომ დეტალურად ავხსნა. რა თქმა უნდა, დღესდღეობით დერივატივის დადება ნებისმიერ პირს შეუძლია მხოლოდ იმ პირობით, თუ მეორე მხარე არის კვალიფიციური ფინანსური ინსტიტუტი. ეს შეიძლება ბანკები, საბროკეროები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და ასე შემდეგ. ეს კანონმდებლობის ზუსტად არის განსაზღვრული. რა თქმა უნდა, შეუძლია და საბოლოო ჯამში ეს ფართო გამოყენებისკენ შეგვიძლია გავიდეთ, მაგრამ ეს ყველაფერია ეტაპობრივი, იმიტომ რომ დერივატივები არ არის მარტივი ინსტრუმენტი, ეს არის ნასყიდობის ხელშეკრულება, ქირავნება, რომელსაც ყოველდღიურად ჩვენ შეიძლება ვუყურებდეთ.
გავდეთ. ხო, ეს არის ისეთი რთული ინსტრუმენტი, რომელსაც რაღაც დონეზე თუ ვაკეთებთ, ამას ცოდნა უნდა გქონდეს და კვალიფიკაცია უნდა გქონდეს. ამიტომ მოდი უფრო ვთქვათ, რამ განაპირობა ამის განვითარება, წინა პირობები რა იყო, ხო? ჩვენთან ახლა ფინანსური ბაზრები ნელა ვითარდება სწრაფი ტემპით სხვათა შორის და ახალი რისკები ჩდება. შესაბამისად ამ ახალ რისკებს ჭირდება ძალიან კომპლექსური მიდგომა და მართვა და დერივატივები, ეხლა ვიტყვი დერივატივები არის ამის აპრობირებული ერთ-ერთი ინსტრუმენტი. კერძოდ რისკებს რაც შეეხება, პირველი ეს არის დღესდღეობით ნებისმიერი ბიზნესთვის ალბათ დამეთანხმებით სავალუტო რისკი არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, ხომ? განსაკუთრებით ჩვენ გვაქვს ღია ეკონომიკა, ცურავი გაცვლითი კურსი და ამ დროს სავალუტო რისკების მართვა ხშირად შეიძლება კონკრეტული კომპანიის ეს არსებობა იყოს მასზე დამოკიდებული. დერივატივი სწორედ აი ასეთი რისკების მართვაში არის ეფექტური ინსტრუმენტი. ასევე ძალიან მოთხოვნა გაიზარდა ბოლო დროს ამ თუ რამ განაკვეთიან სესხებზე და ფასიან ქაღალდებზე. ასეთი ინსტრუმენტების ესე ვთქვათ მართვისაც არსებითად მნიშვნელოვანია. ზოგადად მოთხოვნა რაც ყველაზე მეტად მიხარია დერივატივების და მათ შორის ურთიერთგაგვითვის განვითარებასა მიმართებაში და უნდა ბაზრიდან. ბაზრის მონაწილეება მოითხოვეს რომ ეს ყოფილიყო, იმიტომ რომ რამოდენიმე ბანკი, ქართული ბანკი საერთაშორისო დერივატიულ ტრანზაქციებს უკვეთებდა, მაგრამ ამის დადება იყო რისკებთან დაკავშირებული, შესაბამისად იყო ხარჯიანი და ვადებში იწელებოდა საკმაოდ. და ეს მეტწილად არა მთლიანად, მაგრამ მეტწილად დაკავშირებული იყო, რომ არ ქონდა სწორად გამართული საერთაშორისო პრაქტიკასთან შესაბამისობაში კანონმდებლობა, რომელიც არეგულირებდა დერივატივებს, ურთიერთგაგვითვას და ფინანსურ გირავნებას. ასევე ძალიან ესე ვთქვათ, ჩვენთვისაც როგორც ეროვნული ბანკისთვისაც რეზერვების მართვის კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია დერივატიული ინსტრუმენტების გამოყენება. სწორი საინვესტიციო ესე ვთქვათ სტრატეგიის განხორციელების მიზნით ესეც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და დღეს კანონი როდესაც მივიღეთ, ეს უკვე ეტყობა ამას, რომ რამოდენიმე ფინანსური ინსტიტუტი უკვე გვიკავშირდება და სულს გამოთქვას, კითხვა უკაცრავად ამ საკითხს ეხებოდა ჩვენ კანონი მივიღეთ რაღაც პერიოდი უკვე გასულია თუ ხედავთ პრაქტიკაში მისი გამოყენების შემთხვევებს ამით აქტიურად ხდება გამოყენება და მოლოდინი როგორი იყო ეს ერთი და მეორე ეროვნული ბანკის როლი ამ ყველაფრის ასე ვთქვათ პოპულარიზაციაში აქ ტრეინინგები იქნება ინფორმაციის მიწოდება იქნება თუ ასე შემდეგ იმიტომ რომ ჩემს გარშემოც კი ამ კანონის არსებობის და მისი დადებითი მხარეების შესახებ ნაკლებად არის ცნობილი მოგასწრებით რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში კანონის მიღება იმისთვის გინდა, რომ რაღაც აქტივობა წავიდეს ბაზარზე და კანონი უნდა იყოს ისეთი, რომ ბაზარს კონდეს სტიმული, რომ დაიწყოს ესე ვთქვათ ამ ტრანზაქციების განხორციელება. ჩვენ ამ ეტაპზე მოლოდინი გვაქვს, მას შემდეგ რაც სამართლებრივი დასკვნა გვექნება ის დასკვნა და ამასაც მინდა რომ მოკლედ შევეხო, საერთაშორისო ეგრეთ წოდებული cross border ტრანზაქციები გაიზრდება, ეხლა ვთქვი რომ თვეები უჯდებოდათ ბანკებს ამ ესეთი გარიგების გაკეთება და ძალიან ძვირი იყო, კანონის შემდგომ ვარაუდობდა მოლოდინი გვაქვს, რომ ეს ხარჯები საკმაოდ შემცირდება და უფრო იაფი, ესე ვთქვათ, გახდება და სწრაფი გახდება და შესაბამისად დამატებით ფინანსური რესურსი მოვა ქვეყანაში, რაც ეკონომიკას დამატებით სტიმულირებს. ლოკალურ დონეზეც მოლოდინი და სურვილი გვაქვს, რომ ეს განვითარდეს. და ამისთვის ორი პლეიერი და მოთამაშე თუ იქნება ბაზარზე, ბაზარი ვერ განვითარდება ჩვენი ამოცანაა ეროვნული ბანკის პირველ რიგში და ასევე ფინანსური ბაზრების, ესე ვთქვათ, საქართველოს ფინანსური ბაზრების ხაზინების ასოციაციის, რომ განათლებას ხელი შეუწყოს. ანუ ორი რაღაცაა დამატებით კანონის გარდა. ერთი ცოდნა, რომ მონაწილეებმა ძირითადად ფინანსურმა ინსტიტუტებმა იცოდნენ, როგორ დადონ დერივატივები და როგორ მართონ სწორად დერივატივების, ესე ვთქვათ, ტრანზაქციებთან დაკავშირებული რისკები და მეორე ინფრასტრუქტურა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სათანადო მექანიზმები იყოს რისკის მართვასთან დაკავშირებული, რაც არის. ამ კუთხით ბევრი რამე იყო გადადგმული, EBRD-სთან ერთად განხორციელდა ეს პროექტი დერივატივების კანონიც, ექსპერტები დაგვეხმარენ, ის და ეს არის საერთაშორისო დერივატივების და სვოპების ასოციაცია, რომელიც არის ფლაგმანია, ყველაზე ავტორიტეტული ორგანიზაცია ამ კუთხით და მათი საუკეთესო ცოდნა, ესე ვთქვათ, გამოვიყენეთ ჩვენ და მას დავეყრდენით. EBRD-სთან ასევე გვაქვს ორი მთავარი პროექტი, რომელიც უკვე არის ეგრეთ წოდებული capacity building, ანუ განათლებაზე, ტრეინინგებზე მორგებული და ეს ტრეინინგები არ არის თეორიული, რომ წავლენ და დავიწყდეთ შეიძლება მეორე დღეს, იმიტომ თეორიული ცოდნა ვიცით. ყველაფერი არის დახურული აქტიური პრაქტიკული ელემენტებით, რაც მათ ეხმარება შემდგომ, ესე ვთქვათ, ამის შემდგომ პრაქტიკაში გამოყენებაში და ფინანსური ბაზრების ხაზინების ასოციაცია როგორც არის, მათი მთავარი ამოცანა, ეს არის ასოციაცია, რომელიც შედგება ძირითადად მიკროსაფინანსო ორგანიზაციების, ბანკებისგან და სხვა ფინანსური სექტორის წარმომადგენლებისგან, რომლის მთავარი მისია და ამოცანა არის სწორედ კვალიფიკაციის ამაღლება, სერტიფიკირებული, ესე ვთქვათ, ბაზრის მონაწილეების ქონა და ამ კუთხით ძალიან ბევრი პროექტია დაგეგმილი, ეხლაც მიმდინარეობს რამოდენიმე პროექტი და მომავალში ძალიან ბევრი იგეგმება. გარდა ამისა, მინდა შევეხო ასევე ფინანსურ გირავნებას და ურთიერთგაგვითვას, იმიტომ რომ ვიცით დროში ვარ სერიოზული და მინდა რომ მანამდე ერთი კითხვა მექნებოდა, ეს შეგვიძლია თუ არა განვიხილოთ, როგორც ეროვნული ბანკის სტრატეგიის ნაწილი,
რომელიც ხელს უწყობს საქართველოში კაპიტალის ბაზრის, ასე ვთქვათ, სააქციო კაპიტალების მოძრაობის, ფინანსური ფასიანი ხალხალდების ყიდვა-გაყიდვის წახალისებას. არის თუ არა ამ დიდი პოლიტიკის კავშირში ეს კაპიტალის ბაზრის განვითარების სტრატეგიის ნაწილი იყო დერივატივის ბაზრის განვითარება და კანონის მიღებაც მათ შორის და ეს მაილსტოუნი გადალახულია უკვე დეკემბერში მივიღეთ კანონი. შემდგომ უკვე სწორედ როგორც თქვი, რომ ფასიანი ხალხალდების ბაზრის განვითარებასთან წარმოშობა რისკები, თქვი გაცვლითი კურსის რისკები, ცვალებადი ისე ვთქვათ და მათი დაზღვევა ხდება, იმიტომ რომ მოთხოვნა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ინვესტორები, რომლებიც ფულს დებენ და აბანდებენ ქართულ ფასიან ხალხალდებში, მათ ეს ინსტრუმენტი ჭირდებათ. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ შეიძლება ცოტა ესე ვთქვათ, ფრთხილი იყვნენ შემდგომ ინვესტიციების განახორციელებაში. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ხელი უნდა შევუწყოთ ამას, რომ ამ მიმართულებით მაქსიმალური კომფორტი შეექმნათ უცხო ინვესტორებს და პატარა დასაფიქრებელი მომენტიც არ ქონდეთ, სანამ ინვესტიციებს განახორციელებენ. ამიტომ პირდაპირ კავშირშია და პირდაპირ უკავშირდება ამას. მაშინ გადავიდეთ უკვე ფინანსურ გირაოზე, იმიტომ რომ ეს კანონის მეორე ნაწილი და მნიშვნელოვანი ნაწილი ასევე არის ფინანსური გირაოს ინსტიტუტი. რა არის ფინანსური გირაო? ადრეც ამის შესახებ იყო სხვა კანონში, საგადახდო სისტემების შესახებ კანონში, მაგრამ გამოვიდა ამ კანონიდან უკვე ცალკე კანონის სახით და გვაქვს და ესეც რო ახსნათ ასევე რას ნიშნავს ფინანსური გირაო და რა პრაქტიკული დანიშნულება აქვს მას. ფინანსური გირავნობა არის უზრუნველყოფის ერთგვარი ღონისძიება, მოთხოვნის უზრუნველყოფის ღონისძიება, მაგრამ განსხვავებული, ესე ვთქვათ, ელემენტები. როგორც გირავნობა იპოთეკა ვთქვათ, აი, მონათესავე, წეგანთვი მონათესავეა, მაგრამ განსხვავებულია, ძირითადად სარგებლობს გამარტივებული პროცედურით, არ გჭირდება ბიუროკრატიის ჩართულობა, ფინანსური მონაწილეებს შეუძლიათ ერთმანეთში დადონ გარიგებები ძირითადად კლასიკურად და ასევე სარგებლობს რიგი დაზღვევის მექანიზმები, განსაკუთრებით საქმიანი შეზღუდული რეჟიმის დროს, ანუ გაკოტრების ან გადახდენობის დროს და ეს დაცულობა ძალიან ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი და საინტერესო ინსტრუმენტია. ანუ ხარებს ხელს უწყობს რაც შეიძლება მეტი გარიგება და სწრაფად და იყვნენ დაზღვეულები, რომ ფინანსურ ბაზრებში ჭირდება სწრაფი ტრანზაქციები. ერთის დეფოლტი შეიძლება მთლიანი სისტემა შექმნას საფრთხე. ამიტომ ეს ეფექტურობა და სწრაფი არის ძალიან მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ ფინანსური ბაზრების სწორი და გამართული ფუნქციონირება. დიდი მადლობა, თორნიკე. დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსი კანონები და საკანონმდებლო ვთქვათ ინიციატივები ხელს შეუწყობს ფინანსური ბაზრის განვითარებას, რაც ზოგადად ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი წინაპირობაა. მადლობა დავით ყდიაშვილს, სიურის და თორნიკე რევიშვილს, SEB-ის მთავარ სპეციალისტ, დერივატივის პროექტის მენეჯერს, რომლებიც საქმიან დილის ბოლო ბლოკში იყვნენ. მათთან ერთად გემშვიდობებით ვასრულებთ დღეს გადაცემას. საქმის კურსს ეთერებში შეხვდებით ერთმანეთს ჩვენ დღის განმავლობაში. დროებით მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. როცა ბიზნესისთვის ყველა კარი დაიხურა, ჩვენ გავაღეთ საეთერო კარი. ერთად შევძელით და დავდექით ქართული საქმის შუაგულში. ერთად გავიარეთ კრიზისი. დაუთმეთ საეთერო დრო ქართულ კომპანიებს, იმისათვის რომ არ გაჩერებულიყვნენ, დაესახათ მიზნები და დაეგეგმათ მომავალი. კამპანია დასრულდა, მაგრამ არ სრულდება მხარდაჭერა. ჩვენ არ ვჩერდებით. ჩვენ ვდგავართ თქვენს გვერდით დღეს და ვიდგებით ხვალაც. TV პირველი, ყოველთვის, როცა ბიზნესს მხარდაჭერა სჭირდება. TV პირველი, ყოველთვის ქართული საქმის შუაგულში. როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება. როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ